მშვიდობისა საქმიანად ვიწყებთ 28 თებერვლის დილას პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. ეკონომიკის სამინისტროს ანტიდემპინგური კანონის ამოქმედების ვადის გადავადება სურს. ამ წინადადებით მინისტრის მოადგილემ პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს მიმართა. მთავარი კითხვა, როცა არ უნდა ამოქმედეს კანონი, აღსრულების მექანიზმია, რამდენიც სიცოცხლის უნარიანი იქნება ის, ეს ჯერ უპასუხო რჩება, თუმცა სამინისტრო კანონმდებლებს თავაზობს კანონის ამოქმედება 2021 წლის ივნისამდე გადავადეს. გენადი არბელაძე ამის მიზეზებისას განმარტავს, რომ 2020 წლის ბიუჯეტით განპროექტის აღსრულებისათვის საჭირო სახსრები გამოყოფილი არ არის. დამატებით სახსრების გარეშე კი ვერ ამოქმედება კონკურენციის სააგენტოში დეპარტამენტი, რომელსაც უნდა დაევალოს მოკვლევა და შესაბამისი დასკვნების დადება. ნავთობისა და ენერგობირჟები კორონავირუსის გავლენას განიცდიან. მსოფლიო მასშტაბით ვირუსის გავრცელების გამო ნავთობის ბაზრები დარტყმის ქვეშ არიან, რომლებიც არ არიან მზად რესურსებზე მოთხოვნების მნიშვნელოვანი ზრდის ნაწილს გაუმკლავდნენ. კორონავირუსის ეპიდემია 2008 წლის ფინანსური კრიზისის შემდეგ ყველაზე მასშტაბური შოკი აღმოჩნდა ნავთობზე მოთხოვნის ზრდის კუთხით. CNN წერს, რომ ამერიკული ნედლი ნავთობის ფასი 2.3% დაეცა და $48 და 13 ცენტი შეადგინა. ეს ყველაზე დაბალი ფასია 2019 წლის იანვრის შემდეგ. კორონავირუსის გამო Goldman Sachs-მა თავის მომხმარებელს უთხრა, რომ ამცირებს 2020 წლის პროგნოზს ნავთობზე მოთხოვნის შესახებ დღეში 600,000 ბარელის ოდენობით. საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანი კი აღნიშნავს, რომ იტალიიდან ფრენების შეზღუდვა ამ ეტაპზე არ განიხილება. მან მედიასთან თქვა, რომ კორონავირუსის პრევენციისათვის სახელმწიფო ყველა ღონეს მიმართავს. ხელისუფლების გადაწყვეტილების პარალელურად ავიაკომპანია ვიზიარი ქუთაისის აეროპორტიდან იტალიის მიმართულებით ფრენების სიხშირეს ამცირებს. კომპანიის ოფიციალურ ვებგვერდზე აღნიშნულია, რომ 13 მარტიდან 3 აპრილამდე მილანის მიმართულებით დაგეგმილი რეისები კვირაში 4-ის ნაცვლად მხოლოდ ერთხელ შესრულდება. ირლანდიური ავიაკომპანია რეინიარი კი აღნიშნავს, რომ ისინი იტალიაში ფრენებთან მიმართებით განსაკუთრებულად დიდი რაოდენობის შეტყობინებებს იღებენ, რის საპასუხოდაც მგზავრებს ამცნობენ, რომ რეინიარი იტალიის მიმართულებით ფრენებს ჩვეულ რეჟიმში ახორციელებს. რაც შეეხება სხვა შეზღუდვებს, საქართველოში თურქეთის საკონსულო ავრცელებს პარალელურად ცნობას, რომ კორონავირუსის გავრცელების საწინააღმდეგოდ საქართველო თურქეთთან საზღვრის კვეთის რეჟიმს ამკაცრებს. განცხადებაში ნათქვამია, რომ საზღვრის კვეთასთან დაკავშირებული ახალი რეგულაცია ამ ეტაპზე ტრაილერების იმ ძღოლებს ეხებათ, რომლებიც საქართველოს გავლით მესამე ქვეყნიდან თურქეთში აპირებენ შესვლას. შინაგან საქმეთა სამინისტრო კი ვირუსის პრევენციის კონტროლს ამკაცრებს მაღალი რისკის ქვეყნებიდან ჩინეთი, სამხრეთ კორეა, ირანი, იტალია. ვიზიტორებზე რისკ ჯგუფშია საქართველო და მესამე ქვეყნის ის მოქალაქე, რომელიც იდენტიფიცირებულია 2 კვირის განმავლობაში, იმყოფებოდა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ რისკის ზონად ნომინირებულ სახელმწიფოებში და ასე შემდეგ. სასაზღვრო გამტარ პუნქტებში კი თავისუფალი გადაადგილება მედიასაც შეეზღუდა. ჟურნალისტები რისკ ჯგუფში არიან, მაგრამ არ ინერვიულოთ, სრულად უსაფრთხოა ყველა მედია პროდუქტი, რომელსაც BMG ამ არხზე გთავაზობთ და საინტერესო ამბებს მომდევნო 3 საათნახევრის განმავლობაში სტუმრებთან ერთად ბევრ შემოგთავაზებთ. ჯერჯერობით კორონასგან თავისუფალი თბილისის ქუჩები BMG-ს რუბრიკისათვის საინტერესო ამბების შეგროვებას განაგრძობს, ვიდრე ხედები დედაქალაქიდან ჰოლივუდის ეკრანებზე გამოჩნდება, იქამდე BMG დრაივის რუბრიკაში ბექა ბაციკაძემ და აწარმოეს საქართველოში ხელმძღვანელმა მიხეილ ხიდურელმა პროგრამა გადაიღეს საქართველოში მიმოიხილეს შედეგები და სამომავლო გეგმები. ბექას სტუმარი სააგენტო აწარმოეს საქართველოში ხელმძღვანელი მიხეილ ხიდურელია. ლოს-ანჯელესში იქნება როგორც ვიცი ერთი პრემიერა, ერთი პრემიერა იქნება ლონდონში. ეხლა საკათი იყო ლაპარაკი, რომ საქართველოში ხარ გავაკეთოთ, თუმცა ეს საკმაოდ რთული პროცესი არის, განსაკუთრებით სახეობის ჩამოყვანა. ამიტომ ამ წამს ჩვენგან დამოუკიდებლად მიდის ეს პროცესი, თუმცა შემიძლია ვთქვა, რომ უკვე საქართველოს მოხდა მსოფლიოს ეკრანებზე, მოხდა საკმაოდ პოზიტიურად, მათ შორის სხვა ქალაქიც, არა მარტო თბილისი, იყო იქ რუსთავის კადრები, თან თუ გახსოვთ, საკმაოდ შთამბეჭდავი ეფექტები და კადრები არის, რაც ნიშნავს იმას, რომ საკმაოდ დაძაბული მომენტი არის. რო ტრიალდება ის. რო კირავდება კორპუსს რო უსწორდება. ხო. იქაც მონიშნული. ხო, ეხლა როგორც ყოველთვის ჩვენ ხო, მე მგონია ჩვენ გვაქვს ძალიან მაგარი ნიჭი თემის ატაცების და გაშარჟების, ანუ მაგაში ვარ სპეციალისტები.
ისე გამოვიდა, რომ მიმდინარე კვირაში განათლების თემის გარეშე ერთი დღეც არ დაგვიტოვებია. დღეს უკვე ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის გეგმებზე მოგიყვებით, რომელიც წელს სტუდენტების მიღებას უკვე აანონსებს. 28-29 თებერვალს კი უნივერსიტეტი განათლების საერთაშორისო გამოფენაზე პირველ პრეზენტაციას გამართავს, სადაც 2 დღის განმავლობაში ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის სივრცის სტუმრებს შესაძლებლობა ექნებათ, რომ მიიღონ დეტალური ინფორმაცია საუნივერსიტეტო ქალაქის და უნივერსიტეტის აკადემიური პროგრამების შესახებ. დაათვალია, რომ გამოფენა მონაწილეობა მიიღონ სხვადასხვა აქტივობასა და ღონისძიებაში წინასწარ გაიარონ ასევე რეგისტრაცია უნივერსიტეტში და მათთვის სასულიერო ბაკალავრიატის პროგრამასთან დაკავშირებით მეტი ინფორმაცია მიიღონ. მოკლედ, ვიდრე გამოფენას ესტუმრებით, ჩვენი სტუმარი მოგიყვებათ გეგმებზე. ალექსანდრე თევზაძე, ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის რექტორი გვერდება საქმიანი დილის ეთერში. რაჭის ყველაზე მთავარი მოტრფიალე BMG და ნანუკა ჯოხაძე დღეს რაჭული ლორის ამბებს მოგუყვება. მიზეზი მნიშვნელოვანია. იმის გათვალისწინებით, რომ დღეს არ არსებობს ხორცს პროდუქტების არც ერთი ქართული გეოგრაფიული აღნიშვნა, ამ თემასაც ვუბრუნდებით. გადაწყდა რაჭული ლორის ქართულ გეოგრაფიულ აღნიშვნად რეგისტრაცია და ამბავს გიყვებით. 2019 წლის თებერვლიდან ინტელექტუალური საკუთრების ეროვნული ცენტრი ევროკავშირთან ერთად ევროკავშირის მიერ დაფინანსებულ დაძმობილების პროექტს ახორციელებს საქართველოში გეოგრაფიული აღნიშვნების ეფექტური დაცვის და კონტროლის სისტემის დანერგვა. ამ პროექტის ფარგლებში კი 4 ახალი გეოგრაფიული აღნიშვნის ჩამოყალიბებაა გათვალისწინებული. უფრო მეც ქეთევან კილაძეს აკპატენტის იურიდიული და საერთაშორისო ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი მოგუყვება. გასული წლის მონაგარს TBC-ის გენერალური დირექტორი გუშინდელი პრეზენტაციის შემდეგ საქმიან დილაში შეაჯამებს. ფინანსური მაჩვენებლების მიხედვით ბანკმა 2018 წელთან შედარებით სასესხო პორტფელი 22.1%-ით გაზარდა. ძირითადად კორპორატიულ, მიკრო, მცირე და საშუალო ბიზნეს სეგმენტში ზრდით არის განპირობებული. 2019 წელს ანაბრების წლიური ზრდის მაჩვენებელი 7.9% იყო. ვახტანგ ბუცხრიკიძე TBC-ის გენერალური დირექტორი იწყებს ჩვენთან ერთად დღეს საქმიანად. კიდევ ერთი სისტემური ბანკის გენერალურ დირექტორთან არჩილ გაჩეჩილაძესთან ინტერვიუს კი საქართველოს ბანკის ოფისიდან შემოგთავაზებთ, რას ამბობენ ინვესტორები რეგულაციებით აქტიური წლის ბოლოს და რა სჭირდება ქვეყანას მეტი კაპიტალის მოსაზიდად. არჩილ გაჩეჩილაძე საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი პასუხობს BMG-ის კითხვებს. გამოწვევებით სავსე 2019-ის პირველი შეფასებები ფინანსური ანგარიშგების გამოქვეყნების შემდეგ, ცვლილებების მოლოდინი, ინვესტორების განწყობები და მათი მართვა, გეგმები, მიზნები და მუდმივად განახლებადი ამოცანები, რომელთაც საქართველოს ბანკი გამოწვევებად ირჩევს. გასულ წელს შეგვაჯამებინებენ ფინანსური გადამოსახედიდან Forbes Georgia's რეიტინგში 100 უმსხვილეს კომპანიას შორის 21 ადგილზე მოხვედრილი RMG Gold-ის კორპორატიული დირექტორი კახაბერ მჭედლიშვილი და RMG-ის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე HR საკითხებში გიორგი ჩხეიძეც. ელენე კვანჭელაშვილის დილის ანალიტიკაში ველით ასევე ლაშა ქავთარაძეს გალტენ ტაგარტის ეკონომისტ და ამ კვირის მთავარ კითხვაზე, რატომ ყარდება ლარი, პასუხს მასთან ერთად მოვწებთ. მშვიდობისა, საქმიანი დილის ეთერს ვიწყებთ. მე მგონი თებერვლის ბოლოს ახლოვდებოდა თანთან გაზაფხული მოდის, ტემპერატურას და ბუნებასაც ეთყობა. ნახოთ აბები როგორ იქნება გაზაფხულური. დილა მშვიდობის 28 თებერვალია. გოგავთ საქმიანი დილას ანალაპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ ჩვენი დილის ტრადიციულ საქმიან ეთერს. მთელი დღის განმავლობაში დღეს უკვე პარასკევია. ანალიტიკა და ელენე კვანჭილაშვილი შეგატყობინებთ როგორც მიმდინარე, ასევე კვირის შემაჯამებელ ამბებს, საკმაოდ საინტერესო სტუმრიანობა გველის ამაზე ანამ უკვე ისაუბრა. მანამდე კი გუშინ Financial Times-ი აქვეყნებს ცნობილი ეკონომისტის ნურიელ რუბინის საავტორო სვეტს, სხვათა შორის ნურიელ რუბინი, რომელიც ამასწილად სტუმრობდა კიდეც საქართველოს. მოკლედ ის სწორედ Financial Times-ის საავტორო სვეტს აქვეყნებს და საქმიან საზოგადოებას თავის მოსაზრებებს აცნობს. დასკვნებში 4 მიზეზი აქვს დასახელებული, რის გამოც თვლის, რომ ინვესტორები კორონავირუსის გამო შეცდომაში არიან შეყვანილნი და რეალური საფრთხეების მიღმა არის სხვა დაფარული რისკები. მე შეგახსენებთ, რომ სოფლიო მედიას უყვარს ნურიელ რუბინის პრეზენტირება. მათ შორის როგორც ეკონომისტისა, რომელმაც 2008 წლის კრიზისი, ფინანსური კრიზისი წინასწარ მეტყველა. ახლაც ამბობს, რომ სოფლიო ეკონომიკის ინვესტორებისთვის, ციტირებ, უარესი წინ არის და მორიგის საპნის ბუშზე საუბრობს.
მაშინ ასე რას ამბობს კორონავირუსთან და ინვესტორებთან დაკავშირებით ნურიელ რუბინი, ის მაინც თვლის, რომ კორონავირუსი გლობალური ამბავი და პანდემიაა, ვიდრე მხოლოდ ეპიდემია ჩინეთში, ასევე ასკვნის, რომ ძირითადად კორონავირუსის მასშტაბი ამ შემთხვევაში არ ეთანხმება არ ამბობს, რომ არ გასვდება მხოლოდ ჩინეთის საზღვრებს, პირიქით თვლის, რომ ეს იქნება საკმაოდ ფართო საზღვრებში, არ ეთანხმება ნურიელ რუბინი მოსაზრებას, რომ პირველი კვარტლის ბოლოს კორონავირუსის გავლენა მიაღწევს პიკს, რადგან მიაჩნია, რომ მსოფლიო ეკონომიკის 20%-ის მფლობელს, ანუ ჩინეთს, საკმაოდ მასშტაბური ზიანი მიადგება და შედარება მოყავს 2003 წლის SARS-ის ეპიდემიასთან, როცა ჩინეთის მსოფლიო ეკონომიკაში სულ რაღაც 4%-იანი წილით იყო წარმოდგენილი. რუბინი ამბობს, რომ ამას თუ დაუმატებთ აზიურ შოკებს, ისეთი როგორიც არის იაპონია და სამხრეთ კორეა, ზემოდან კი იტალია, დაინახავთ, რომ საერთაშორისო ჯაჭვიც ქვეყნების ეკონომიკების დამაკავშირებელი საკმაოდ დაზიანდებაო. ამიტომ რუბინი მიიჩნევს, რომ პირველი კვარტლის ბოლოს პიკი არ დასრულდება და არც იმას იზიარებს, რომ მსოფლიო ეკონომიკა დრამატულ ზრდას დაიწყებს მას შემდეგ, რაც დამარცხდება კორონავირუსი. რუბინი მიიჩნევს, რომ ამას დასჭირდება დრო, მეტი დრო და პროგნოზირებს, რომ ჩინეთის ეკონომიკის ზრდა კვარტალში საშუალოდ 4%-ით, მისთვის არის ყოველ შემთხვევაში აბსურდული და მიიჩნევს, რომ კორონავირუსი, როგორც გითხარით, გასცდება ჩინეთის საზღვრებს. ნურიელ რუბინის აღნიშნავს თავის ავტოროს სვეტში, რომ პოლიტიკოსების რეაგირება ამ მსოფლიო ფისკალური სტრუქტურების რეაგირება, ასე ვთქვათ, ვერ იქნება მყისიერი. გარკვეულ პერიოდში შესაძლოა ისინი აქტიურადაც ჩაერთონ, ის თulis, რომ ცენტრალური ბანკების გავლენა მიმდინარე პროცესებზე რეგულაციების კუთხით მაინც ლიმიტირებულია და ბევრგან ამოწურულიც კი და ის რაღაც ერთგვარ რიტორიკულ კითხვასაც აქვს, რომ კიდევ რამდენით უნდა შემცირდეს მაგალითად განაკვეთები იაპონიის ცენტრალური ბანკის თუ ევროპის ცენტრალური ბანკების მიერ. ლიმიტირებულია ცვლილებების ზღვარი შეერთებული შტატების ფედერალურ სარეზერვო სისტემაში. ჯამში რუბინი მიიჩნევს, რომ კორონავირუსი პირველ რიგში არის შოკი მიწოდების თვალსაზრისით, რის გამოც ფერხდება ეკონომიკური ზრდა, რაც თავის მხრივ ზრდის ნეგატიურ პროცესებს და ასევე გავლენას იქონიებს ინფლაციაზე. აქ ფულად საკრედიტო პოლიტიკის და მისი გავლენებით დარეგულირება რუბინს ნაკლებად პერსპექტიულად და უადგილოდ მიაჩნია. ეს რაც ეხება რუბინს. ეხლა გადავხედოთ, რასა ვიქმდა, როგორ ვიქცევით და როგორ ვართ წარმოდგენილნი, იქ სადაც ვართ წარმოდგენილნი, საქართველოს როგორც ეკონომიკა, ინვესტორები, აქციონერები, კომპანიები, რა ვიცი, ყველანაირად ემიტენტები, გუშინ ქართული კომპანიების მდგომარეობის შესახებ მოგახსენეთ ლონდონის საფონდო ბირჟაზე. სრული მშვიდობა, არანაირი პანიკა, ვაგრძელებთ ტრადიციულად ზრდას, შედარებით ნელი ტემპით, მაგრამ უნდა დავკაჩოთ, რაც დავკარგეთ დროთა განმავლობაში და მიზეზთან გამო. 4-ვე BGO, GCAP, TBC და ჯანდაცვის საქართველოს ჯანდაცვის კომპანია ფორმაში არიან ლონდონშიც და თბილისშიც. მე მგონი ყველგან სადაც არ უნდა იყვნენ, სულ რომ მიყვონ ხელი გვირაბის გაყვანას ლონდონიდან ბომბეამდე. საერთაშორისო საფინანსო ბაზრებზე თითქმის 3 მილიარდის მოცულობის ევროობლიგაციები არის განთავსებული. გაუტენ-ტაგარტის მონაცემებით, გასულ კვირას საქართველოს ბანკის ჯგუფის ევროობლიგაცია დაიხურა 3.97 შემოსავლიანობით. ეს გეინი აქ არის 0.19%, წინა კვირასთან შედარებით. საქართველოს კაპიტალის ევროობლიგაციებით ვაჭრობა დაიხურა 99.62 მიასედით, აქაც მატება არის და შემოსავლიანობა დაფიქსირებულია 6.23. საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის ევროობლიგაციები ვაჭრობა ასევე სტაბილურად მიმდინარეობს, 104.68 მიასედი ფასით არის დახურული, შემოსავლიანობა კვლავ 2.66 მიასედია. საქართველოს რკინიგზის ევროობლიგაციები ივაჭრებოდა 100.52 მიასედად და მისი შემოსავლიანობა აქაც მატება არის 37 მიასედით, მაგრამ რაც თავარია შემოსავლიანობა კვლავ 3.12%-ზეა. საქართველოს სუვერენული ევროობლიგაცია, თავად ჩვენი ევროობლიგაციები, ფასი არის 105.59 მიასედი და შემოსავლიანობა 1.86. არნაირი პარიკის საფუძვლები არც სუვერენული ობლიგაციის უკაცრავად და სახელმწიფო საწარმოთა ობლიგაციის მიმართულებით გვაქვს, ყავები არის მცირედი და უმნიშვნელო და ის მუდმივად იქნება, ამისთვისაც განთავსდა ამ კომპანიების ფასიანი ქაღალდები, სადაც ჯერ არსს.
კორონავირუსთან დაკავშირებით ამბები დიდად არ შეცვლილა. სტატისტიკა ამ დროისთვის კიდევ განსხვავებულია. ის მუდმივად ცვლადია, მაგრამ რაც თავარია, გაცილებით მეტად იზრდება სტატისტიკა და აშკარად ჯობნის ყველა მიმართულებით გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა. სხვათა შორის დიდად არ შეცვლილა წესების და დამოკიდებულებაც პრევენციის მიმართ, რაც როგორც კორონა, ასევე ნებისმიერი სხვა სახის ვირუსებს აგაცილებთ თავიდან, ფეხიდანაც და ტანიდანაც. ჩვენ ხშირად უნდა დაუკვირდეთ წესებს, რომელიც წელიწადის ყველა დროს, განსაკუთრებით გვიანი შემოდგომიდან ადრეულ გაზაფხულამდე არის დასაცველი, დაწყებული 10-დან დასრულებული მიმდინარე მკურნალობა პრევენციით ხო და ამჯერად BMG-ს გუნდს თხოვე, რომ მომზადებული იყვნენ და ასე ვთქვათ, ერთად ეშრომათ ამ საკითხზე. საინტერესო სიუჟეტი მოამზადეს, მე მგონი კარგი გამოუვიდეთ და მოდი ერთად ვნახოთ ყველამ კორონავირუსთან დაკავშირებული მოსაზრებები, რომელიც BMG-ს გუნდმა შეკრა. ჩვენი ყურადღება ვირუსების ოჯახთა იმ ჯგუფმა მიიპყრო, რომელსაც კორონავირუსები წარმოადგენენ. ამ ჯგუფს შეუძლია გამოიწვიოს როგორც მძიმე, ასევე ნაკლებად მძიმე დაავადებები. კორონავირუსის ახალი შტამი, რომელიც ჩინეთიდან დაიზრა და მსოფლიოს უკვე 50-მდე ქვეყანას მოედო და მათ შორის საქართველოსაც 27 თებერვლის მონაცემებით მსოფლიოში 82456 შემთხვევა არის დაფიქსირებული, საიდანაც 33179 დავირუსებული ადამიანი სრულად გამოჯანმრთელდა და 2808 კი გარდაიცვალა. დაინფიცირების ყველაზე დიდი დონე ამჟამად ჩინეთსა და სამხრეთ კორეაშია, რაც შეეხება ევროპას, აქაც გავრცელდა ცალკეული შემთხვევები და ბოლო მონაცემებით ყველაზე მძიმე სიტუაცია იტალიაში ფიქსირდება. სხვა გრიპების მსგავსად კორონავირუსის შემთხვევაშიც განსაკუთრებული რისკის ქვეშ მყოფი ჯგუფები არიან სხვადასხვა პათოლოგიური დაავადებების მქონე ადამიანები, მოხუცები და ასევე ორსულები და სხვათა შორის საშუალო ასაკი კორონავირუსით გარდაცვლილი ადამიანების შემთხვევაში არის 75 წელი. ვაქცინა და კონკრეტული სპეციფიური მედიკამენტი კორონავირუსის წინააღმდეგ საბრძოლველად არ არსებობს. თუ ეს ფაქტი გაშინებთ და უკონტროლო ეპიდემიის შესგიქმით, გეტყვით, რომ არც 2002 წელს გქონდა და არც 2012-ში, როდესაც კორონავირუსი გამოჩნდა კონკრეტული მედიკამენტი, თუმცა ჯამში 1000-მდე ადამიანი დაიღუპა მსოფლიოში. ჩვენ ასევე ვიცით, რომ პირველი შემთხვევა საქართველოში 26 თებერვალს, ანუ გუშინ წინ დაფიქსირდა. შესაბამისად, ინფორმაციის დადასტურებამდე ჯანდაცვის მინისტრმა კორონავირუსის საკითხი პირად კონტროლზე აიყვანა და მოდი, მხოლოდ ეკატერინე ტიკარაძეზე რომ არ ვიყოს დამოკიდებული და ჯანდაცვის სამინისტროზე, მაყურებელს გავაცნოთ ინფორმაცია თუ რას გეგმავს და რას აპირებს მთავრობა კორონავირუსთან საბრძოლველად. უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭო 28 იანვარს შეიქმნა. პირველი ნაბიჯი იყო ჩინეთიდან ფრენების შეზღუდვა. შემდეგ მოხდა ირანიდან ფრენების შეწყვეტა, ხოლო გუშინ მიიღეს გადაწყვეტილება ირანიდან სახმელეთო მიმოსვლის დროებით შეწყვეტასთან დაკავშირებით. ამასთან მთავრობა მზად არის ქვეყანაში არსებული 4 ინფექციური საავადმყოფოს გარდა მრავალპროფილური კლინიკები ჰქონდეთ რეზერვში. იმედია, საქართველოს მოქალაქეებს არ დაგჭირდება რეზერვების გამოყოფა და დაინფიცირების მაჩვენებელი არ გაიზრდება. ამისათვის კი რამდენიმე რჩევა უნდა გაითვალისწინოთ. აუცილებლად მიმართეთ სამედიცინო დაწესებულებას იმ შემთხვევაში, თუ გიფიქსირდებათ ისეთი სიმპტომები, როგორებიცაა ცხელება, ხველა, ქოშინი და სუნთქვის გაძნელება. მეტად მწვავეს შემთხვევაში ინფექციამ შესაძლოა გამოიწვიოს პნევმონია, მწვავე რესპირატორული სინდრომი, თირკმელების უკმარისობა, ყურადღებობის შემთხვევაში კი შესაძლოა ფატალური შედეგიც დადგეს. ამიტომ ამ შემთხვევაში ყურადღებას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. ყველაზე მნიშვნელოვანი რჩევა, რომელიც შემიძლია მოხდეთ, ეს არის ჰიგიენის დაცვა და ხელების ხშირი დაბანა დღეში რამდენჯერმე ან სპირტით დამუშავება, ხოლო დახველების შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის ხელსახოცის პირზე აფარება, ხოლო არარსებობის შემთხვევაში შეგიძლიათ იდაყვით გამოიყენოთ. შეიძლება ძალიან უცნაურად და მარტივად მოგეჩვენოთ ეს რჩევები, რომელსაც მე ახლა გაძლევთ, მაგრამ დამარწმუნეთ, ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯები არის ვირუსის თავიდან ასარიდებლად, ხოლო რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ კი აღმოგაჩნდათ რაიმე სახის ვირუსი, ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა დარჩეთ სახლის პირობებში, რომ სხვას არ გადასცოთ უკვე ეს ვირუსი და დროულად უნდა მიმართოთ ექიმს ყოველგვარი პანიკის გარეშე. აუცილებელია შეენარჩუნოთ არანაკლებ 1 მეტრი მანძილი იმ ადამიანებისგან, ვინც ახველებენ, აცემინებენ ან მაღალი სისხლი შენიშნებათ, რადგან ვირუსის გავრცელების საფრთხე გარკვეულწილად ამ გზითაც არსებობს. გარდა ამისა, უნდა შევინარჩუნოთ ჰიგიენა, დაბინძურებული ხელებით არ უნდა შევეხოთ თვალს, პირს, ცხვირს, რადგან ამ კუთხით შეიძლება საგნის ზედაპირიდან ვირუსი საკუთარ თავზეც გადავიდოდეთ.
მოერიდეთ ბაზარში ცხოველებთან კონტაქტს, ამასთან მოერიდეთ პოტენციურად დაბინძურებული ცხოველების ნარჩენებთან კონტაქტს, ასევე არ გამოიყენოთ უმი და თერმულად ცუდად დამუშავებული ხორცპროდუქტები საჭმელად და განსაკუთრებით ფრთხილად იყავით მაშინ, როდესაც კონტაქტი გაქვთ უმხორცთან და ასევე რძესთან, რადგან ამით თქვენ თავიდან აირიდებთ ჯვარედინ დაბინძურებას. ყველა სხვა ვირუსის მსგავსად, კორონავირუსის ახალი შტამის შემთხვევაშიც რისკის ჯგუფს წარმოადგენენ 80 წელს ზემოთ მყოფი ადამიანები, რომელთა სიკვდილიანობის მაჩვენებელიც მსოფლიო მასშტაბით 14.8% შეადგენს. 70-დან 79 წლამდე ადამიანების შემთხვევაში ეს მაჩვენებელი 8%-ია. შემდეგ ასაკობრივ ჯგუფებში ასაკის შემცირებასთან ერთად პროცენტული მაჩვენებელიც იკლებს და 0-დან 9 წლამდე ბავშვებში არც ერთი ფატალური შემთხვევა არ ფიქსირდება. მოკლედ, ჯამში უნდა გვახსოვდეს, რომ ეპიდემიასთან ბრძოლა არის საერთო პასუხისმგებლობა და შესაბამისად ეს გვეხება ყველას, მე, შენ და სრულიად საზოგადოებას. აი, რაც შეეხება რეკომენდაციების გაცემას, ეს არის კომპეტენტური პირების და პასუხისმგებლობა კონკრეტული ორგანიზაციების. ხო და ასევე საინტერესოა, არ უნდა შევქმნათ ხელოვნურად პირბადეების დეფიციტი, როგორც მოხდა, იმიტომ რომ ჯანმრთელი ადამიანებისთვის არ არის რეკომენდირებული პირბადეების გამოყენება და პირბადე უნდა გამოიყენოს მხოლოდ მედპერსონალმა და იმ ადამიანმა, ვისაც უშუალო შეხება აქვს დაინფიცირებულ ადამიანთან. კი და როგორც ქართველებს გვახასიათებს ხოლმე ეს ჰომეოპათია, ალკოჰოლის მიღება, პრევენციისთვის ბეტადინის ყელში გამოვლება, 10 კბილინივრის ჩაღეჭვა, აღმოსავლური მედიცინა არ არის საჭირო მე მგონი და არც პერიქისის მიფკურება არის. კი და უნდა დაუჯეროთ მხოლოდ ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის შევინარჩუნოთ სიმშვიდე და პანიკის გარეშე გავაგრძელოთ ჩვენი ყოველდღიური საქმიანობა. ხო, ცხადია ეს არის წესები და რიგზე რომ ვიყოთ, ეს წესები უნდა დავიცვათ, რიგზე როცა ვარ და გვაქვს გემოვნება თან დახვეწილი და მზარდი, მაშინ ყველა თქვენი დილა დამერწმუნეთ დაიწყება საქმიანად და ასევე გაგრძელდება მთელი დღის მანძილზე, რასაც გული და სულით გისურვებთ, მანამდე კი მინდა კიდევ ერთი საქმიანი გაგაცნოთ. მას გორში მიაკვლიეთ ჩვენმა არაჩვეულებრივმა სალომე ჭიპაშვილმა, რომელიც რეპორტერიც არის, ლოჯისტიკის მენეჯერის, სტუმრების პროდიუსერის მასპინძელის და მე მგონი ჩვენზე, რა ვიცი, წამყვანებზე უკეთ იცნობს ქართული საქმიანი საზოგადოება მას და არც მიკვირს, რომ ამდენი უნარების ადამიანი ახერხებს მიაგნოს ეს რესპონდენტებს, ხო და სწორედ 28 თებერვლის საქმიან დილაში შეიტყობთ სრულიად გრანდიოზულ ამბავს საქართველოში არც მეტი და ნაკლები ქართული სასკოლო ცარცის წარმოების შესახებ ამბავს, დიახ არ მოგესმათ, სასკოლო ცარცია საუბარი და თქვენ წარმოიდგინეთ ისი წარმოება საქართველოში. აი ამაში დარწმუნდებით სადღაც 10 წამში, რადგან სწორედ ეხლა ნახავთ სალომე ჭიპაშვილის სიუჟეტს. დიახ, გორიდან და კიდევ ერთხელ დარწმუნდებით, რომ პატარა გორი დიდია. მინდოდა შემექმნა ჩემი წარმოებული პროდუქტი. და 2013 წელს დამებადა იდეა, რომ მეწარმოვებინა სასკოლო ცარცი. დაიწყო შრომატევადი ცდები, დავიწყე კომპონენტების მოძიება, მათი პროცენტული შემადგენლობა. ყველაზე რთული ის იყო, რომ სწორი პროცენტული შემადგენლობა უნდა დამესვა კომპონენტების. და დაახლოებით 150 ნიმუში მაგაკეთებული, რომ მივსულიყავ იქამდე, რაცაც დღეს ვაწარმოებთ. 4 კომპონენტისგან შედგება, მიდის შერევა ამ კომპონენტების და მერე უკვე ჩამოსმა ყალიბებში. დაახლოებით თავის გაშრობით თავიდან ბოლომდე დაახლოებით 1 ზაფხულის დროს დაახლოებით 4 დღე ჭირდება. საწარმო რო გავმართეთ 2015 წელი იყო. ინვესტიცია ძირითადად ჩემი ოჯახის ინვესტიცია იყო. თავიდან 5000 ლარი ალბათ დამიჯდა ეს. ძირითადად სასკოლო ცარცი შემოდის საზღვარგარეთიდან. მე არ მინახია აქ წარმოებული ჩვენს გარდა ჩვენ ბაზარზე სასკოლო ცარცი. ჩვენი ცარცი არის ჩამოსხმული ტექნოლოგიით, რომელიც საქართველოში არ მზადდება. და კონკურენცია ის არის, რომ ხარისხი და პლუს ფასი. ჩვენ ჯერჯერობით ვაწარმოებთ დაფაზე საწერ სასკოლო ცარცს, თეთრს, ოთხკუთხედი ფორმის, ჯერჯერობით ორნაირი შეფუთვა, არის 10 ცალიანი ცარცი და არის 100 ცალიანი ცარცი. დღეში დაახლოებით 10-დან 6-მდე რომ იმუშაო სამუშაო საათებში, ერთი 40-100 ცალიანი შეკვრა კეთდება.
5 ლარირის 100 სალიანი შეკვრა. დღესდღეობით ჩვენი სასკოლო ცარცის რეალიზაცია ხდება თბილისის საკანცელერიო მაღაზიებში, თბილისის სკოლებში. 2 წელიწადია რაც ჩვენი ცარცი გავიდა აჭარაში, გურიაში, დასავლეთში. ზაფხულიდან გეგმავთ ფერადი ცარცის წარმოებას და ვფიქრობთ, რომ მე სკოლას მივაწვდით, მე რეგიონს მივაწვდით. წარმატებები დათო გოგიჩაიშვილს ხშირად ნახავთ მას ჩვენს ეთერებში და ასევე ხშირად მოვისმენთ ესეთ ამბებს, რომელთაც ყველანი მიამაყებთ. ამ ვიდეოს გუშინდელი შემდეგი ვიდეოს 26 კი არა და 27 თებერვლისთვის უფრო ვინახავდი, თუმცა კორონავირუსის მიმდინარე თემებმა საქართველოში სრულად გადაალაგეს საინფორმაციო ხაზი, დღეს კი ის აუცილებლად გავა. ამ ბლოკის ბოლოს მინდა კიდევ ერთი საინტერესოსთან ერთად მნიშვნელოვანი, მე ვიტყოდი სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ობიექტის მიმართულების და დარგის ერთ-ერთ გამორჩეულ ობიექტზე გესაუბროთ. ვადასტურებ, რომ BMG გუმხურვალედ გააგრძელებს ხარდაჭერას ყველა და ნებისმიერი ენერგოობიექტისა საქართველოში, რომელიც ჩვენს ეკონომიკას თვითყოფას, თვითკმარს, ეკომეგობრულს და მეტიც დაუბრუნებს ჩვენს ეკონომიკას და ენერგეტიკას იმ უახლოესი წარსულის დიდებას და ამბიციას, რომ ენერგოექსპორტიორის სტატუსი დავიბრუნოთ, რეალური სტატუსი დავიბრუნოთ. რეალური და მეტი შემოსავლებისთვის, სავალუტო შემოსავლებისთვის და პოზიციონირებისთვის რეგიონში. ამისთვის გვჭირდება ბევრი ჰესი, უფრო მეტი განახლებადი ენერგიის ობიექტები, იქნება ეს მზის თუ ქარის სადგურები, გვჭირდება და მხარს უჭერთ მორიგი თბოსადგურის მშენებლობას სახელმწიფო კომპანიის მიერ, მაგრამ ეს ისტორია, რომელიც მინდა ახლა გადავხედოთ ყველამ ერთად და გაგაცნოთ, რაც გვაქვს და რაც ძალიან ხშირად ხვდება ყველას თვალთ, ვინც მოგზაურობს საქართველოში, თბილისში დაბრუნებისას თუ დედაქალაქიდან გასვლისას თვალს ვერ აუქცევს ახეს, იგივე ზემო ავჭალის ჰიდროელექტროსადგურს და დღეს ეს ისტორიული ობიექტი კომპანია ენერგოპროს საკუთრებაშია, თუმცა ის ნამდვილად უნიკალურია და ისტორიულიც არის, თუნდაც იმის გამო, რომ ელექტროენერგიას ჩემთვის, თქვენთვის, ჩვენი შვილებისთვის და შვილიშვილებისთვის, ასევე წინაპრებისთვის ჯერ კიდევ გასული საუკუნის 1927 წლიდან გამოიმუშავებს. კავკასიაში პირველი ჰიდროელექტროსადგური ზაჰესის მშენებლობა დაიწყო 1924 წელს, ექსპლუატაციაში შევიდა 1927 წელს და მივიღეთ პირველი ელექტროენერგია. ზემო ავჭალაში საფუძველი ჩაეყარა რესპუბლიკაში იმ დროისათვის უდიდესი ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობას. პირველმა აფეთქებებმა მტკვარზე ქვეყანას ამცნეს კიდევ ერთი ახალი მშენებლობის ამბავი. მშენებლობა საერთოდ სახალხო საქმედ იქცა. ზაჰესი გაეშვა 1927 წელს 4 ფრენსისის ტიპის აგრეგატით, თითოეული სიმძლავრე იყო 3.2 მეგავატი. შემდეგში უკვე 1935-დან 37 წლამდე გაეშვა 2 კაპლანის ტიპის აგრეგატი, თითო 12 მეგავატიანი სიმძლავრით. დღესდღეობით 5 აგრეგატი არის მუშაობაში, სრული დატვირთვით და მე-6 აგრეგატი არის რეაბილიტაციაში, რომელიც ითვალისწინებს აგრეგატის თითოეული კვანძის სრულ განახლებას. 2009 წლიდან ენერგოპროჯორჯიას შემოსვლის შემდეგ ზაჰესში ჩატარებულია როგორც ჰიდროტექნიკური ნაწილის, ასევე მექანიკური და ელექტრონული ნაწილების სარემონტო სამუშაოები. ენერგოპროჯორჯიამ ზაჰესში მოგვაწოდა თანამედროვე ელექტროხელსაწყო დანადგარები, რომელიც უზრუნველყოფს ამ სამუშაოების ჩატარების შესრულების მაღალ ხარისხს. ჩვენი პერსონალი შეადგენს 32 სპეციალისტს. სწორედ მათი დაუღალავი შრომის შედეგია ჩვენი წარმატება. მიუხედავად იმისა, რომ ზაჰესში ვნერგავთ მრავალ სიახლეს, ასევე ვფრთხილდებით ასლოვან ისტორიას. მაგალითად, ეს შვედური წარმოების ხელსაწყოების სტენდი, რომელიც ჰესის გაშვებიდან ამ კედელზეა.
აქედან წყალი ხვდება წყალმიღებში, საიდანაც 3 კილომეტრიანი არხის მეშვეობით ჩაედინება სადაწნეო აუზში. აქედან წყალი მილსადენების საშუალებით მიეწოდება თითოეული აგრეგატის ტურბინას. ეკონომიკის სამინისტროს ანტიდემპინგური კანონის ამოქმედების ვადის გადაწევა სურს. ანტიდემპინგური კანონის პროექტის მომხსენებლებმა ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ საკომიტეტო მოსმენაზე თქვა, რომ სამინისტრო პარლამენტს ამ ღონისძიების ამოქმედების გადავადებას 2021 წლის 21 ივლისამდე ბიუჯეტში თანხების გაუთვალისწინებლობის გამო სთხოვს. პარლამენტში პირველი მოსმენით განიხილეს ასევე ფასიანი ქაღალდების ბაზრის შესახებ კანონის ცვლილებების პროექტი, რომელიც ანგარიშვალდებულებისა და გამჭვირვალობის ზრდის საკითხებს ეხება, რაც კანონში აქამდე სათანადო დონეზე არ იყო დარეგულირებული და არ იყო შესაბამისი საერთაშორისო საუკეთესო სტანდარტებთან, რაც ასოცირების ხელშეკრულებითაც არის გათვალისწინებული, ამბობს ეკონომიკის მინისტრის მოადგილე. მომავალი 2020-21 სასწავლო წლისათვის პირველკლასელი მოსწავლეებისა და მათი დამრიგებლებისათვის განათლების სამინისტრო 55,000 ცალ კომპიუტერს 31,350,000 ლარის ფარგლებში შეიზღიდის. რამდენიმე დღიანი გამყარების შემდგომ საქართველოს ეროვნული ვალუტა გაუფასურდა 27 თებერვლის ვაჭრობის შედეგად $1 ფასი 1 თეთრიდან კიდევ ოდნავ მეტით არის გაზრდილი და 2 ლარი და 80 თეთრი ღირს. ლარი გაუფასურდა ევროსთან მიმართებითაც მისი ფასი 3 ლარზე და 7 თეთრზე მრგვალდება. მსოფლიოში ცნობილი ალკოჰოლური სასმელების გენესის მფლობელი კომპანია Diageo აცხადებს, რომ კორონავირუსი 2020 წელს მათ მოგებაზე ნეგატიურად აისახება. ამასთან დაკავშირებით BBC წერს, გენესის მფლობელი კომპანია აღნიშნავს, რომ მათი საოპერაციო მოგება დაახლოებით 140-200 მილიონი ფუნტი სტერლინგი იქნება, რაც აზიურ ბაზრებზე შეფერხებით არის გამოწვეული. კომპანია ასევე აღნიშნავს, რომ გაყიდვები მოსალოდნელზე მეტად შემცირდა და დაახლოებით 225-325 მილიონი ფუნტი სტერლინგის ფარგლებში მერყეობს. მსოფლიოს უმსხვილესი კომპანია Disney-ის ხელმძღვანელი ბობ აიგერი აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობიდან მიდის. აიგერი პოსტს თავისინებით ტოვებს და როგორც ირკვევა, მას გასული წლის ნოემბერში მადლიერების დღესასწაულის შემდეგ სურდა, რომ ეს გადაწყვეტილება აღესრულებინა, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილება მაშინ არ მიუღია. არსებული ინფორმაციით, ეგერი კომპანიაში სხვა პოსტზე 2021 წლამდე დარჩება. ბრენდის მარკის ნავთობის ფასი $42-მდე დაეცა. ბრენდის მარკის ნავთობის ფასი ყველაზე დაბლა ამ ნიშნულზე 2018 წლის 26 დეკემბერს დაფიქსირდა. ამასთან ამერიკული მსუბუქი WTI ნავთობის ფასი ბარელზე 1,40%-ით არის 48,5 ცენტამდე შემცირებული. მსოფლიოს უდიდესი საინვესტიციო ფონდი ნორვეგიის ეროვნული სიმდიდრის ფონდი შარშან $690 მილიარდი ნორვეგიული კრონით გამდიდრდა. ასეთი მკვეთრი მატებას აქციო ბაზრის ზრდამ განაპირობა. ამ ფონდისათვის, რომლის მოცულობა $1,100 მილიარდია, ყველაზე დიდი წლიური მატებაა.
iPhone-ის მწარმოებელმა Foxconn-მა ქირურგიული პირბადეების წარმოება დაიწყო თავისი ქარხნების თანამშრომლებისათვის. ტაივანურმა ტექნოლოგიურმა გიგანტმა განცხადება გაავრცელა, სადაც ნათქვამია, რომ მან მნიშვნელოვნად გაზარდა წარმოება და დღეში მილიონზე მეტ პირბადეს უშვებს. SARS-ის ვირუსთან ბრძოლის გამოცდილებიდან გამომდინარე, Foxconn-მა ძალიან კარგად იცის, თუ როგორ უნდა გაუფრთხილდეს თანამშრომლების ჯანმრთელობას და როგორ გვჭირდება რესურსების მობილიზება წარმოებასა და გამოშვების მიმართულებით, ეს თქვეს კომპანიაში. სხვათა შორის Foxconn-მა მიმდინარე კვირას ისიც აღნიშნა, რომ სასუნთქი გზების ინფექციის მეცნიერი ჯუანჯინი კომპანიის მთავარ კონსულტანტად დანიშნეს, ვინაიდან კომპანია გეგმავს ჩინეთის მასშტაბით ქარხნების მუშაობა განაახლონ. ჯუან ნანშანი წამყვან როლს ასრულებს ახალი კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლის კუთხით ჩინეთის მკვლევართა ჯგუფში, მას სხვათა შორის 2003 წელს გავრცელებულ SARS-ის ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლის წარმატებული გამოცდილებაც აქვს. ეს ამბავი ბოლომდე რამდენიმე საათის პანიკამ გამახსენა, იქამდე მივედით, რომ მაგალითად ჯანდაცვის სამინისტრო ფარმაცევტულ კომპანიებს მოუწოდებდა პირბადეების ფასი ხელმისაწვდომი დარჩეს ქვეყანაში. ეს თავად ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ თამარ გაბუნიამ უთხრა BMG-ს, ესეც გლობალური რეაქცია, როგორც კი მოთხოვნა გაიზარდა გლობალურ ბაზარზეც გაიზარდა ფასები და ეს აისახება საქართველოშიც პირბადეების ფასზე. ჩვენი თხოვნა კი იქნება, რომ ხელმისაწვდომი დარჩეს ფასი, თუმცა არ გვაქვს ბერკეტი, რომ კაცრად მოუწოდოთ ფარმაცევტულ კომპანიებს, მივთითოთ რა ფასად გაყიდონ ის პროდუქტი, რაც გლობალურ ბაზარზე შეიძინა გარკვეული პირობებით, ამბობს გაბუნია. ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენლები გუშინ აცხადებდნენ, რომ დეფიციტი პირბადეების ნამდვილად არის, ფასები, სადაც ისინი დარჩენილია ჩვეულ ნიშნულზეა, თუმცა როდის გახდება მარაგების შევსება შესაძლებელი, ამაზე პასუხები გლობალური ვითარებიდან გამომდინარე ჯერჯერობით არ არსებობს. სამწუხაროდ არის ისეთი სიტუაცია, რომ ვერ გვაწვდიან, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ჩინეთი, თურქეთი, თვითონ წარმოებელი ამ პირბადეების და სამწუხაროდ მთელი ეს რესურსი მიმართულია ჩინეთისკენ. აქედან გამომდინარე მომწოდებელი სამწუხაროდ ვერ გვაწვდის და ამ ეტაპზე ჯერჯერობით არ გვაქვს ინფორმაცია, რომ შემოვიდათ ახლოს დღეებში. არის აფთიაქები, ავერს აფთიაქები, სადაც არის პირბადეები დარჩენილი, თუმცა გარკვეულ აფთიაქებში უკვე აღარ არის. თქმა უნდა, მოლაპარაკებები გვაქვს მომწოდებლებთან, უბრალოდ მომწოდებლები ძალიან ძვირფას გვთავაზობენ, აი არანორმალურად ძვირფას, 39 ცენტად რო გვთავაზობენ და ესაც ლარი და 10 რო გახდის, ერთიც არის მარტო თითრირებულები და ესაც სწავლულად ძვირად გვთავაზობენ. ფაქტიურად გუშინ როამდე მოვიტანეთ ნაშთი და მეტნაკლებად უმეტესობა აფთიაქში დეფიციტი არ იყო. დღესაც მიმდინარეობს და ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს მოლაპარაკებები, ცოტ-ცოტა რაოდენობით დღესაც შეივსო აფთიაქები, რისი საშუალებაც არის, ასევე დღეს მიმდინარეობს მოლაპარაკება და ძალიან იმედს ვიტოვებთ, რომ ერთ დღეში კიდევ რაღაცა რესურსი გაგვიჩნდება, რომ ეს დეფიციტი აღმოიფხვრას სრულად. თავრობის ხდომის დაწყებამდე გუშინ გაკეთებული განცხადებების შემდეგ, რომელსაც თვალს გუშინ პირდაპირ ეთერში ვადევნებდით, საქმიანი დილის მაყურებლებთან ერთად საზოგადოების ინფორმირებისათვის დასამშვიდებლად და მეტი ინფორმაციის გასაზიარებლად კიდევ ბევრი კომენტარი გაკეთდა დღის განმავლობაში. შედეგები ასეთია. ავიაკომპანია ვიზიარის მიერ იტალიაში ფრენების სიხშირეების შემცირებასთან დაკავშირებით მივიღეთ ინფორმაცია 12 მარტიდან 2 აპრილის ჩათვლით პერიოდში ქუთაისიდან მილანის მიმართულებით კვირაში 4 რეისი თუ სრულდებოდა, დარჩა მხოლოდ ერთი ფრენა, რომელიც პარასკევს იქნება. ასევე ამავე პერიოდში ბარის მიმართულებით დაგეგმილი 3 ფრენაა გაუქმებული. გარდა ამისა, ვიზიარის 17 მარტიდან 24 მარტამდე დროის მონაკვეთში ბოლონიაში კვირაში 2 რეისი და მხოლოდ 1 სტოვებს. რომის მიმართულებით 18-დან 25 მარტამდე 2 რეისიდან მხოლოდ 1 შაბათი დღის ფრენა შესრულდება. ჩვეულ რეჟიმში გააგრძელებს ფრენებს ირლანდიური დაბალბიუჯეტიანი კომპანია რეინიარი. რაც შეეხება სხვა შეზღუდვებს, საქართველოში თურქეთის საკონსულო ავრცელებს ინფორმაციას, რომ კორონავირუსის გავრცელების საწინააღმდეგოდ საქართველო თურქეთთან საზღვრის კვეთის რეჟიმს ამკაცრებს. ამავე განცხადებაში ნათქვამია, რომ საზღვრის კვეთასთან დაკავშირებული ახალი რეგულაცია ამ ეტაპზე ტრაილერების იმ ძღოლებს ეხებათ, რომლებიც საქართველოს გავლით მესამე ქვეყნიდან თურქეთში შესვლას აპირებენ. დამატებით განმარტებების შემოსავლების სამსახურის მიერ საღამოს 6 საათზე ბრიფინგზეც მოვისმინოთ და მოდით ჩვენს ეთერშიც ვნახოთ რა პოზიცია აქვს და რა შესაძლებლობებს იყენებს შესაბამისი სამსახური ამ ვირუსის თავიდან ასარიდებლად და პრევენციისთვის.
ამ დროისათვის თურქეთის გავლით საქართველოში შესვლა არ არის ნებადართული მათთვის, რომლებსაც პასპორტის მიხედვით ბოლო 21 დღის განმავლობაში უფიქსირდებათ ჩინეთში, ირანში, სამხრეთ კორეასა და იტალიაში ყოფნა. ჩვენ ასევე გამომარტავთ, რომ შეიძლება შეიცვალოს ეს რეგულაციები, რადგან კორონავირუსის ზომებთან დაკავშირებული პროგრამები მუდმივად განახლების პროცესშია. და მაინც მთავარი რაც მოგვითხოვება ეს ჰიგიენური ნორმების მაქსიმალური დაცვა, ხელების ხშირად დაბანა, ოთახის განიავება, სველი დამუშავება და ასე შემდეგ. იმ შემთხვევაში თუ კი ისეთ სიმპტომები გაჩნდება, როგორც არის ხველა, სუნთქვის გართულება და ტემპერატურა, მაშინ აუცილებლად სამედიცინო დაწესებულებას უნდა მიმართოთ. კორონავირუსის პირველი შემთხვევა სხვათა შორის დაფიქსირებულია, თუმცა როგორც ჯანდაცვის სამინისტრო განმარტავს, პაციენტის მდგომარეობა ამ დროისათვის დამაკმაყოფილებელია და პანიკის არანაირი საფუძველი არ არსებობს. ვირუსი 50 წლის მამაკაც დაუნდგინდა, რომელიც ირანიდან აზერბაიჯანის გავლით შემოდიოდა ქვეყანაში. სამინისტროს ინფორმაციითვე, ყველაფერი ამ დროისათვის კონტროლის ქვეშ არის და სიახლეებთან დაკავშირებით მუდმივად მიაწვიან საზოგადოებას ინფორმაციას. ხო, ამასობაში ჩინეთის რესპირატორული დაავადებების წამყვანი ექსპერტი ამბობს, რომ ის დარწმუნებულია, რომ ეპიდემია მართვადი უკვე აპრილის ბოლოდან გახდება. CNN-თან საუბარში აღნიშნავს, რომ კონფერენციაზე აღნიშნავს, რომ ვირუსის გავრცელების მასშტაბები მათ თავიდანვე ჰქონდათ ნავარაუდები. აი მისი ციტატაც, ჩვენ თავიდანვე ვარაუდობთ, რომ ვირუსისათვის პიკური მომენტი იქნებოდა თებერვლის ბოლო ან თებერვლის შუა რიცხვები. დღევანდელი მონაცემებით კი დაზუსტებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ახალმა შემთხვევებმა იმატა 15 თებერვლიდან. ვივარაუდეთ, რომ ინფიცირებულთა რაოდენობა დაახლოებით 70,000 მიაღწევდა, დღევანდელი მონაცემებით კი დაახლოებით 80,000 ადამიანს შეადგენს დაინფიცირებულთა რაოდენობა და ვარაუდია, რომ ეპიდემია მართვადი უკვე აპრილის ბოლოდან იქნება. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია კი კერძო კვლევით უნივერსიტეტზე დაყრდნობით კორონავირუსის გავრცელების ბოლო გლობალურ მონაცემებს აახლებს. 27 თებერვლის მონაცემებით ჯამში ვირუსის 82,168 დადასტურებული შემთხვევა გამოვლენილი, გარდაცვლილთა რაოდენობა 2800-ის ფარგლებში არის და ბოლო მონაცემებით გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა 33,000-მდე ადამიანს აღწევს. ისინი საავადმყოფოდან უკვე გაწერილები არიან. ვირუსთან დაკავშირებით ისე გამოდის, რომ ბევრ მიმდინარე სიახლეში კორექტირება შედის, თუმცა რა თქმა უნდა საქმიანი ამბობს ჩვენ მაინც პოულობთ და არც მათ მოგაკლებთ მომდენო ეთერებში თუ ჩვენს ვებგვერდზე bm.gr. ის რაც ჩვენმა ჟურნალისტებმა შეაგროვეს, ახლა მოდით ბიზნესის სიახლეების სკოლაში გადავხედოთ. სასტუმროების ცნობილ ბრენდებს შავი ზღვის სანაპირო მარიოტის ბრენდის 5 ვარსკვლავიანი მერიდიანის სასტუმრო სულ მალე დაემატება და 2 ნაწილისაგან შემდგარი ბათუმი თაუერის გახსნა 3 მარტს ოფიციალურად არის დაგეგმილი. 2022 წელს კი ბაკურიანში სასტუმრო 4 Point of by Sheraton უნდა გაიხსნას მარიოტ ინტერნეიშნალს და საქართველოს კერძო კომპანიებს შორის ხელშეკრულება 2019 წლის ბოლოს გაფორმდა. ამერიკაში საქართველოს საელჩო შეერთებული შტატების საქართველოს ეკონომიკური ურთიერთობის 2019 წლის მიმოხილვას აქვეყნებს და მასში ამერიკული კომპანია ტრამოს მიერ განხორციელებულ პირდაპირ ინვესტიციაზეა საუბარი, რომელიც ბათუმში ტერმინალის მიმდინარე მშენებლობისათვის განხორციელდა და ტრამოს მიერ განხორციელებული ინვესტიცია ასევე იმით არის მნიშვნელოვანი, რომ აჭარის რეგიონში ერთ-ერთი პირველი პირდაპირ ამერიკული ინვესტიციაა. ეკონომიკის სამინისტროს ანტიდემპინგური კანონის ამოქმედების ვადის გადაცემა სურს. ანტიდემპინგური კანონის პროექტის მომხსენებლებმა ეკონომიკის მინისტრის მოადგილე გენადი არველაძემ საკომიტეტო მოსმენაზე განაცხადა, რომ სამინისტრო პარლამენტს ამ ღონისძიების ამოქმედების გადაოდებას მომდევნო წლის ივნისამდე სთხოვს. საკანონმდებლო ორგანოში ანტიდემპინგური კანონის ინიცირება გასულ წელს მოხდა და თავდაპირველი რედაქციით კანონპროექტის ძალაში შესვლის თარიღად 2020 წლის 1 იანვარი იყო განსაზღვრული, თუმცა როგორც გენადი არველაძე განმარტავს, იქიდან გამომდინარე, რომ საკომიტეტო მოსმენები გადაიდო, კანონპროექტის აღსრულებისათვის საჭირო ბიუჯეტი ამ დროისთვის გამოყოფილი არ არის. გდანის პატარა ტბის მიმდებარედ პარკის მოწყობის სამუშაოების საპროექტო დოკუმენტაციის შედგენის მომსახურების შესყიდვის მიზნით ტენდერი გამოცხადდა. satendero პირობების თანახმად წინადადებების მიღება 7 მარტს დაიწყება და 12 მარტს დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 155,900 ლარია. satendero დოკუმენტაციაში აღნიშნულია, რომ პარკი რეკრეაციული თვალსაზრისით ყველა ასაკის ადამიანისათვის უნდა იყოს საინტერესო.
ანას ბაღის გადასარჩენად მოქალაქეთა საინიციატივო ჯგუფის სასარჩელო მოთხოვნა სასამართლომ დააკმაყოფილა და მშენებლობის დროებით შეჩერების გადაწყვეტილება მიიღო. ადვოკატის მუხრან ღურწკაიას განცხადებით გადაწყვეტილება ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიის მოსამართლე ანა ჩხეტიამ მიიღო და იქვე განმარტავს ის, რომ მერიას სასამართლო გადაწყვეტილების გასაჩივრების უფლება აქვს. სუპერმარკეტების ქსელი მაგნიტიკი მომხმარებელს იანვარში დაწყებული წამახალისებელი გათამაშებით იღბალის გამოსაცდელად მოგების შანსს აპრილამდე აძლევს. კომპანიისთვის ეს მეორე წამახალისებელი გათამაშებაა და წესების მიხედვით მოგების შანსს იღებს ყოველ 10 ლარზე. 5 გამარჯვებული მაგნიტს შაშანა წყავდა და სიურპრიზებს წელსაც გვპირდებიან, ვიდრე გამარჯვებულები გაირკვევა, როგორ შეიძლება მათ რიცხვში იყო თქვენც, ამაზე ნილონ გვირაშვილი მოგუყვება, რომელმაც თელავში გამარჯვებულები უკვე იპოვა. სუპერმარკეტების ქსელ მაგნიტში წამახალისებელი გათამაშება აქტიურ ფაზაშია. მაგნიტის ქსელის ნებისმიერ მაღაზიაში ყოველ დახარჯულ 10 ლარზე გათამაშების თითო მომგებიანი ბილეთი გაიცემა. აქციის მიმდინარეობისას სუპერმარკეტების ქსელ მაგნიტის ყველა მომხმარებელს ეძლევა გამარჯვების შანსი. თითოეულ ბილეთზე დატანილი არის გადასაფხეკი სივრცე საფარის ფრთხილად გადაფხეკვის შემდეგ მომხმარებელი ან მომენტალური პრიზის დასახელებას ამოიკითხავს ან მთავარი პრიზის ოროთახიანი ბინის მოგების შანსს პოულობს. ნებისმიერ მომხმარებელს ყოველ დახარჯულ 10 ლარზე გადაეცემა გათამაშების ერთი ბილეთი. ბილეთზე დატანილია გადასაფხეკის სივრცე, რომლის გადაფხეკის შედეგად მომხმარებელი ხდება მომენტალური პრიზის მფლობელი ან პოულობს მთავარი პრიზის ოროთახიანი ბინის მოგების შანსს. პროექტის ფარგლებში უკვე 2000-მდე პრიზია გათამაშებული, აქედან 5 ტელევიზორი, 8 ლეპტოპი, 6 ველოსიპედი, 4 სმარტფონი და 1900-მდე ბრენდირებული პრიზებით გავახარეთ მომხმარებელთა გულები. რაც შეეხება მთავარ პრიზს, ბინის მოგება შესაძლებელია საფარის ქვეშ დაფარული 4 ასოს შეგროვების შემთხვევაში BINA, რომელიც ამ ეტაპზე არ არის ჯერჯერობით მოგებული და ყველა მომხმარებელს აქვს მოგების შანსი გახდეს ოროთახიანი ბინის მფლობელი თბილისში. წამახალისებელ გათამაშებაში ჯამში 8000-ზე მეტი პრიზი თამაშდება, მათ შორის 20 სმარტფონი, 20 ლეპტოპი, 20 ტელევიზორი და 20 ველოსიპედი, ასევე ბრენდირებული საჩუქრები. რაც შეეხება მთავარ პრიზს ოროთახიან ბინას თბილისში, ამ პრიზს მაგნიტის მომხმარებელი იმ შემთხვევაში მიიღებს, თუ კი ბილეთზე საფარის ქვეშ დამალულ 4 ასოს შეაგროვებს. სწორედ სრული სიტყვის წარდგენის შემთხვევაში მომხმარებელი ხდება სუპერპრიზის მფლობელი. ბინა ჯერ არ გათამაშებულა, ამიტომ მოგების შანსი ნებისმიერ მომხმარებელს ჯერ კიდევ აქვს. იქამდე კი სხვა პრიზების მფლობელები უკვე გამოვლინდნენ და საქმიანი დილა კახეთის რეგიონს ეწვია, სადაც გამარჯვებულებს დახარჯულ 10 ლარზე სმარტფონი და ლეპტოპი ერგოთ. მადლობა მინდა გადავხატო მაღაზია მაგნიტს, რადგან ჩვენ შევიძინეთ პროდუქტი, რომელსაც მოყვა ბილეთი. შემდეგ დარწმუნებულები ვიყავით, რომ მოიგებდით რამეს, გადავფრიკეთ მართლაც ეს ბილეთი და მოიგებთ ლეპტოპი. დება ჩემი წავიდა მაღაზიაში 13 ლარის რაღაც თეთრის იყიდა რაღაცები და მოიტანა ერთი ბილეთი, რომ გადავფრიკეთ, ამოვიდა სმარტფონი. მომგებიანი ბილეთის მფლობელი საჩუქარს სუპერმარკეტების ქსელ მაგნიტის ნებისმიერ ფილიალში მიიღებს. აუცილებელია მოგებიდან 30 დღის განმავლობაში მომგებიანი ბილეთისა და პირადობის მოწმობის წარდგენა. სწორედ ამის შემდეგ არაუგვიანეს 6 დღის განმავლობაში გამარჯვებულს პრიზი გადაეცემა. ბილეთების გაცემა 25 იანვარს დილის 8 საათიდან დაიწყო და 30 აპრილის ჩათვლით გაგრძელდება. სუპერმარკეტების ქსელი მაგნიტი 2015 წლიდან ფუნქციონირებს ბაზარზე. მაგნიტი პირველი კომპანია არის, რომელმაც ძირითადი აქცენტი ქსელის რეგიონში განვითარებაზე გააკეთა. ამ დროის მონაცემებით საქართველოს მასშტაბით მაგნიტს 200-ზე მეტი ფილიალი აქვს და 4000-მდე თანამშრომელი ჰყავს დასაქმებული. თამაში და აზარტი ლოტარიების გარეშე კალათბურთის ევროპის ჩემპიონატისათვის კიდევ უფრო აქტუალური თემა იქნება. ამასობაში ჩვენსკენ სამზადისი კიდევ უფრო აქტიურ რეჟიმში გადადის მთავრობის გადაწყვეტილებით 10500 გულშემატკივარზე გათვლილი მულტიფუნქციური სპორტული კომპლექსი აშენდება თბილისში უნივერსიტეტის ქუჩაზე. კომპლექსი 2021 წელს კალათბურთის ევროპის ჩემპიონატის მატჩებს უმასპინძლებს, სადაც ოლიმპიური სასახლის ახალი დარბაზის სამშენებლო სამუშაოების წინამოსამზადებელი ეტაპი უკვე დაწყებულია. პროექტის ბიუჯეტი 71
მილიონი ლარია, საიდანაც 50 მილიონი 2 წლის, 21 მილიონი კი მომავალი წლის ბიუჯეტიდან გამოიყოფა. მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით, სახელმწიფო დაახლოებით 130 მილიონ ლარს ზოგავს, რამდენადაც თავდაპირველი პროექტის ღირებულება თითქმის 250 მილიონ ლარს შეადგენდა. მშენებლობა 2021 წლის ივნისში დასრულდება. საქართველოსა და უკრაინის პორტებს შორის რეგულარული საკონტეინერო გემის მიმოსვლა გაუმჯობესებული პირობებით ხორციელდება. საქართველოს რკინიგზა აღნიშნავს, რომ ახალი ტარიფები 2 დღეზე განისაზღვრება 20 კონტეინერზე $697, 40 კონტეინერზე კი $888. ახალი ტარიფები 2019 წლის ოქტომბრიდან შევიდა ძალაში. საინვესტიციო ჰოლდინგმა საქართველოს კაპიტალმა 2019 წელს შემოსავლის 14.8%-იან ზრდაზე განაცხადა. ჯგუფის წლიური შემოსავალი $1.470 მილიონი იყო. ჯამური მოგება კი 19.7%-ით გაიზარდა და $590.4 მილიონი შეადგინა. აღსანიშნავია, რომ ჯგუფმა გასულ წელს პორტფელის ღირებულება $2.300 მილიონამდე გაზარდა. წმინდა აქტივების ღირებულება კი პროცენტულად 5.7%-ით არის გაზრდილი. 2019 წელსვე საქართველოს კაპიტალმა საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფშიც გაზარდა წილები 57%-დან 70.6%-მდე აქციების გაცვლის პროცესის ფარგლებში. ამასთან დივიდენდების ნაკადები პორტფელური კომპანიებიდან 79%-ით არის გაზრდილი და $122 მილიონი შეადგინა. დამოუკიდებელ საბანკო ჯგუფად ჩამოყალიბებული საქართველოს ბანკი ლონდონის საფონდო ბირჟაზე დღეს ქართულ კომპანიებს შორის კაპიტალიზაციის ყველაზე დიდი მაჩვენებლით არის წარმოდგენილი. არც თუ მარტივი 2019 წლის შედეგებზე საუბრისას სისტემური ბანკის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ გასული წელი დაკვირვების პერიოდი იყო ინვესტორებისათვის და ბანკის მენეჯმენტისათვის გადაწყობის წელი. რათა ამოქმედებულიყო რეგულაციები ყველა პროდუქტში, ინტეგრირება მომხდარიყო ყველა მიმართულებით. გუშინ ვთქვით კიდეც, რომ როგორც ჩანს, მარტის დასაწყისში ცვლილებებს საბანკო რეგულაციებში არ უნდა ველოდოთ, როგორც ეს დაანონსებულიყო, მიზეზად სექტორის წარმომადგენლებსა და მარეგულირებელს შორის ჯერ ისევ მოლაპარაკების პროცესი სახელდება. ჯერ კიდევ ამ ინფორმაციამდე კითხვა რეგულაციებზე დაგეგმილ ცვლილებებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, არჩილ გაჩეჩილაძესაც დაუსვით. პასუხს ინტერვიუს იმ ნაწილში მოვისმენთ, რომელიც დღევანდელი ეთერისთვის მოგიმზადეთ. გამოწვევებით სავსე 2019-ის პირველი შეფასებები ფინანსური ანგარიშგების გამოქვეყნების შემდეგ, ცვლილებების მოლოდინი, ინვესტორების განწყობები და მათი მართვა, გეგმები, მიზნები და მუდმივად განახლებადი ამოცანები, რომელთაც საქართველოს ბანკი გამოწვევებად ირჩევს. სისტემური ბანკის 2020 წელი და ხედვები მართველი გუნდისგან. Forbes-თან გამხელილი სამთავო მიმართულება ძალაშია. გაჩეჩილაძისათვის პრიორიტეტული განათლება, დასაქმება და ბიზნესის მხარდაჭერა რჩება. CRR-ის კვლევა იყო ბოლო, სადაც ბოლო 10 წლის განმავლობაში ბანკების მიმართ ნდობა იყო საკმაოდ დაბალ მაჩვენებელზე ჩამოსული მოსახლეობის მხრიდან. რამ გამოიწვია ეს? ბევრი სხვადასხვა თემა ხდება საბანკო ინდუსტრიის გარშემო, არა მხოლოდ ის რომელიც ეხება საბანკოს, ანუ არის რაღაც პოლიტიკური თემები, არის არაპოლიტიკური და ასე შემდეგ. ამიტომ ცოტა რთული აქედან დასკვნის გაკეთება, მაგრამ ერთი რაც შეიძლება ცალსახად ითქვას, არის ის, რომ სადაც თვენახევრის წინ გაკეთდა ერთ-ერთი კვლევა, სადაც კარგად წარმოჩნდა საქართველოს ბანკის მიმართ ნდობის და top of mind-ის კუთხით აშკარა ლიდერობა და ეს არის, ასე ვთქვათ, ძალიან მახარებს მე. მეორეს მხრივ, ბევრი უნდა გავაკეთოთ CSR-ის კუთხით და CSR-ის კომუნიკაციის კუთხითაც, რომ ადამიანებმა დაინახონ ის სიკეთეები, რომელიც, ასე ვთქვათ, მოწინავე ლიდერ კომპანიას შეუძლია საქართველოს მოუტანოს. ცვლილებები იქნება დაკრეტების ნაწილში, როდესაც ბანკებისთვისაც არ იყო მარტივი ეს წელი, მაგრამ მომხმარებელი ისევ ბანკების საყვედურობდა, როდესაც ვერ ახერხებდა, რომ იმ ჩარჩოებში ჩამჯდარიყო, რაც ეროვნულმა ბანკმა დააწესა. როგორც ვიცი, თქვენ ეცნობით პროცესში ხართ ამ ცვლილებებისა, შეგვიძლია თუ რა წინასწარ თქვათ დამოკიდებულება და შთაბეჭდილებები? თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ჩვენ ვეცნობით ამ ცვლილებებს და საბოლოო აზრს ალბათ იმის შემდეგ ჩამოვაყალიბეთ, რა სრულად იქნება ეს ცვლილებები ხელმისაწვდომი დღეისათვის. მხოლოდ ნაწილია ხელმისაწვდომი, დადებითია ეს ცვლილებები, თუმცა არ მგონია, რომ რადიკალური ცვლილება გამოიწვიოს ამან დაფინანსების კუთხით ბაზარზე. ეროვნული ბანკის ის რეგულაციები, რომელიც ამ წლის განმავლობაში შეტაკებულად ეწეოდა ხოლმე საბანკო სფეროს და არა მხოლოდ ზოგადად საფინანსო სექტორს, რამდენად იყო დროული და რამდენად იყო ზუსტი, რომელმაც შემდეგ თქვა დადებითი ეფექტი ან უარყოფითი ეფექტი იქონია. თავის დადებითი და უარყოფითია ყველა რეგულაციას. ამ შემთხვევაში დადებითზე გავაკეთებდი აქცენტს და ვიტყოდი, რომ ჯამში სექტორში რისკიანობა მნიშვნელოვნად შემცირდა.
ძირითადი მიზანიც ამ კუთხით მგონია რომ ეს იყო რომ თქვა რისკიანობა ადამიანების და მთლიანად სექტორის ყოფილიყო შემცირებული შეიძლება ითქვას რომ ამის მიღწევა მოხდა რაც შეეხება უარყოფით მხარებს ზუსტად თუ გადაჭარბებით ცოტა რთული შესაძლებელი არის ამას დრო გვაჩვენებს ალბათ რა და რაც შეეხება უარყოფით მხარეს როცა რაღაცა მიზნისკენ მიდიხარ რა თქმა უნდა ყველაფერს თავისი უარყოფით მოყვება მათ შორის ეს არის ხელმისაწვდომობის კუთხით რა თქმა უნდა შეიზღუდა ზოგიერთი ადამიანის ხელმისაწვდომობა კრედიტზე თუმცა ზუსტად ასე ვთქვათ მიზნიდან გამომდინარე ეს მოსალოდნელიც იყო და ასე ვთქვათ ამას გადავატყდით მეორე მხარე რაც შეიძლება ითქვას ეს რომ რეგულაციების ჩაშენება უნდა მოხდეს ასე ვთქვათ თითოეულ პროცესში და ამ ჩაშენებას ბევრი დრო ჭირდება ხოლმე ბევრი დრო რესურსი მიაქვს და ეს ხანდახან ნიშნავს რომ ცოტა ნაკლები ახალი სიახლე შეიძლება შევთავაზოთ ჩვენ მომხმარებლებს ვინაიდან მთელი რესურსი გადართულია იმაზე რომ რეგულაციის ჩაშენება მოხდეს პროცესებში ჩვენი სურვილი იქნებოდა რომ მეტი და მეტი დრო გქონდეს იმისთვის რომ მომხმარებელზე ზრუნვაზე და ახალ პროდუქტებზე გავაკეთოთ ძირითადი აქცენტი საზოგადოებრივი აზრის თითქმის ყველა კვლევაში, რაც ბოლო პერიოდში ჩატარებულა, ერთი ტენდენცია არის სრულიად ცალსახა და მას არც ეჭქვეშ აყენებს ვინმე და არც კამათობს. ეს სიღარიბის და უმუშევრობის გამოწვევაა. სიღარიბე დღეს ჩვენი ყველაზე ძლიერი მტერია. რიცხვები აჩვენებს თუ დაკრედიტებას შევხედავთ, რომ ბიზნეს ესხების რაოდენობა შედარებით გაიზარდა, პორტფელში წილობრივი ცვლილებები იყო და 2020 წლის ბოლოსკენ ზოგადად ესხების რაოდენობა დაკრედიტების ტემპი გაზრდილი არის. 2020-ში ელოდებით ტემპის გაგრძელებას იმის გათვალისწინებით, როგორი წელიც ელოდება, ვთქვათ, იგივე პოლიტიკურ ნაწილში საქართველოს და იმ ცვლილებებით, რასაც ეროვნული ბანკი სავარაუდოდ განახორციელებს. პირველი შეიძლება ის თქვას რომ 2019 წელი ამ კუთხით მართლა გამორჩეული იყო, საკმაოდ დიდი აქტიურობა იყო როგორც მიკროსაკრედიტო მიმართულებით, ასევე საშუალო ბიზნესის მიმართულებით და მსხვილი ბიზნესის მიმართულებით და აქ განსაკუთრებული დადებითი ფაქტორი იყო ის მოგების რეფორმა, რომელიც 3 წლის წინ განხორციელდა და რომელმაც 700 მილიონი ლარი დატოვა დამატებით მოგებიან ბიზნესებში, იმითი რომ ასე ვთქვათ მოგების გადასახადი შემცირდა, ხო და ამან მისცა საშუალება ბიზნესებს რომ ის თანხებით ჩატრიალებულიყო ის ინვესტიციად და დამატებით ცეცხლი მოზიდულიყო იმისთვის რომ რაღაცა. ამ ყველაფერმა გამოიწვია საშუალო და მსხვილ ბიზნესში საკმაოდ დიდი ზრდა, რაც მისასალმებელი არის. 2020 წელს ვგონია რომ ნაკლები იქნება ზრდა მიმართულებით რა თქმა უნდა იქნება გამომდინარე საარჩევნო წელია და შესაბამისად ბიზნესები ალბათ დაელოდებიან თუ როგორ დასრულდება თვითონ საარჩევნო წელი და ასე ვთქვათ ახალ ჩამოყალიბებულ მთავრობას იქნება თუ პარლამენტს რაიმე ცვლილება ხომ არ ექნება ბიზნესთან მიმართებაში და ბიზნეს დამოკიდებულებებში. თქვენ უმსხვილესი ინსტიტუტის მმართველი ხართ საქართველოს ბანკის და ძალიან ბევრი ინვესტორთან გაქვთ კომუნიკაცია. წეგან საყოველთაო კაპიტალიზაციით საქართველოს ბანკი ლონდონის ბირჟაზე ნომერ პირველი არის მოცულობით, რომელიც მან 2019 წელს აჩვენა. ინვესტორების განწყობები დღეს ისეთივე აქტიურია და შეიძლება თუ არა სწორედ ამ გარემოებებით ავხსნათ თქვათ ის ტემპები, რაც მათი მხრიდან და ინტერესი არსებობს თუ არსებობს სხვა მიზეზები, რითიც შეგვიძლია თქვათ განსაზღვროთ მათი დამოკიდებულება საქართველოს მიმართ და კონკრეტულად ამ შემთხვევაში საქართველოს ბანკის მიმართ. ინვესტორების ისევე როგორც ჩვენთვის 2019 წელი ბევრი გაურკვევლობის წელი იყო და ეს გაურკვევლობა გამომდინარეობდა ახალი რეგულაციებიდან. ამიტომ ინვესტორიც აკვირდებოდა თუ როგორ შევეგუებით, როგორ გადავეწყობით ახალ რეგულაციებზე და ეს ნიშნავს თუ არა რომ თქვათ ბანკების მომგებიანი მნიშვნელოვნად შემცირდება. ეს ნიშნავს თუ არა რომ ასე ვთქვათ რაღაცა ტიპის რისკები შეიძლება წარმოჩენილიყო და აქედან გამომდინარე აი ეს წელი რახან გავიარეთ ისე რომ სრულად გადავეწყოთ ახალ რეალობაზე ინვესტორებისთვისაც ეს არის საკმაოდ მყარი მესიჯი. ამასთან ერთად წლის ზაფხულის პერიოდში პატარა დევალვაციამ და ინფლაციამ რომელიც შესაბამისად იყო გამოწვეული აქედან რა თქმა უნდა დადებითი გავლენა არ იქონია ინვესტორების განწყობაზე და ისინი აკვირდებიან თუ როგორ მოხდება ინფლაციის მიზნობრივ მაჩვენებელზე დაბრუნება და აქედან გამომდინარე მათი განწყობებიც მგონია რომ დადებითისკენ შეიცვლება. ეს ფინანსურ ნაწილში და ეს რაც შეეხება კონკრეტულად საბანკო სფეროს, მაგრამ ის რაც პოლიტიკურ ველზე არის, იგივე საერთაშორისო გამოხმაურებები, იყო თუ არა რომელიმე ინვესტორის მხრიდან კითხვის დასმის საფუძველი ბოლო პერიოდში? კითხვებს მუდმივად სვავენ პოლიტიკურ თემებთან მიმართებაში და
საქართველოს პოლიტიკური რეალობა, ასე ვთქვათ, მოწყენილი არასდროს არ არის და აქედან გამომდინარე ეს კითხვები არის, მაგრამ ხაზგასმით შეიძლება ითქვას, რომ მიუხედავად არა მოწყენილი პოლიტიკური გარემოსა, მგონია რომ ეკონომიკური კუთხით, ასე ვთქვათ, წინსვლა მაინც არის 2019 წლის და საკმაოდ კარგი იყო. ცოტათი ინფლაცია იყო მაღალი, შეიძლება ითქვას, მაგრამ ჯამში ასე ვთქვათ, მგონია რომ ეკონომიკური კუთხით საკმაოდ კარგი ციფრები იყო 2019 წლის განმავლობაში. წელს ინფლაციის შემცირებას რამდენად ელოდებთ იმ ტემპებში, რაც ეროვნულმა ბანკმა დაანონსა, ან ყოველ შემთხვევაში ბოლო მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის დოკუმენტში განჭვრიტა? ყველა მიზეზი არსებობს იმისი, რომ ინფლაცია დაუბრუნდეს მიზნობრივ მაჩვენებელს სადღაც მესამე კვარტლის ჭრილში, რაც ემთხვევა დაახლოებით ასე ვთქვათ ეროვნული ბანკის მოლოდინებს. ასე რომ მოლოდინი ნამდვილად გვაქვს, რომ მიზნობრივ მაჩვენებელს დაუბრუნდეს. ინვესტორებისათვის დღეს საქართველოში რა არის მთავარი პრობლემა და რა არის მთავარი მიმზიდველობა, რითიც ჩვენ შეგვიძლია რომ ინვესტიციები გავზარდოთ და უკეთესი თქვათ პოზიციონირება გქონდეს ქვეყანას ამ მხრივ. მთავარი აქცენტი, რაზეც დღეს რაზეც კეთდება, ბევრი დადებითი აქვს საქართველოს დაბალი გადასახადები კორუფციის კუთხით, ასე ვთქვათ, ევროპულ დონეზე, თუმცა ასე ვთქვათ, შედარებით ნაკლები რეგიონთან მიმართებაში და ბევრი სხვა სიკეთეები. ამასთან ერთად ერთი რამს, რაზეც ასე ვთქვათ, არაერთხელ გაგვიგია, რომ არსებობს კითხვები, ეს არის სასამართლო სისტემა და საყრდენი, ასე ვთქვათ, კერძო საკუთრებასთან მიმართებაში, ვინაიდან კერძო საკუთრების უზენაესობა ეს არის ყველა ინვესტორისთვის აუცილებელი პირობა და მხოლოდ ამის შემდეგ ისმება კითხვები გადასახადების ოდენობასთან და ასე შემდეგ. ეს კერძო საკუთრება სწორედ რომ სასამართლომ უნდა დაიცვას. აქედან გამომდინარე სასამართლოს გამართული მუშაობა ეს არის საფუძველი ყველაფრის. ფინანსებზე ხელმისაწვდომობა არის თუ არა დღეს თქვენი გადმოსახედიდან მცირე და საშუალო ბიზნესისათვის მთავარი და შეიძლება ითქვას მნიშვნელოვანი პრობლემა. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ბანკს ძალიან ბევრი პროგრამა და პროექტი აქვს შეთავაზებული კერძო სექტორისათვის, განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესებს და ამისთვის თანამშრომლობთ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთანაც, გას თუ არა ეს პრობლემა დღეს საქართველოში ზოგადად? როგორც ჩვენ მთელ საქართველოს მოუწოდეთ, არ უნდა გავჩერდეთ და შესაბამისად გონია, რომ ცუდ წერტილში არა ვართ, ანუ მთლიანობაში საბანკო პროდუქტების ხელმისაწვდომობასთან მიმართებაში, რეგიონთან მიმართებაში ცალსახად, თუმცა ყოველთვის არსებობს სხვადასხვა ნიშა, სადაც იმაზე მეტის გაკეთება შეიძლება, ვიდრე არის გაკეთებული და ამ კუთხით მუდმივად ვცდილობთ, რომ გაუმჯობესდეთ. მაგალითისთვის საკმაოდ კარგი შეთავაზებები გავაკეთეთ მიკროკრედიტებთან მიმართებაში ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში ავტომატიზაცია ისე დავნერგეთ, რომ საკმაოდ სწრაფად შეგვიძლია რაღაც პროდუქტების გაკეთება. ანალოგიურად გვინდა რომ დავჩქარდეთ საშუალო ბიზნესთან მიმართებაში, ვინაიდან მთელი ეს პროცედურები, რაც არის შეფასება ქონების, რაც არის სესხის გაცემამდე, ასე ვთქვათ, რაც მიდის, საკმაოდ ბევრ დროს იკავებს და დღევანდელი მოთხოვნები უკვე 21 საუკუნის არის ის, რომ სწრაფად და ეფექტურად უნდა მოხდეს ბიზნესმენებისთვის, რაც გადაწყვეტილებას მიიღება. ამ კუთხით ჩვენ მუდმივად ვაუმჯობესებთ ჩვენ პროდუქტებს და შეიძლება ამას ხელმისაწვდომობაზეც გქონდეს საკმაოდ კარგი გავლენა. ბანკების გარდა დღეს სხვაგან გვაქვს რესურსი ფინანსების მოძიების? ძირითადი მაინც ბანკები არიან, თუმცა როგორც თქვენ თქვით, არსებობს მიკროსაკრედიტო მიმართულება, ასევე არსებობს იგივე ბონდების მიმართულება და ეს ასე ვთქვათ, უფრო და უფრო ვითარდება. და ასევე არსებობს საერთაშორისო ორგანიზაციები. ხუმრობ ხოლმე იმასთან მიმართებაში, რომ კორპორატიული მიმართულებით, მსხვილ კორპორატიულს, რაც შეეხება 10 მილიონი დოლარი და ზევით სესხები, სამი ძირითადი ბანკია, ეს არის EBRD, ეს არის TBC და ეს არის საქართველოს ბანკი. და ძალიან მსგავსი პორტფელები აქვთ რა თითოეულ ამ ბანკს. საშუალო ბიზნესს რაც შეეხება, კონკურენცია ბევრად დიდია და აქ ბევრი ბანკი, მინიმუმ 5-6 ბანკია, რომელიც ძალიან აქტიურობს ამ მიმართულებაში, ისევე როგორც მიკროსაკრედიტოში და რიტეილში, იქ სადაც უკვე მესამე ბანკი საკმაოდ ინტენსიურად ცდილობს რომ დაიმკვიდროს საკუთარი თავი. ის რაც ხდება მიკროსაფინანსების ბაზარზე, ეს ბანკებისათვის ხელსაყრელია თუ მიკროსაკრედიტოებში რაც ხდება, ეს არის იმის შედეგი, რომ შეიზღუდა გარკვეული ტიპის კრედიტები. ეს გარკვეული ტიპის კრედიტების შეზღუდვა, როგორც მიკროსაკრედიტოს შეეხო, ისევე შეეხო ბანკებს. ასე რომ რაღაცა ტიპის შემოსავალი, როგორც მათ დაკარგეს, ისევე დავკარგეთ ჩვენ. კარგია თუ ცუდია, ალბათ რო გვაჩვენებს ამას. ანუ მიზანი ამისი იყო ის, რომ რისკიანობა მთლიანად სექტორის და ფინანსური სექტორი შემცირებულიყო. ხედავთ, რომ შემცირება ნამდვილად არის. ეს დადებითი და უარყოფითი რაღაცა ბალანსია ყოველთვის. შესასრულებელი მისია 2020-ში რა არის?
2020-ში შესასრულებელი მისია არის გუნდის ერთიანობა, ბევრი კარგი საქმის გაკეთება და ბევრი სიახლის შეთავაზება ჩვენი მომხმარებლისთვის. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. მადლობა. მათემატიკის მენეჯმენტის და კომპიუტერული მეცნიერების საბაკალავრო პროგრამაზე ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტების პირველ ნაკადს 2020 წელს მიიღებს. უნივერსიტეტში ჩარიცხვა ერთიანი ეროვნული გამოცდების საფუძველზე მოხდება და წარმატებული სტუდენტებისათვის სასწავლო და საცხოვრებელი გრანტებია გათვალისწინებული. უფრო მეტი დეტალი თუ გაინტერესებთ, რამდენიმე წუთით აუცილებლად უნდა დაგვალოდოთ და კიდევ უფრო ბევრ კითხვაზე პასუხისათვის განათლების საერთაშორისო გამოფენას ესტუმროთ. იქამდე ამბებს საქმიანი დილის მაყურებლებისათვის ვამზადებთ. ალექსანდრე თევზაძე ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის რექტორი გვერდება სტუდიაში. თბილისი დღეს და ხვალ უმაღლესი და პროფესიული განათლების საზღვარგარეთ სწავლების და სტუდენტური სერვისების მეათე საერთაშორისო გამოფენის მასპინძელი. ექსპო ჯორჯიაში მიმდინარე მეათე გამოფენა მისულებს ბევრ ნაცნობ უნივერსიტეტს შესთავაზებს და მათთან ერთად წელსპირველად ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის პრეზენტაციაც დაგხვდებათ. ამ უნივერსიტეტის სივრცის გახსნამდე სულ რამდენიმე საათი რჩება, ოფიციალური დრო ამისთვის ამ გამოფენაზე 11 საათი და 30 წუთია განსაზღვრული, როცა სტუმრებისათვის და აბიტურიენტებისათვის მოწყობილი პრეზენტაცია უკვე ხელმისაწვდომი იქნება ადგილზე. ბევრი კითხვების მიღვა, რომელიც არსებობდა ამ პროექტთან დაკავშირებით, ბევრი პასუხი გაცემულია უკვე ნაწილზე. დღეს კიდევ გაიცემა პასუხი, მაგრამ თავარი მაინც გელით ექსპოში მე მანამდე რაც ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტთან დაკავშირებით კითხვა გაგიჩნდება ამ 2 დღის განმავლობაში სრულად შეგიძლიათ ამოწუროთ საგამოფენო სივრცეში და მოკლედ ვიდრე ექსპო ჯორჯიას მიაკითხავდეთ რამდენიმე თემაზე პასუხს საქმიანი დილის ეთერიდანაც გაიგებთ და მოისმენთ. ამაში ჩვენი სტუმარი დაგვეხმარება ალექსანდრე თევზაძე ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის რექტორი ჩვენი საქმიანი დილის პირველი სტუმარია. ყოველდღიურად საქმიანად კი იწყებს, მაგრამ ახლა დღეს უკვე სტუდიაში მოუწევს ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის დიდი მადლობა და მადლობა მოგზაურობისთვის, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდი დავიწყოთ დღევანდელი სტატუსით, ხო? და მით უმეტეს ანონსში ვახსენე რომ 2020 წელს სტუდენტების მიღების შესაძლებლობა უკვე არსებობს და იქნება კონკრეტული რაოდენობა იმ ადამიანების, ვისაც მიეცემა შესაძლებლობა რომ ან უნივერსიტეტში ისწავლონ და იცხოვრონ. რა ხდება დღეს ქუთაისში? როგორ შეუძლიათ სტუდენტებს მოხვდნენ ამ უნივერსიტეტში წელს და რა ეტაპზე არის მშენებლობის სასწავლო პროცესი და ასე შემდეგ? დიდი მადლობა. სასწავლო პროცესის მომზადების ეტაპზეა. სწავლა დაიწყება 2020 წლის შემოდგომაზე, როდესაც პირველი სტუდენტი შემოვა უნივერსიტეტში. ამ ეტაპზე ჩვენ გამოცხადებული გვაქვს ადგილები გამოცდებისა და შეფასების ეროვნულ ცენტრში. ჩვენ ახალგაზრდებს თავაზობთ შემოდგომაზე მათემატიკის, მენეჯმენტის და კომპიუტერული მეცნიერების საბაკალავრო პროგრამებს. მათ უნდა ჩააბარონ ერთიანი ეროვნული გამოცდები და შემოხაზონ უნივერსიტეტის კოდი 197. ანუ სრულად შედიხართ იმ კონკურენციაში, რაც დღეს არის უკვე ბაზარზე ადგილობრივი უმაღლესი სასწავლებლების მხრიდან. გათვლა იმაზე, რომ ამ უნივერსიტეტში ისწავლენ, მათ შორის უცხოელებიც თავიდანვე იყო. ესეც ითქვა დეკლარირებულია. წელსვე იქნება შესაძლებელი უცხოელი სტუდენტების მიღება და აქვე იმასაც კითხავთ, მაშინ როდესაც ამ უნივერსიტეტზე იყო პრეზენტაციები და საუბრები, ითქვა რომ მომზადდებოდა პროგრამები საერთაშორისო სხვადასხვა ლექტორების თუ კონსულტანტების მხრიდან. თქვენც ახსენეთ რომ ახლა მომზადების პროცესი არის. აი ამაზეც უფრო მეტი გითხარით ის მიმართულებები, სადაც სტუდენტების მიღება მოხდება, ვისთან ერთად გაიარეთ კონსულტაციები, რა პროგრამებზეა საუბარი და ასე შემდეგ. ბევრი საინტერესო შეკითხვა, შევეცდებით თანმიმდევრობით გიპასუხოთ. იცით რომ უნივერსიტეტის მოდელი, სასწავლო პროგრამები და მართვა და ასე შემდეგ მომზადებულია მიუნხენის ტექნიკურ უნივერსიტეტთან პარტნიორობის ფარგლებში. ანუ აქ რამ ჩადებული თვითონ უნივერსიტეტის მოდელში ჩადებულია რამოდენიმე პრინციპული საკითხი, რომელიც ხელს შეუწყობს უნივერსიტეტის ინტერნაციონალიზაციას. უნივერსიტეტის თვითონ სახელში ხედავთ, რომ ეს არის ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი, იმის და მიუხედავად, რომ კიდევ ერთხელ ეს არის სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელიც ემორჩილება ეს არის სახელმწიფოს ქონება, ყველა იმ რეგულაციებს ემორჩილებით, რომელიც კანონმდებლობაში არის, მაგრამ საგანმანათლებლო პროგრამებს, რომელსაც ახალგაზრდებს შევთავაზებთ, განხორციელებული იქნება ინგლისურ ენაზე. ეს საშუალებას მოგცემს, რომ ჩვენი აკადემიური პერსონალი, პროფესორები იყვნენ არამხოლოდ ქართველი პროფესორები, არამედ უცხოელებიც, ისინი ავტომატურად ჩაერთვებიან და საგანმანათლებლო პროგრამები, რომლებიც გვაქვს, ეს არის მიუნხენის ტექნიკური უნივერსიტეტის პროგრამების ასლი და განხორციელდება მათი აკადემიური პერსონალის თანამონაწილეობით
და რაც მთავარია, ჩვენ მივახციეთ კიდევ ახალ ხელშეკრულებას მიუნხენის უნივერსიტეტთან, ტექნიკურ უნივერსიტეტთან. პირველი ხელშეკრულება ეს იყო დადებული უნივერსიტეტის მომზადებაზე, ხოლო ახალი ხელშეკრულების ფარგლებში ჩვენ ხსნით წარმომადგენლობას უნივერსიტეტის კამპუსის ტერიტორიაზე, თავად მიუნხენის ტექნიკური უნივერსიტეტის, რომელიც დაგვეხმარება და რჩევას მოგცემს და ყველანაირად ხელშეგვიწყობს თვითონ სასწავლო პროცესის განმავლობაში. იმისათვის, რომ ახალგაზრდებმა მიიღონ განათლება ევროპული სტანდარტებით. ანუ TUM-ი ოფიციალურად იქნება წარმოადგენელი? TUM-ის წარმომადგენლობა გაიხსნება ქუთაისში. რამდენ სტუდენტს იღებთ წელს და ამ მიმართულებებიდან როგორ ნაწილდება? ეს წინასწარ არის გაწერილი თუ შემდეგ ვთქვათ რაღაცა კონკრეტული კურსის გავლის შემდეგ იღებენ სტუდენტები გადაწყვეტილებას? მე დამავიწყდა რომ უცხოელი სტუდენტებზე ჩვენ რა თქმა უნდა გამოცხადებული გვაქვს მიღება და შევეცდებით რომ პირველ წელსვე შევთავაზოთ უცხოეთის მოქალაქეებს, იმიტომ რომ გვინდა რომ ქართველი სტუდენტების გვერდზე ანალოგიურად იყვნენ უცხოელი სტუდენტები, თუმცა მომავალიდან კიდევ უფრო აქტიურად ვიმუშავებთ უცხოელი მსმენელის მოზიდვისთვის. ეხლა ადგილების რაოდენობა ჩვენ გამოცხადებული გვაქვს ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის ვაკანტური ადგილები, ჯამში ეს არის 1000 ადგილი, მათემატიკის პროგრამაში მაქსიმუმ 100 სტუდენტის მიღება შეგვიძლია, კომპიუტერულ მეცნიერებაში 250-ის, ხოლო მენეჯმენტში თავისი 5 პროგრამული კონცენტრაციით, რომელსაც შევთავაზებთ სტუდენტებს, ჯამში 650 სტუდენტი. იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის სახელმწიფო უნივერსიტეტი, შესაბამისად მისი ფასიც არის იმ ჩარჩოებში, რაც სახელმწიფოს აქვს ვაუჩერის სახით დადგენილი თუ ვთქვათ იგივე უცხოელი სტუდენტებისათვის დგება განსხვავებული ტარიფი. მართალი ბრძანდებით, საქართველოს მოქალაქეისთვის სწავლა არ შეიძლება აღემატებოდეს სახელმწიფო სასწავლო გრანტის ოდენობას 2250 ლარს, რომელსაც სტუდენტები ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მოიპოვებენ გრანტის სახით, მას შემდეგაც წარმატებით ჩააბარებენ ერთიან ეროვნულ გამოცდებს. ამ შემთხვევაში სწავლის გადასახადი დამატებით საქართველოს მოქალაქეებს გადასახდელი არ ექნება. უცხოეთის მოქალაქეებისთვის ჩვენ გვაქვს უფრო რეალური ფასები, აქაც შევეცადეთ, რომ რაც შეიძლება მინიმალური მიდგომა ყოფილიყო, მაგრამ მენეჯმენტისა და კომპიუტერული მეცნიერებისთვის ეს არის წელიწადში $5500 ეკვივალენტი ლარებში, ხოლო მათემატიკის პროგრამისთვის $3220. ყველა სტუდენტს შეიძლება ადგილზე კამპუსში წელსვე მოიპოვოს საცხოვრებლის მიღების უფლებაც. ესეც ამ ეტაპზე, რაც უნივერსიტეტს აქვს, კომპლექსი ძალიან დიდია და კიდევ გაგრძელდება მისი დახვეწა რამდენადაც ვიცით მშენებლობის ნაწილშიც და როგორც ფაკულტეტების დამატების ნაწილში, მაგრამ აი სექტემბრისათვის რა მასშტაბი იქნება? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის ერთ-ერთი ესეთი განსაკუთრებული ჩვენი უნივერსიტეტის საშუალება, რომ ახალგაზრდებს შესთავაზოს საცხოვრებელი სივრცეები თვითონ უნივერსიტეტის კამპუსის ტერიტორიაზე, ანუ ჩვენ თავაზობთ საუნივერსიტეტო ქალაქს, სადაც სტუდენტები არა მხოლოდ სწავლობენ და შემდეგ მიდიან, ანუ მათ შეუძლიათ იცხოვრონ, ისწავლონ და დაისვენონ მთლიანად ამ კამპუსის ტერიტორიაზე. ჩვენ გვაქვს უნიკალური სტუდენტური საცხოვრებელი, რომელმაც დიდი მოწონება დაიმსახურა როგორც ჩვენი ევროპელი, ასე ამერიკული კოლეგებისგან და შევთავაზებთ ან ინდივიდუალურ საცხოვრებელს, და მათ შეიძლება აირჩიონ და ვთქვათ, გარკვეული შეარ მოდელი, მაგრამ ყველა სტუდენტი, რომელიც მოინდომებს კამპუსზე ცხოვრებას, ჩვენ მათ ამის საშუალებას მივცემთ. დღევანდელ მაგალითად გამოფენაზე, რომელიც დღეს იწყება, ჩვენ გვაქვს წინასწარი რეგისტრაციის მექანიზმი, როდესაც სტუდენტები შეძლებენ შეავსონ შიდა საუნივერსიტეტო რეგისტრაცია და აღნიშნონ, რომ მათ გააჩნიათ სურვილი იცხოვრონ ქუთაისის უნივერსიტეტის კამპუსზე. კიდევ რისი შესაძლებლობა ექნებათ ბუდიში გიორგი ამ გამოფენაზე დღეს და ხვალ მოსულ ადამიანებს და რამდენიმე საერთში გაიხსნება ოფიციალურად თქვენი ნაწილი გამოფენის საერთაშორისო გამოფენაზე, რა სახვედრებთ ადგილზე? ჩვენ ვახვედრებთ სრულ ინფორმაციას უნივერსიტეტზე და იმ კუთხით, რა კუთხითაც ეს აინტერესებს აბიტურიენტს ან მის მშობელს, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში აკეთებს ამ მნიშვნელოვან არჩევანს. დამატებით ჩვენ გვინდა რომ ეს იყოს სახალისო, ეს არ იყოს მხოლოდ რაღაცა მშრალი აკადემიური პროგრამების პრეზენტაცია იმ შენობების და კამპუსის გარკვეული მაკეტების ნახვა, ჩვენ გვინდა რომ ახალგაზრდებმა თავი იგრძნონ გარკვეულწილად ინტეგრირებულად ჩვენ სივრცეში, გვექნება მთელი სივრცეები, სადაც შეეძლებათ მათ გარკვეული საგანმანათლებლო ონლაინ თამაშები ითამაშონ, ან და განსაკუთრებით მე მიხარია რომ ჩვენ საშუალება გვაქვს შევთავაზოთ გარკვეული მინი მათემატიკური კონკურსი, რომლის გამარჯვებულებსაც ელით ბევრი საინტერესო სიურპრიზი.
თან საინტერესო უნდა იყოს. რაც შეეხება ლექტორებს, თქვენ წახსენეთ, რომ იქნებიან როგორც ქართველი ლექტორები, ასევე მოწვეული ლექტორები. ნუ ამ უნივერსიტეტის კონცეფციიდან გამომდინარე შეუძლებელი არის, რომ მხოლოდ ერთი მიმართულებითაც იყვნენ ლექტორები. ადგილზე ლექტორების შერჩევა რა პრინციპით ხდება, გადამზადების ეტაპები თუ გახდა საჭირო, ვინ იქნებიან მოწვეულ ლექტორებს შორის ეს ინფორმაცია თუ გვაქვს ამ დროისთვის? რა თქმა უნდა, ჩვენ გვეყოლება ჩვენი პროფესურა, ეგრეთ წოდებული აფილირებული პროფესორები და მოწვეული პროფესორები. მოწვეული პროფესორები გამოიყენება ლოკალური მიზნების დასაფარავად, თუმცა ჩვენ აფილირებულ მუდმივ პროფესურაშიც გვინდა რომ ნაწილი იყოს უცხოელი პროფესორები, ანუ მოწვეული და ჩვენი ეს განსხვავება მნიშვნელოვანი არ არის. რაც შეეხება პროფესორებს, რომლებსაც ჩვენ ქართულ პროფესორებს ვამბობთ, მაგრამ რეალურად ეს არიან პროფესორები, რომლებსაც ასევე შეუძლიათ ქართულ ენაზე კომუნიკაცია სტუდენტებთან. აქ შეიძლება იყვნენ როგორც საქართველოში მომუშავე პროფესორები, სპეციალისტები, ასევე ის ჩვენი მოქალაქეები ან თანამემამულეები, რომლებიც დღეს მუშაობენ დასავლეთის სამყარო უნივერსიტეტებში და გამოთქვამენ სურვილს, რომ ჩამოვიდნენ და ჩაებან ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის საქმიანობაში. ჩვენ ვართ სახელმწიფო უნივერსიტეტი და პროფესორებს ვარჩევთ ღია კონკურსის წესით. დღეისათვის მაგალითად გამოცხადებულია მათემატიკის პროფესორებისთვის ღია კონკურსი და შემდეგ ეტაპობრივად ეს პროცესი გაგრძელდება, გვექნება კონკურსები მენეჯმენტის მიმართულები და კომპიუტერული მეცნიერების მიმართულები. ჩვენ ვიჩვეულებთ, რომ უნივერსიტეტები ძირითადად დედაქალაქში ყრიან ხოლმე თავს და პროფესორების მიმართულებით, როცა სტუდენტების საცხოვრებლის უზრუნველყოფა ხდება, ამაში რა დაბრკოლება შეიძლება გაჩნდეს და არის თუ არა ამ მიმართულებითაც, ვთქვათ, იგივე უნივერსიტეტის საერთო კომპლექსში გათვალისწინებული შესაბამისი საცხოვრებლები. რა თქმა უნდა, ჩვენ პროფესორებს შევთავაზებთ საცხოვრებელს კამპუსის ტერიტორიაზე და სწორედ ეს არის, რომ ჩვენი კამპუსი იქნება მცირე საუნივერსიტეტო ქალაქი, სადაც პროფესორები აკადემიური პერსონალი, სტუდენტები იცხოვრებენ ერთ სივრცეში, არა მხოლოდ აკადემიური მიზნებისთვის, არამედ სწავლის შემდეგაც. ბატონო ალექსანდრე, თითქოს არაფერი გამომჩენია, გულისხმობ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის და მიუნხენის ტექნიკური უნივერსიტეტის ურთიერთობაში. პროფესორ ჰერმანის აკოფნით ყველაფერი თქვენთან საუბრის მომზადებისას, მაგრამ წარმომადგენლობის ნაწილი ჩემთვის იყო ამ შემთხვევაში უცნობი. გულისხმობ, ახლა TUM-თან თქვენი სტრატეგიული პარტნიორობა, ეს ცნობილია, ამაზე აღმოცენდა რეალურად ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის იდეაც და უკვე რეალობაც რაც არის. მაგრამ ასევე სასკოლო, უკაცრავად საუნივერსიტეტო პროგრამების ასლები და გადმოტანა ამ წარმომადგენლობას რა ხარისხში გადაყავს ეს ურთიერთობა მაინტერესებს და რა დატვირთვა აქვს, როგორ იქნება წარმოდგენილი თქვენ, როგორც რექტორს და მენეჯმენტის ამ შემთხვევაში ხელმძღვანელს დამატებით რას გძენთ ეს მიღმა? მე ვფიქრობ, რომ ეს ჩვენთვის ძალიან დიდი წარმატებაა, რომელიც დაფუძნებულია მიუნხენის უნივერსიტეტთან ჩვენი თანამშრომლობის შედეგებზე. ერთი თავად ის ფაქტი, რომ პროფესორი ჰერმანი დაგვთვალა, რომ გახდეს ჩვენი უნივერსიტეტის საპატიო პრეზიდენტი, რომელიც ამავდროულად მიუნხენის უნივერსიტეტის პრეზიდენტი იყო დიდი ხნის განმავლობაში და დღესაც ის იქაც საპატიო პრეზიდენტია. ეს უკვე დობის პირველი ეტაპი იყო, მაგრამ მეორე ეტაპზე ის, რომ მიუნხენის უნივერსიტეტის წარმომადგენლობა გვექნება კამპუსზე, იმიტომ რომ იყო ძალიან ბევრი შეკითხვები, თქვათ, მართალია ჩვენ ვიწყებთ ამ პროგრამებს, მაგრამ როგორ მოხდება ხარისხის კონტროლი, შეფასება, ან და თქვათ, პირველ ეტაპზე, შემდეგ ეტაპებზე დასავლეთ, ესე იგი, მიუნხენიდან პროფესორების, აკადემიური პერსონალის ჩართვა და ეს წარმომადგენლობა ჩვენ საშუალებას მოგცემს სწორედ ეს არის ხელშეკრულება, რომელიც სულ მცირე ხნის წინ გავაფორმეთ და უზრუნველყოფს ჩვენი ურთიერთობის მდგრადობას გარკვეულწილად, იმიტომ რომ ჩვენ ვისაუბრეთ ასევე მიუნხენის უნივერსიტეტთან, რომ იმის და მიუხედავად, რომ ჩვენ ასეთი ძალიან კარგი პარტნიორობა გვაქვს, ჩვენ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი შეეცდება, რომ გააფართოვოს საერთაშორისო პარტნიორობა ასევე სხვა უნივერსიტეტებთან და სხვა კვლევით ცენტრებთან დაწყებული წლის ბოლოდან, შემდეგი წლებიდან ჩვენ იმედი გვაქვს, რომ სხვა უნივერსიტეტებთან შევქმნით ერთობლივ და საერთო პროგრამებს და ჩვენ კიდევ ერთხელ დეკლარირებას ვაკეთებთ, რომ გვინდა შევინარჩუნოთ ტუმთან ურთიერთობა, ტუმიც ამას ძალიან დადებითად შეხვდა და ესეთი უნიკალური სპელინგი თუმია, ხო? ეს ეძახიან, ხო? ბოდის მოგახდა ტუმ ტექნიკალ უნივერსიტეტი.
იმ ფონზე რომ სახელმწიფო უნივერსიტეტია და ჩვენ გვაქვს მაგალითები, როდესაც ქართული დიპლომი თუ ის არ არის კონკრეტული აკრედიტაციით, აი მაგალითად მაგისტრატურის გაგრძელება რომ უნდა ვინმე საზღვარგარეთ, რაღაცა კონკრეტულ ეტაპებს გადის, ჭირდება ამის დადასტურება და ასე შემდეგ. მაგრამ როცა საუბარი გვაქვს ასეთი მასშტაბის პარტნიორობაზე, ასეთი ხარისხის შეთავაზებაზე, თქვენ შემთხვევაში როგორი იქნება დიპლომის ამ შემთხვევაში ვალიდაცია? ანუ აღიარებული იქნება თუ არა, თქვათ იგივე ევროპული უნივერსიტეტებისათვის, რაც შესაძლოა ვიღაცა მაგისტრატურაზე გააგრძელოს სწავლა თუ აქაც იგივე პროცედურები გვჭირდება? რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ შევთავაზებთ, რომ შემდეგი წლებიდან შევთავაზოთ ახალგაზრდებს ძალიან ესე იგი მაღალი დონის სამაგისტრო პროგრამები და იმედი გვაქვს, რომ ბევრი მათგანი აირჩევს ჩვენ სამაგისტრო პროგრამას, რომელიც იქნება ასევე საერთაშორისო პარტნიორობის ფარგლებში და საერთაშორისო ტიპის დიპლომებს გასცემს, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენი სტრატეგიული ამოცანაა, რომ ჩვენი პროგრამები, რომელიც გვაქვს, ყველა მათგანმა გაიაროს საერთაშორისო აკრედიტაცია. სხვადასხვა აკრედიტატორებს სხვადასხვა ტიპის წესები გააჩნიათ, მაგალითად არსებობს გარკვეული აკრედიტაციის მოდელები, რომელიც გულისხმობს, რომ აკრედიტაციის განაცხადის წარდგენის შემდეგ მნიშვნელოვანია პირველი კურსდამთავრებულის გამოშვება და ამის შემდეგ ენიჭება პროგრამას აკრედიტაცია. ჩვენ ვმუშაობთ ყველა მიმართულებით და იმედი გვაქვს, რომ ყველა ჩვენს კურსდამთავრებულს ექნება დიპლომი, რომელიცაც ექნება საერთაშორისო აკრედიტაციის ძალა. დიდი მადლობა. მადლობა ალექსანდრე თევზაძეს, იგი ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის რექტორი გახლავთ. მადლობა მასტუმრობისთვის. ჩვენ კიდევ ბევრს მოგიყვებით ამ უნივერსიტეტის შესახებ. თუ კითხვები დარჩა დღეს დახვალ გამოფენის ფარგლებში შესაძლებლობა გექნებათ, რომ კიდევ უფრო მეტი კითხვა დასვათ, მეტი ინფორმაცია მიიღოთ და როგორც ბატონმა ალექსანდრემ დაანონსა, მათ შორის სტუდენტებს, მომავალ სტუდენტებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ წინასწარ მიიღონ ინფორმაცია ჯავშნები საერთო საცხოვრებელთან დაკავშირებით და როგორც ამბობენ, სიურპრიზებიც იქნება მათთვის, ვინც მათემატიკის ერთგვარ ოლიმპიადაში მიიღებს მონაწილეობას. წარმატებას გისურვებთ და მადლობა სტუმრობისათვის. ჩვენ კი შემდეგი ბლოკისთვის ციფრი 197-ია. ეს სწორად დავამოწმე. შემდეგი ბლოკისთვის ჩაბარებას ვაპირებ. ჩაბარებას ვარ. მე ისე მინდა ჩემი შვილების ასაკში ვიყო, რომ მაგას ცემონებს ვისად. ნახოთ, მე მგონი ძალიან საინტერესო ეტაპი იქნება და მივადევნებთ თვალს, რა თქმა უნდა, პირველი სტუდენტების მიღებამდე და შემდეგაც ამ უნივერსიტეტს წარმატებები მათ განათლების სფეროს და პროექტს, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ მოლოდინებიც დიდი შექმნას და შედეგებიც დადოს. წარმატებები ყველა სფეროში ნამდვილად გჭირდება, რადგან ამ კუქილ ტურიზმში და განვითარების ჩანასახში მყოფ სერვისებშიც, რომლებიც აწარმოეს საქართველოს პროგრამის ფარგლებში წერს, პრიორიტეტულ მიმართულებებში მოხვდა, კიდევ ბევრი გვაქვს გასაკეთებელი. მოდერნიზებული მიკროგრანტების 10 მილიონიანი პროგრამა, ფინანსებზე წვდომის არხებით და გზებით თბილისის ქუჩებში საინტერესო სასაუბრო თემა გამოდგა. გზა და მარშრუტი ცხადია ბექაბაციკაძემ დაგეგმა, ტრანსპორტი ესეც ცხადია, რომ Volvo X90 იყო და მგზავრი მიხეილ ხიდურელი აღმოჩნდა სააგენტო აწარმოეს საქართველოში ხელმძღვანელი, რომელსაც ცხადია ფორსაჟის ჩვეულ სტილში ვერაფერი დავალაშქრინეთ, მაგრამ კინოგადაღებების ამბები, რა თქმა უნდა, მოვკითხეთ. BMG Drive-ის მორიგი რუბრიკა Volvo-სთან ერთად მოგიმზადეთ დღევანდელი საქმიანი დილის მაყურებლებს. მოხდის ძალიან დაცულია მიშა BMG Drive ადგილზეა გეოდებით. მიშა, პირველ რიგში, რა ვიცი, მანქანა უნდა შეგვიფასო, რა ვიცი, როგორი მანქანით მოგაკითხეთ რამე. არა ჩაოლები. Volvo-ზე რა სიტყვა? ნუ რასახელიც არის, რომ ანუ რაც უნდა მოხდეს, ძალიან დაცულია უსაფრთხო. მე ვიძახი, რომ აი აქ არის, აი ამ სივრცეში მინიმუმ არის ევროპა რა, აი ნამდვილი ევროპელი. რაჭის გზებზეც გამოდგება. გამოდგება თავის თავად. იმდენი ფუნქცია აქვს, რომ ჯერ ვერ გავერკვიე ვერც მე ყველაფერს 300 ცხენი ძალა აქვს, ანუ მაქსიმ ზლორის პრობლემაც არ აქვს. მოგელია. 4-4-ზე კარგი საბურავები და ყველაფერი იქნება კომფორტულად და იდეალურად. თან ტექნოლოგია. ბენზინი ხო? ბენზინი და არის ჰიბრიდები, რომელიც იტანება, რომელიც 3.5 ლიტრს წვავს საერთოდ და ეს ჰიბრიდში არ ვსხედავთ, მაგრამ აქ ესეთი მოდელი ჰიბრიდი, მაგრამ ეს არის Euro 6 სტანდარტი და ემისია როგორც ჰიბრიდს აქვს დაახლოებით იგივე კან. ო. ძალიან. არა, დიზაინის შტამბირდავი არის რა, მარტო ის არ არის რომ განსხვავდებოდა ხოლმე როგორც წესი და
აი თვითფრინავის ნაწილებს ხო აწყობთ Boeing-ის. როგორც ნაწილებიც რო ავაწყოთ ეგეთი ქარხანა რო გავაკეთოთ. სიამოვნებით იყო ადრე მახსოვს რაღაცა ნიუსი მაგაზე. LBT არის ხა და LBT-ის წარმატებას გვინდა ზემოდან რაღაცა დავაშენოთ, იმიტომ რომ საკმაოდ მნიშვნელოვან რაღაცებს აკეთებენ ხა აწარმოებენ Boeing-ისთვის ნაწილებს და ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი გადაიღეს საქართველოს წარმატება ფორსაჟი 9, რომელიც ტიზერიც და უკვე ტრეილერიც ხელმისაწვდომია ადამიანებისთვის. მე სიმართლე კიდე ტრეილერი ვერ გავიგე, იმიტომ რომ უყურებდი სულ კადრებს, აი სად გამოვშდით ჩვენ და იქ გამოუსმინა არც ვერ გამოვიდა. ტექსტი და ის არ მომისმენია და რა ხდება პრეზენტაცია კი არა და პრემიერა არის მაისში როგორც დაგეგმილი და როგორ მიდის ახლა ეს პროცესი ამ პრემიერის და ჩვენ როგორ ვემზადებთ. იცით რა არის პრემიერის პროცესში, ლოს-ანჯელესში იქნება როგორც ვიცი ერთი პრემიერა იქნება ლონდონში. ახლა საკათი ყოლაპარაკი რომ საქართველოში ხარ გავაკეთოთ, თუმცა ეს საკმაოდ რთული პროცესი არის განსაკუთრებით მსახიობის ჩამოყვანა. ამიტომ ამ წამს ჩვენგან დამოუკიდებლად მიდის ეს პროცესი, თუმცა შემიძლია ვთქვა, რომ უკვე საქართველოს მოხდა მსოფლიოს ეკრანებზე, მოხდა საკმაოდ პოზიტიურად, მათ შორის სხვა ქალაქიც, არა მარტო თბილისი, იყო იქ რუსთავის კადრები, თან თუ გახსოვთ, საკმაოდ შთამბეჭდავი ეფექტები და კადრები არის, რაც ნიშნავს იმას, რომ საკმაოდ დაძაბული მომენტი არის. რო ტრიალდება ის. რო ყირავდება კორპუსს რო უსწორდება. ხო. იქ ვიღაც მონიშნული. ხო, ანუ ეხლა როგორც ყოველთვის ჩვენ ხო, მე მგონი რომ ჩვენ გვაქვს ძალიან მაგარი ნიჭი თემის ატაცების და გაშარჟების, ანუ მაგაში ვარ სპეციალისტები. და შესაბამისად, რა რუსთაველიც გამოჩნდა თავისუფლებმა, მერიოტი გამოჩნდა მახსოვს იქ თვითონ მერიოტს კომპანიას ედო რა იჭ. ბევრმა ნახა თავისი სახლი, ბევრმა ნახა რაღაც თავისი ქართული დროშა ჩანს. მე მგონი კარგია რა და რაღაცა პოზიტივი არის, რომელზეც ყველა თანხმდებით. ფილმში მეც ძალიან მაინტერესებს, რა თქმა უნდა, მე ფილმი არ მინახავს, როგორც ვიცი, ბოლო 10 წუთით ესეთ უნდა იყოს რაღაც საქართველოს თემატიკაზე. ნახოთ, სად დაიწერება ჯორჯია, საქართველოს და ზოგადად რა კონტექსტში ვიქნები. მონეტიზება რო გავუკეთოთ ახლა თემას, ან მონეტიზება მხოლოდ ფინანსებში არა, ჩვენ გვისაუბრია, რომ აქ არ არის მხოლოდ იმ ფინანსებზე, რომელსაც თქვა ამ შემთხვევაში ფორსაჟი 9-ს გადაღებას მოხმარდა და თქვა სხვა შემთხვევაში რაღაც სერიალების და კლიპების აქ თავარი არის ის ცოდნა, რომელიც უნდა დატოვონ მსგავსმა დიდმა კომპანიებმა, რომლებიც გადაიღებენ საქართველოს ფილმებს. ეს არის ეპიზოდური გადაღებები, მაგრამ ვიცი რომ მიდის მუშაობა რაღაცა სრულმეტრაჟიან ფილმებზე და სერიალის რაღაცა დიდ ნაწილებზე, რომელიც მეცოდნას დატოვებს. ხო, აი მონეტიზება რო გავუკეთოთ, გადაიღეს საქართველოში აი ამ პროგრამას დღეს რა შედეგები გვაქვს? სადღაც 100 მილიონი ლარამდე კვალიფიციური ხარჯი არის დახარჯული. კვალიფიციური ხარჯი არის ის ხარჯი, რის შემდეგაც რის 20%-ად ვაბრუნებ ჩვენ. ანუ ეს არის მთლიანად ხარჯი, რომელიც შემოვიდა ქართულ ეკონომიკაში. ამ ხარჯით დასაკვდა ძალიან ბევრი ადამიანი, ბევრმა კომპანიამ მიხეირა ამითი, რაც ნიშნავს იმას, რომ მეტი მოგება ნახეს, მეტად გადაიარაღებენ თავის თქვა აღჭურვილობებს და რაღაც ჯამში უკვე 18 პროექტს ვართ ასულებ. რა თქმა უნდა, მოლაპარაკებები მიმდინარეობს კერძო სექტორის საპროდიუსერო კომპანიების მხრიდან და რა თქმა უნდა ჩვენ დონეზეც არის მოლაპარაკებები სხვადასხვა სტუდიოებთან. გეთანხმები ბექაპ კლიანად იმაში, რომ სრულმეტრაჟიანი ფილმის გადაღება ტოვებს უკვე სხვა დონის ცოდნას, რადგან ფრაგმენტულად თქვა რამდენიმე ეპიზოდის თუნდაც წელიწადში 3-ჯერ გადაღება განგზობით ცოდნას არ ტოვებს და მგონი როგორც ყველა დარგი ფილმის გადაღებაც არის ისეთი რამ, რასაც ჭირდება გამოცდილება, განგზობითი და პრაქტიკა. ამიტომ სერიალი იქნებოდა ზედგამოჭრილი ამ ინდუსტრიის კარგად განვითარებისთვის, ასევე შემდეგი ნაბიჯი არის და როგორც ვიცი, სხვადასხვა კომპანიები ჩვენთან უცხოელი ინვესტორებიც მოვიდნენ უკვე, რომელსაც აინტერესებთ პავილიონების გახსნა საქართველოში. პავილიონი ნიშნავს უკვე პერმანენტულ ნაკადს ფილმების მთელი წლის განმავლობაში. მინდა ვისაუბროთ დამწყებ ბიზნესებზე, ну, აწარმოებს საქართველოში სტარტაპებზე, რომლებიც ქვეყანაში არის. მე ვცდილობ ხოლმე რომ რესპონდენტებს, რომელიც BMG Drive-ის რუბრიკაში არიან, დავუსვა კითხვა, რომ დღეს რა ხდება, ანუ გამოწვევა 50-50-ია იდეები, ეს ფინანსების მოძიება, თუ რომელიმე პრობლემა უფრო ისე მასშტაბურად დგას. ფინანსების იდეები დახვეწილია და უბრალოდ ადამიანები არ მგონია ეხლა რომ იდეით მაგაზე მეტყველებს მაგალითად ისიც რომ
ბევრი სტარტაპი იწყება, ბევრი კრეატივი არის, თუმცა ბევრი იდეა რომ ან ბანკს არ ყოფნის რესურსი რომ დააფინანსოს, ან სახელმწიფო პროგრამებს, ალბათ ესეც ვერ ვიტყოდით. ალბათ ორივე მხარეს არის პრობლემები, თუმცა მე ფინანსური მხარდაჭერის კუთხით ვიტყოდი რომ ჩვენ ძალიან ხშირად ვხვდებით ჩვენერ სააგენტოებს, ხო? სხვათა შორის ეხლა მარტში არის Eurasian Week, OECD-ის ღონისძიება, სადაც ცალკე ესე ვთქვათ, გვერდით ღონისძიება თუ აკეთებთ სხვადასხვა სააგენტოების დირექტორს პატიჟებ ჩვენნაირი მსგავსი ქვეყნებიდან და იქ ვაპირებთ საქართველოს წარმატებაზე და ზოგადად ვიმსჯელოთ ამ თემებზე. ბევრ ქვეყანას ამდენი ფინანსური პროდუქტი სახელმწიფოს ბევრ ქვეყანაში არ აქვს. შესაბამისად, ანუ აი ჯიტას თავისი გრანტები აქვს, ხო? ძალიან საინტერესო 600,000 ლარიანი, 100,000 ლარიანი უფრო ნაკლები. ჩვენ გვაქვს მიკროგრანტების პროგრამა, რომელსაც დავიწყებთ. საინვესტიციო ფონდები კი კაპიტალური ბაზარი უფრო განვითარებული არის. ამიტომ დღეს თუმცა საინვესტიციო ფონდი უფრო კაცრად რა თქმა უნდა უყურებს შემდეგ კონკრეტული მეწარმის ბიზნეს იდეას და გეგმას. სახელმწიფო მიკროგრანტით და ასე შემდეგ ბევრად მობიერად ეპყრობა და ეუბნება რომ შენ ჯერ ბოლომდე ზადარხარ, მაგრამ შენში ვხედავთ პოტენციალს. ამიტომ მე მგონი რომ აი ხა ახალი მიკროგრანტების პროგრამა რომელიც იქნება საკმაოდ ოპტიმიზირებული და მივა ძალიან ბევრ მეწარმემდე იქნება კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი აწარმოესი. აი სანამ შენ მომაკითხავდი დგას ქონდა მაგალითად ექსპორტის ახალი მექანიზმები დავნერგეთ, ანუ თვითონ კოეფიციენტების მინიჭება, ქულები, უფრო მცირე და საშუალო ბიზნესს მოვარგეთ. დიახ, ჩემი თანამშრომლებიც იქნებიან იქ. ამიტომ სულ ვცდილობთ აი თუ დააკვირდებით ჩვენ სააგენტო რომ რა თქმა უნდა სამინისტროსთან ერთად რომ გავაანალიზოთ რას ვაკეთებთ, გვაქვს მონიტორინგის და ანალიზის დეპარტამენტი, ყოველ თვე ხდებით ერთად დეპარტამენტები, ვფიქრობთ რა არის შესაძლებელი, ანგარიშვალდებულებას გნობთ და გაბარებთ ესე როგორც მედიას, ასევე საზოგადოებას, ვისახავთ მიზნებს, იცით ახლა Invest in Georgia-ს კონკრეტული KPI-ები გვაქვს, მიდის ახლა ციებცხელება რომ 220 მილიონი ამერიკული დოლარის უცხოური ინვესტიცია შემოსატანია ქვეყანაში, ხოლო ჩვენი სააგენტოს მიერ. მიშა, გადაწყვეტილება ქონდათ მიღებული რომ ტურიზმის სექტორში სადაც ასე ვთქვათ აწარმოება ფინანსებას და გაზრდის და ინტერესი ასე ვთქვათ თქვენი არის უფრო მეტი გარკვეული რეგიონებიდან მაგალითად რომელიც უკვე არის განვითარებული გამოსულიყავით, ანუ იქ არ დაგეფინანსება ეს გადაწყვეტილება ასე დარჩა თუ დიახ, ტურიზმის ადმინისტრაციასთან ეს პროცესი ეს იყო ტურიზმის ადმინისტრაციამ ჩვენ მოგვაწოდა, რადგან თulit და ესეც არის რომ მათი კომპეტენცია უფრო მაღალია ამ კუთხით, მოგვაწოდეს ის ლოკაციები და სოფლები კონკრეტულად, რომელშიც ჩვენ უნდა დავრჩეთ ესე ვთქვათ დაფინანსების პროგრამაში და აქ ვეღარ მოხდნენ მაგალითად ისეთი სოფლები ამ ახალსიაში როგორც ისეთი ლოკაციები როგორც არის მაგალითად გუდაური, ბაკურიანი და ესეთი მსგავსი ტიპის ადგილები, სადაც ჩემი აზრით აღარ ამაში დარწმუნებული და ჩემი გუნდიც მეთანხმება, ალბათ ჩვენს და მეთანხმები სახელმწიფოს ხარდაჭერა აი ამ კონკრეტულ კურორტებს. რა თქმა უნდა, იმ ძალიან დიდი ინერცია არის იქ და თქვენ კი ხედავთ ახლა იმასაც შეხედოთ pipelines რიგში ნუ რამდენი სასტუმრო არის არა მარტო გუდაურში, ასევე ბაკურიანში. ამიტომ ვეხმარებით ადგილებს უფრო მეტად კონცენტრირდით ლოკაციებზე და ადგილმდებარეობებზე, სადაც არის ტურისტული პოტენციალი, მაგრამ ვერ მიყვება ტურისტული ინფრასტრუქტურა, ანუ მაგალითად სასტუმროები. ასევე სერვისების კუთხითაც კონკრეტულ ლოკაციებზე დავაფინანსებთ სერვისებს. ეს არის ადგილები, სადაც არის სასტუმროები, მაგრამ ნაკლებად არის ტურისტული სერვისები. მე მგონია რომ ძალიან მზარდი ტრენდი გვაქვს ჩვენ საერთაშორისო ვიზიტორების, თუმცა ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო კიდე გავაჩინოთ ინფრასტრუქტურული თუ ნებისმიერი სახის პროექტები, რაშიც საერთაშორისო ვიზიტორი დახარჯავს მეტ ფულს, მეტად საჭირო. 2020-ში რა იქნება ისეთი ახალი გამორჩევა? 2020-ში ესე იგი ერთი რაც შემიძლია თქვა რომ Bloomberg-თან გეგმავთ ძალიან საინტერესო თანამშრომლობის ფორმატს საქართველოში. ეს იქნება ძალიან საინტერესო ღონისძიება და აქტივობა, თუმცა ესე კონკრეტულად ჯერ არ შემიძლია ვთქვა, რადგან საკმაოდ მალე შეიძლება მოხდეს ამის თქვა ან და ესე ვთქვა გამოცხადება და არ დავასწრებ მოვლენებს. მიკროგრანტების პროგრამა ჩაეშვება აუცილებლად გაზაფხულზე, რაც იქნება ბევრად ოპტიმიზირებული და წარსულ გამოცდილებაზე დაყრდნობით. მიკროგრანტებს ხო? დაახლოებით სადღაც ვფიქრობთ ჯამში 10 მილიონს, ოღონდ ეხა საბოლოოდ გადაწყდება ძალიან მალე, ეს ერთ ეტაპად იქნება თუ ორ ეტაპად იქნება, თუმცა ჯამში რაღაც ამოცულობაზე არის საუბარი. აქაც რა დაიხვეწა მიშა მაგ ნაწილში? მაგალითად უფრო მეტად იქნება ტურიზმზე
უფრო მეტად იქნება ტურიზმზე ორიენტირებული, იქაც თქვათ გამოვალთ რაღაც ისეთი სექტორებიდან, რაც მიგვაჩნია, რომ მოკლედ ესე თქვათ ნაკლებად მნიშვნელოვანი არის, მაგალითად საპარიკმახეროებს ვაფინანსებდით ადრე, თუმცა ეხლა შეიძლება ეს შევზღუდოთ. ადმინისტრირების კუთხითაც ოპტიმიზაცია მოხდა თვითონ ხარჯები, შესაბამისად ის კონტრაქტორები, რომელსაც დავიქირავებთ, ერთეული განფასების სისტემა შემოვიღეთ, რაც მნიშვნელოვნად ამცირებს ხარჯებს. მიშა, მადლობა, წარმატებები საქართველოს და კითხვები, რომელიც იქნება წლის განმავლობაში დავსვათ. მადლობა. სიამოვნებით გიპასუხეთ. დიდი მადლობა, ბექა. ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტი საქართველოში გეოგრაფიული აღნიშვნების ეფექტური დაცვისა და კონტროლის სისტემის დანერგვა მიზნად ქვეყანაში გეოგრაფიულ აღნიშვნებთან დაკავშირებული ხარისხის პოლიტიკის გაუმჯობესებას ისახავს. ამ პროექტის ფარგლებში 4 ახალი გეოგრაფიული აღნიშვნა უნდა ჩამოყალიბდეს. სად ვართ დღეს? ამაზე ქეთემელ კილაძესთან საკპატენტის იურიდიული და საერთაშორისო ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსთან ვისაუბრებთ, რომელიც საქმიანი დილის ეთერში რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება. ევროკავშირი გახლავთ საუკეთესო მაგალითი, სადაც სრულად ხდება ქართული საექსპორტო პროდუქტის ათვისება 2014 წლის შემდეგ, როდესაც ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ძალაში შევიდა. ევროკავშირში ქართული წარმოების პროდუქტების კუთხით 22%-იანი წილი 31%-მდე გაიზარდა. ეს საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილის ინფორმაცია არის მონაცემებთან დაკავშირებით. პარლამენტში პირველი მოსმენით განხილეს ამასობაში ფასიანი ქაღალდების ბაზრის შესახებ კანონში ცვლილებების პროექტი, რომელიც ანგარიშვალდებულებისა და გამჭვირვალობის ზრდის საკითხებს ეხება, რაც კანონში აქამდე სათანადო დონეზე არ იყო დარეგულირებული და არ იყო შესაბამისობაში საერთაშორისო საუკეთესო სტანდარტებთან, რაც ასოცირების ხელშეკრულებითაც არის გათვალისწინებული. TBC ბანკმა წლიური შეხვედრა ჩაატარა, სადაც კომპანიის 2019 წლის მიღწევები და შედეგები, ასევე განვითარების სტრატეგია და სამომავლო გეგმები წარადგინეს. ამ შეხვედრას 200-მდე სტუმარი ბიზნეს სექტორის მთავრობის დიპლომატიური კორპუსის, საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტებისა და ბიზნეს ასოციაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ვიზიარმა ქუთაისის აეროპორტიდან იტალიის რამდენიმე ქალაქის მიმართულებით შეამცირა რეისები, ჩვეულ რეჟიმში განაგრძობს ფრენას ირლანდიული ლოუკოსტერი Ryanair. წარმოუდგენელი მარაზმი მოხდა გუშინ, როცა დაიტაცეს პროდუქტი SBM-ჯისთან საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარემ ივაჭყონიამ თქვა, მისი თქმით, საკვები პროდუქტების დეფიციტის შექმნის მიზეზი არ არსებობს. პარლამენტში პირველი მოსმენით არის განხილული ფასიანი ქაღალდების ბაზრის შესახებ კანონში ცვლილებების პროექტი, რომელიც ანგარიშვალდებულებისა და გამჭვირვალობის ზრდის საკითხებს ეხება, რაც კანონში აქამდე სათანადო დონეზე არ იყო დარეგულირებული და შესაბამისად არ იყო საერთაშორისო საუკეთესო სტანდარტებთან მიახლოებული, რაც ასოცირების ხელშეკრულებით არის გათვალისწინებული, ამბობს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის პირველი მოადგილე პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში კანონ პროექტის განხილვის დასრულების შემდეგ. ამის შესახებ ინფორმაციას თავის
თავის მხრივ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო აუცილებს და მათივე შეფასებით ფასიანი ქაღალდების ბაზარი ქვეყანაში უფრო და უფრო იზრდება, შესაბამისად მნიშვნელოვანია რომ იყოს გამჭრელობის მაღალი ხარისხი, რომელიც სანდოობას შემატებს ბაზარს და ასევე მნიშვნელოვანი იქნება ინვესტორების დაცვის მიმართულებითაც. ფასიანი ქაღალდების ბაზრის შესახებ კანონში ცვლილებების პროექტი რამდენიმე ძირითად საკითხს აერთიანებს, მათ შორის არის საჯარო ფასიანი ქაღალდების ემიტენტთა და საჯარო წილობრივი ფასიანი ქაღალდების მფლობელთა მიმართ გამჭრელობის მოთხოვნის შესაბამისი დირექტივის მოთხოვნასთან დაახლოება. ასევე ბაზრის манипуляციის და ინსაიდერული ვაჭრობის აკრძალვა, დარეგულირება და ამ საკითხთან დაკავშირებული ვალდებულებების დაწესება. არის მაქსიმალურად გათვალისწინებული. საქართველოში ავსტრიის ელჩმა არად ბენკომ BMG-სთან საუბარში თქვა, რომ საქართველოს მიმართ ავსტრიელი ინვესტორების დაინტერესება საკმაოდ მაღალია, მაგრამ არის ცალკეული შემთხვევები, როდესაც მსხვილმა ავსტრიულმა კომპანიებმა მრავალი მცდელობის მიუხედავად ქართულ ბაზარზე შემოსვლა ვერ შეძლეს, თუმცა დიპლომატმა არც სექტორები დააკონკრეტა და არც კომპანიები ჩვენთან საუბარში. ელჩმა არც ის თქვა, რა იყო ხელის შემშლელი ფაქტორები. წარმოდების მაგალითებს შორის კი არად ბენკოს საქართველოში კომპანია Gebrüder Weiss და Doppelmayers, ასევე რაუხს ასახელებს. საქართველოში ერთი მხრივ გვაქვს საკმაოდ დიდი ინტერესი, მათ შორის ავსტრიული კომპანიების მხრიდან და მეორე მხრივ არის მრავალი გამოწვევა. უნდა ითქვას, რომ ეს გამოწვევები არ არის უნიკალური საქართველოსთვის და მას არაერთი აღმოსავლეთ ევროპული ქვეყანა იზიარებს, აღნიშნავს ავსტრიის ელჩი საქართველოში. ჩვენ ყოველთვის მზად ვართ საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატებთან შეხვედრის და საუბრისათვის, ამბობს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი ელჩის განცხადების საპასუხოდ. ნათია თურნავა ელჩის ფუნქცია მოვალეობებზე მითითებით აღნიშნა ისიც, რომ სწორედ დიპლომატების ფუნქცია არის, რომ თუ კი რომელიმე ინვესტორს მათი ქვეყნიდან უჩნდება კითხვა ამ პრობლემა, შესაბამისად ხელისუფლების მხრიდან არსებობს მზადყოფნა, რომ იყოს მეტი კომუნიკაცია და გაკეთდეს ყველაფერი, რათა პრობლემა გადაწყდეს. კორონავირუსის გავრცელების გამო ირანთან ჩაკეტილი საზღვრების შედეგად ათეულობით ტონა ნავთობის ბიტუმი მეზობელი ქვეყნების საზღვრებზეა გაჩერებული და საქართველოში ვეღარ შემოდის. ქვეყანაში ბიტუმის 90% სწორედ ირანიდან, სომხეთის, აზერბაიჯანის და თურქეთის სატვირთო დერეფნის გავლით შემოდის, თუმცა საზღვრებზე გამკაცრებული პრევენციის ღონისძიებების შედეგად ბიტუმის შემოტანა შეჩერებულია. კორონავირუსის გავლენით ირან-საქართველოს სავაჭრო ურთიერთობების შექმნილ პრობლემებზე საქართველო-ირანის სავაჭრო სამრეწველო პალატის დირექტორთა საბჭოს წევრისგან მივიღეთ ჩვენ ინფორმაცია. თურქეთმა გააბრუნა უკან, ჩვენ რაც ვიცით, თურქეთთან მოვიდნენ და თურქეთმა გააბრუნა, მერე შემდგომ ისინი წამოვიდნენ უკვე აზერბაიჯანის გავლით უნდათ წამოსვლა, თუმცა აი გუშინ მიეციათ, ესე ვთქვათ, ახალი ინფორმაცია ის, რომ საქართველოს ჩაკეტა ამ შემთხვევაში სახმელეთო საზღვარი. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით, აი ესეთი მოცემულობა არის. მოხდება გადაწყობა გარკვეულწილად ამ ბაზრებზე გადაწყობა მოხდება, შესაძლებელია პროდუქცია თქვათ, გაძვირდეს რაღაცა დოზით, თუმცა რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში უმთავრესია ქვეყნის თქვათ უსაფრთხოება. რაც შეეხება ირან-საქართველოს შორის სავაჭრო ურთიერთობებს, გასულ წელს ირანიდან საქართველოში 71 მილიონ 200.000 დოლარის ღირებულების ექსპორტი განხორციელდა, საქართველოდან ირანში კი 197 მილიონი დოლარის ღირებულების საქონელი გავყიდეთ. საქართველოდან ირანში გაყიდული საქონლის ტოპ 10-ობის სათავეში ფეროშენადნობებია, მას ცხვრის და თხის ხორცი, ასევე ხე-ტყის მასალა მოჰყვება. რაც შეეხება ირანიდან ქვეყანაში განხორციელებულ იმპორტს, ტოპ 10-ის სათავეში ნავთობის კოქსი და ნავთობის ბიტუმი ხვდება. სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით გასულ წელს ირანიდან ქვეყანაში 59 მილიონი დოლარის ღირებულების ბიტუმის იმპორტი განხორციელდა. 2019 წლის თებერვლიდან ინტელექტუალური საკუთრების ეროვნული ცენტრი ევროკავშირთან ერთად ევროკავშირის მიერ დაფინანსებულ დაძმობილების პროექტს ახორციელებს. საქართველოში გეოგრაფიული აღნიშვნების ეფექტური დაცვის და კონტროლის სისტემის დანერგვა. ამ პროექტის ფარგლებში გათვალისწინებულია 4 ახალი გეოგრაფიული აღნიშვნის ჩამოყალიბება. იმის გათვალისწინებით, რომ დღეს არ არსებობს ხორცპროდუქტების არც ერთი ქართული გეოგრაფიული აღნიშვნა, გადაწყდა, რომ რაჭული ლორის ქართულ გეოგრაფიულ აღნიშვნად რეგისტრაცია უნდა მოხდეს. სწორედ ამ მიზეზით BMG რამდენიმე დღის წინ რაჭას სტუმრობდა, სადაც რაჭული ლორის ადგილობრივი მწარმოებლები გავიცანით, რომლების თავიანთ პროდუქციას საქართველოს მასშტაბით არაერთ რეგიონს უნაწილებენ. უფრო მეც უკვე ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში შევიტყობთ, რომელმაც რაჭული ლორის მომზადების ტრადიციულ მეთოდებს ამბროლაურის რაიონში მიაკვლია. ყოველდღე ასე ხდება სისხამდილით გაღვიძებული მოივლის ამბროლაურის ქუჩებს. მოაგვარებს საქმეებს და 4 ფეხა მეგობრებთან ერთად დაბრუნდება სახლში. შემოაღებს ჭიშკარს. შეუდგება შეშის ჩეხვას და ეზოში. საგანგებოდ მოწყობილი ფანჩატურისკენ გაემართება.
კარს გააღებს თუ არა ხის უფანჯრო სახულკადან რაჭულის სურნელიც გამოვარდება. გაიცანით, ეს თამაზ ნატმელაძეა, ამბროლაურის მკვიდრი. მისი ძირითადი საქმიანობა კი ტრადიციული მეთოდებით რაჭული ლორის დამზადება. ამ პროდუქტის წარმოება ნატმელაძეების ოჯახში თაობიდან თაობას გადაეცემა. ბატონმა თამაზმაც ეს საქმე მამისგან ისწავლა. წარმოება ჯერ მცირე მასშტაბებით დაიწყო. ყოველწლიურად ნატმელაძეებში 200 კილოგრამამდე ლორი იწარმოებოდა, თუმცა მოთხოვნა პროდუქტზე მალევე გაიზარდა. დღეს კი ნატმელაძეების ოჯახში რაჭული ლორის წარმადობა 4 ტონას აღწევს. მათ ოჯახში წარმოებული ლორით კი ძირითადად თბილისის სარესტორნე ქსელები მარაგდება. როგორც ოჯახის უფროსი გულყოფა ყველაზე მაღალი მოთხოვნა ზაფხულშია, მაშინ როცა რაჭის დაცლილი სოფლები და მსვენებლებით ივსება. ჯერეთი კლიმატური პირობები აუცილებელი არის ამისთვის. აუცილებლად სჭირდება ზამთრის პერიოდი და ზამთრის ყინვები სჭირდება. მეორე კიდევ ყველა ღორისგან შეიძლება დამზადდეს, ოღონდ არ იქნება ის, რაც აი ნამდვილი რაჭული ლორი არ იქნება ის, თუ არ არის ბუნებრივ პირობებში გაზრდილი. იმდენად უკვე მოთხოვნადი გახდა. იყო პერიოდი, რომ რაჭულ ლორს გაფუჭებული ქონა სახელი და თბილისში ვიამზადებდნენ და 3-4 დღიანი შებოლვით აკეთებდნენ და ეხლა თან უკვე ხალხი მიხვდა რომ ნამდვილად ბრძანდება რაჭაში რაჭული ლორი და უკვე დაინტერესებული არის ხალხიც. როგორც ნახეთ, რაჭული ლორის დამზადებას თავისი ტრადიციული მახასიათებლები და კონკრეტული წესები აქვს. ამ წესებს კი ადგილობრივები რაჭული წარმოშობის პროდუქტის დამზადებისას უკვე საუკუნეებია იყენებენ. სწორედ ამ ტრადიციებისა და ცოდნის შენარჩუნების შესაძლებლობას იძლევა რაჭული ლორის ქართულ გეოგრაფიულ აღნიშვნად რეგისტრაცია. ყველაფერი უკეთესად რომ გავიგოთ, ჯერ მოდით გეოგრაფიული აღნიშვნა განმარტოთ. გეოგრაფიული აღნიშვნა არის გეოგრაფიული ადგილის სახელი, რომელიც გამოიყენება ისეთი პროდუქტის აღნიშვნისთვის, რომლის განსაკუთრებული ხარისხი, თვისებები ან რეპუტაცია განპირობებულია ამ წარმოების ადგილისთვის დამახასიათებელი გარემო პირობებითა და ადამიანური ფაქტორით. პროექტი, რომელსაც საკპატენტი ევროკავშირის დაფინანსებით ახორციელებს, მიზნად საქართველოში გეოგრაფიული აღნიშვნებისა და ადგილწარმოშობის დასახელებების სისტემის განვითარების ხელშეწყობას და ევროკავშირში არსებული გეოგრაფიული აღნიშვნების დაცვის სისტემას და ჰარმონიზებას ისახავს. აქამდე ხორცპროდუქტების არც ერთი ქართული გეოგრაფიული აღნიშვნა არ არსებობდა. ამ შემთხვევაში კი პირველები ვინ თუ არა მსოფლიოში ყველაზე სწრაფები აღმოჩნდნენ. ეს ნაბიჯი კი ადგილობრივ მწარმოებლებს რაჭული ლორის პოპულარიზაციაში, ხარისხის შენარჩუნებასა და გაუმჯობესებაში დაეხმარება. ვემშვიდობებით ნატმელაძეებს, თუმცა ჩვენი მოგზაურობის არეალი ამბროლაურის რაიონს მაინც არ სცდება. ამბროლაური და სოფელ ჟოშხაში გადმოვინაცვლეთ, სადაც ნატმელაძეების მსგავსად რაჭულ ლორს ტრადიციული მეთოდით არაერთი ოჯახი ამზადებს. ამჯერად ქურციკიძეებს უნდა ვესტუმროთ, რომლებიც უკვე დიდი ხანია გველოდებიან, ასე რომ წავედით. ბატონო მურმან. გამარჯობა, ცოტა ვერ გავაყე. როგორ ბრძანდებით? კარგად მოვბრძანდით. მურმან ქურციკიძე ლორს ჯერჯერობით მხოლოდ პირადი მოხმარებისთვის აწარმოებს. შესაბამისად, ნატმელაძეებისგან განსხვავებით, ქურციკიძეები ლორს დიდი მოცულობით ჯერ არ აწარმოებენ. მაგრამ მიუხედავად ამისა, მთავარი აქცენტი მაინც პროცესზე კეთდება, რომელსაც მურმან ქურციკიძე დიდი ახტაცებით გვუყვება. ამ სიტყვებში კი თქვენ შეამჩნევთ, რომ საქმის სიყვარული ყველაზე მეტად იგრძნობა. როგორც ოჯახის უფროსი გვუყვება, ამ პროცესში ყურადღება ყოველ დეტალს უნდა მივაქციოთ. ეს კი იმისთვის, რომ მაღალი ხარისხის პროდუქტი მივიღოთ. ალბათ ისეთი ჰავაც არის რაჭაში, სხვაგან არსად არ კეთდება ასეთი რაღაცა რა. ეს არის აქაური და მიტო კეთდება რაჭული ვიჩინა. ო კლიმატიც უწყობს ხელს რა. თვენახევარი 2 თვე უნდა იყოს რა ქვია ცეცხლი, ასე რომ ვთქვათ, გამოუნელებლად, რომ კარგად გამოშრეს და გამოვიდეს ვიჩინა. ყველა შეშაზი არ გამოდის კარგად. არის დაუშვათ, მე ვიცი, წინაპრებიდან რომ ტყემლის შეშაზე და ესეთი გარკვეული მერქანზე გამოდის უფრო კარგი. ლორი რომ რაჭული სუფრის ერთ-ერთი მთავარი კერძია, ამას ქურციკიძეების ოჯახში შესვლისთანავე იგრძნობ. სტუმართმოყვარე რაჭველები მხოლოდ ლორზე არ ჩერდებიან და მაშინვე თონეში ფუსფუსიც იწყება. ლორს კი როცა თონის ლუბიანი და ტრადიციული ღვინო ხვანჭკარა დაემატება, მალევე დარწმუნებული იყავით, რომ რაჭული ჰანგებიც გაჟღერდება.
განმავლობით რაჭული ლორის პოპულარიზაცია მხოლოდ მწარმოებლებზეა დამოკიდებული. თუმცა გეოგრაფიული აღნიშვნა საშუალებას მოგცემს კიდევ უფრო გაიზარდოს ამ პროდუქტის ცნობადობა, ღირებულება და შესაბამისად მისგან მიღებული სარგებლობიც. ეს კორონავირუსი. ანუ გადარაჭა ერთად კაიგულები აღმოაჩენს დათმელაძეებს და ქურციკიძეებს. დავიწყეთ დილით ქართული ცარცის წარმოებით და აგერ გავადგნელთ რაჭული ლორით. სულ მალე ამას ყველაფერს უკვე ჩვენს ვებგვერდზე ნახავთ, წარმატებები. ამ ყველაფერს დაემატება და ყველას მეწარმეებს. ამ ყველაფერს დაემატება კონკრეტული მონიშნა, რომელთან დაკავშირებითაც ჩვენ კიდევ უფრო მეტი გეგმები და თემები გვაქვს ასაუბროთ. ევროკავშირის პროექტი 2021 წლის იანვრის ჩათვლით გრძელდება და რამდენიმე საკითხზე კონკრეტული პროგრესი უნდა შევაფასოთ ახლა. მათ შორის საქართველოს გეოგრაფიულ აღნიშვნებთან დაკავშირებით არსებული სამართლებრივი ჩარჩოს ევროპულთან ჰარმონიზაციის პროცესის კიდევ უფრო გაძლიერება. გეოგრაფიული აღნიშვნის მქონე საქონლის მწარმოებელთა ასოციაციებისა და სახელმწიფო ორგანოების როლის გაძლიერება და საქართველოში ამ გეოგრაფიულ აღნიშვნებთან დაკავშირებით ეფექტური კონტროლის სისტემის ჩამოყალიბება. როგორია შედეგი? რა დაგვრჩა ამ პროექტის ფარგლებში გასაკეთებელი 8 თვეში ქეთევან კილაძესთან საკპატენტის იურიდიული და საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის უფროსთან გავაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ძალიან გემრიელი დასაწყისი იყო, მაგრამ ძალიან ბევრი საქმე ახლავს ამასთან, როდესაც ვსაუბრობთ გეოგრაფიულ აღნიშვნებთან დაკავშირებულ თემაზე. პროექტი უკვე მიმდინარეობს დიდი ხანია, დარჩენილი იმაზე ცოტა ვიდრე ის დაისტარტა. რაჭული ლორი არის 4-დან 1, რომელთან დაკავშირებითაც მუშაობა მიდის. საკპატენტი ამ პროგრამაში არის ერთ-ერთი მთავარი ცენტრალური სამიზნე, რომელმაც უნდა განახორციელოს ეს აღნიშვნები. რასთან გვაქვს საქმე? რას ნიშნავს საერთოდ ლორის გეოგრაფიული აღნიშვნა? ვიცით რომ რაჭული ლორი უნდა იყოს რაჭაში. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოკლედ მოგახსენებთ პროექტის შესახებ ჩვენ 2019 წლის თებერვალში დავიწყეთ ევროკავშირის მხარდაჭერით და დაფინანსებით აღნიშნული პროექტის განხორციელება. პროექტი ეხება გეოგრაფიული აღნიშვნების სისტემის გამართვას, ასე ვთქვათ, დაცვის და კონტროლის სისტემების დანერგვას და ჩამოყალიბებას და განვითარებას. ევროკავშირი ამ პროექტში წარმოდგენილია 2 წევრი სახელმწიფოს სახით, ეს არის იტალია და საფრანგეთი. და სწორედ ამ ორ ქვეყანას აქვს უდიდესი ცოდნა და გამოცდილება გეოგრაფიული აღნიშვნების სისტემის წარმატებულად მართვისა. ჩვენ ნამდვილად გაგვიმართლა, ასე ვთქვათ, ამ კუთხით და ყოველდღიურად ჩვენ ევროპულ პარტნიორებთან ერთად ძალიან ინტენსიურად მუშაობთ საქართველოში ამ სისტემის განვითარებაზე. როგორც თქვენ აღნიშნეთ, საკპატენტი არის ამ პროექტის მთავარი ბენეფიციარი. და ამ პროექტის მიზანი, რა თქმა უნდა, არის საკანონმდებლო ჩარჩოს დახვეწა და საქართველოს კანონმდებლობის ევროკავშირის კანონმდებლობასთან ჰარმონიზება და ამ კუთხით ჩვენ უკვე ჩავატარეთ ძალიან დიდი სამუშაოები. 10-ზე მეტი საკანონმდებლო აქტი მომზადდა და ასევე მინდა გამოვყო აღნიშნო, ეს არის კანონი ადგილწარმოშობის დასახელებების და გეოგრაფიული აღნიშვნების შესახებ საქართველოს კანონი, რომლის პროექტიც ჩვენ მოვამზადეთ. და იმედი მაქვს რომ წელს მოხდება მისი ასე ვთქვათ დასრულება და საბოლოო პარლამენტში ამ პროცესთვის და წარდგენა ასე ვთქვათ სამართლებრივ ენაზე რომ ვთქვათ შიდა სახელმწიფოებრივ პროცედურებზეა და იმედი მაქვს რომ მალე დასრულდება. რას მოგცემს ეს? ვახსენებთ რომ რაჭული ლორის გარდა კიდევ 3 პროდუქცია არის საუბარი და ის უნდა ვთქვათ რომ აქამდე არც ერთ ხორცს პროდუქტთან დაკავშირებით ეს ნაწილი არ არის გავლილი. აი რაჭული ლორის მაგალითზე ვისაუბროთ რა ემატება ამ პროდუქტს? კი ბატონო, ზოგადად გეოგრაფიული აღნიშვნა გამოიყენება იმ პროდუქტის მოსანიშნად, რომლის ხარისხიც არის განპირობებული სწორედ ამ გეოგრაფიული ადგილის ბუნებრივი პირობებით და ადამიანური ფაქტორით. ეს იქნება კლიმატი, ნიადაგი თუ ის ტრადიციული ცოდნა და გამოცდილება, რაც თაობიდან თაობას გადაეცემოდა. რატომ რაჭული ლორი? რაჭული ლორი იქნება ნამდვილად პირველი ქართული გეოგრაფიული აღნიშვნა ხორც პროდუქტებთან მიმართებაში. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ რეგისტრირებული გვაქვს 59 ქართული ადგილწარმოშობის დასახელება და გეოგრაფიული აღნიშვნა. აქედან უმეტესობა არის ჩვენი ქართული ღვინო, ასევე მინერალური წყლები, ასევე რძის პროდუქტები და სხვა, ჭაჭა, ჩურჩხელა და ასე შემდეგ. ზოგადად ამ მიმართულებით ძალიან დიდი პოტენციალი გაგვაჩნია და რომ დავუბრუნდეთ რაჭულ ლორს
ნამდვილად ძალიან კარგი რეპუტაციით სარგებლობს საქართველოში. ის კლიმატი და ნიადაგი და რაც მთავარია ამ შემთხვევაში არის კონკრეტული ჯიში, საიდანაც იწარმოება ეს საბოლოო პროდუქტი, რაჭული ლორი, არის ნამდვილად უნიკალური და გამორჩეული. თუნდაც საკვები პროდუქტი, რომელსაც ეს ღორი მიირთმევს, ასე ვთქვათ, არის ადგილობრივი იგივე ეს არის რკო თუ კაკალი და სხვა დანარჩენი ხილითაც იყვება. აქედან გამომდინარე, ნამდვილად უნიკალურია და რა მოხდება მას შემდეგ, რაც რაჭულ ლორს ჩვენ დავიცავთ გეოგრაფიულ ეკონომიკურ სარგებელს მიიღებს ან წარმოებელი ან ქვეყანა. კი ბატონო, ზოგადად არაერთი კვლევით დადასტურდა, რომ გეოგრაფიული აღნიშვნის სტატუსის მქონე პროდუქტი ძალიან მოთხოვნადია ბაზარზე, ანუ მომხმარებელი, განსაკუთრებით ევროკავშირის ტერიტორიაზე, კონკრეტულად ეძებს ასეთი ტიპის ნიშურ პროდუქციას. და როგორც წესი, სამჯერ უფრო მეტად ძვირი ღირს გეოგრაფიული აღნიშვნის პროდუქტი სხვა ანალოგიურ პროდუქტთან შედარებით. ანუ ეს ნიშნავს პირდაპირ გაზრდილ შემოსავლებს კერძო სექტორისთვის, კერძო სექტორში გულისხმობ ფერმერებს, მწარმოებლებს, გადამამუშავებლებს. აქედან გამომდინარე, ეს რა თქმა უნდა ძალიან დადებით და პოზიტიურ გავლენას მოახდენს რეგიონების განვითარებაზე. მნიშვნელოვანი კომპონენტია არის ის, რომ როგორც წესი ასეთი ტიპის პროდუქტი უნდა იწარმოებოდეს სწორედ იმ წარმოშობის არეალში, საიდანაც ეს პროდუქტი მომდინარეობს, რათა აი ეს ხარისხი და უნიკალურობა შენარჩუნებულ იქნას და აქედან გამომდინარე ეს პირდაპირ დაკავშირებულია დამატებით სამუშაო ადგილებთან. რეალურად მეტი შემოსავალი, მეტ პასუხისმგებლობასაც და ვალდებულებასაც გააჩენს მწარმოებლის წინაშე და რა თქმა უნდა ყველა იმ თქო ფერმერის, ვისგანაც პროდუქტი უნდა მიიღონ თუ თავად არ აკეთებენ. რაც შეეხება დანარჩენ პროდუქტებს, რომთან დაკავშირებითაც მიდის მუშაობა, რომლებია ისინი და რა ეტაპზე ვართ ამ მიმართულებით? კი ბატონო. ჩვენ ახლა მარტის თვეში უკვე ვიწყებთ ასე ვთქვათ პირველ მისიას რაჭულ ლორთან დაკავშირებით. შემდეგი პროდუქტი არის გურჯაანის ატამი, ასევე ძალიან გამორჩეული ხარისხის და თვისებების მქონე პროდუქტია. ერთი იქნება მზის პროდუქტი და ერთი ღვინო, ასე ვთქვათ ისე დავყავით 4. ღვინოს და მზის პროდუქტს არ ვასახელებთ. პრინციპში შემიძლია დავასახელო, ერთ-ერთი იქნება დამბალხაჭო. კი ბატონო, რომელიც არის უკვე ჩვენთან დაცული, თუმცა ითხოვს ასე ვთქვათ დამატებით გადამუშავებას ეს პროდუქტი, იგივე პროდუქტის სპეციფიკაციები და ასევე ერთ-ერთი ღვინო ძალიან მაღალი ალბათობით ეს იქნება ხაშმის საფერავი. ხაშმის საფერავი. კი ბატონო. კიდე ბევრი მიზეზი იქნება მე მგონი ქეთის მობადირების. ძალიან ბევრი საინტერესო პროცესი გველდება ამ სწორედ გეოგრაფიულ აღნიშვნებთან დაკავშირებით. მათ შორის რაც უცებ დამთავრდება ყველა ის პროცედურა, რომელსაც გადის აღნიშნული ნორმატიული აქტი. და მე მგონი რაჭის კიდე ერთხელ უნდა ვესწრებოთ მე. კეთევან კილაძე, საკპატენტის იურიდიული და საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის უფროსი მსტუმრობდა. მადლობა მას მურძანებისთვის და ჩვენ უკვე პრინციპში არა, ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავთ, კიდევ ერთი სიუჟეტი უნდა შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს. საქართველოს პირველად შვეიცარიული კომპანიის რუთ იმპლანტის სამედიცინო კონფერენციას უმასპინძლა და ამის შესახებ უნდა მოგიყვეთ, სადაც ქართველ ექიმებს ის ახალი და ინოვაციური იმპლანტები გააცნეს, რომლებიც ამარტივებენ იმპლანტაციის პროცესს და რომლებიც შესაძლებლობას აძლევენ ადამიანებს ყოველგვარი ქირურგიული ჩარევის გარეშე ლამაზ და ჯანსაღი ღიმილი ჰქონდეთ. რით განსხვავდება რუთის იმპლანტი კლასიკური იმპლანტაციისაგან და როგორც ჩაიარა ამ მასტერკლასმა სიუჟეტში მოგიყვებით. საქართველოს შვეიცარიული კომპანია რუთის იმპლანტის ოჯახის წევრი გახდა და უმასპინძლა სამეცნიერო კონფერენცია მასტერკლას, რომელსაც რუთის იმპლანტის ოფიციალური პრეზენტაცია და პრაქტიკული მეცადინეობა უძღვოდა წინ. ლექცია სემინარს ლიტვის წამყვანი იმპლანტოლოგი, ღია საზოგადოების პრეზიდენტი და დაპატენტებული გამოგონების ავტორი დაინიუს კარავიჩიუსი უძღვებოდა, რომელმაც გააადვილა იმპლანტაცია და ორთოპედია მსოფლიოში და ათასობით ადამიანს ლამაზი და ჯანსაღი ღიმილით აჩუქა. იმპლანტები შემუშავებულია პროფესიონალი ექიმების მიერ, რომლებსაც ძალიან დიდი გამოცდილება უმაგრებს ზურგს იმპლანტოლოგიის მიმართულებით. ანუ საუბარია 20-30 წლიან კვალიფიკაციაზე, ამიტომაც გამოგონება ძალიან მნიშვნელოვანია სტომატოლოგიის სფეროსთვის და გამორიცხავს დამატებით ქირურგიულ ჩარევას, რადგან ყველაფერი ძალიან გამარტივებულია იმპლანტების წყალობით. რაც მთავარია აძლევს ადამიანებს შესაძლებლობას ჰქონდეთ ჯანმრთელი კბილები, ღიმილი და იცხოვრონ სრულფასოვანი ცხოვრებით. ჩვენი მიზანი კი არის იმპლანტოლოგიისა და ზოგადად ძველი კლასიკური მეთოდების განვითარება და გათანამედროვება. იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გვიწევს
მივწევდა ხშირ შემთხვევაში უარის თქმა, გადავწყვეტო წარმატებით დენტალური იმპლანტაცია და ეს ხშირ შემთხვევაში არის ერთადერთი გამოსავალი, რომელიც აქამდე ვერ ხერხდებოდა რუთის იმპლანტების გარეშე. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო შვეიცარიულ მხარეს, რომლის ჩართულობის გარეშე ვერ უნახდებოდა აღნიშნული შეთანხმება. ქირურგიული манипуляციების მოცულობისა და რაოდენობის შემცირება დენტალურ იმპლანტაციაში. ფიქსაციის მეთოდები იმპლანტზე, ფრთისებრი იმპლანტები, მკურნალობის გეგმა სრული ადენიის დროს და იმპლანტების ტექნიკური თავისებურებები. ეს არასრული ჩამონათვალია იმ თემატიკის, რასაც სპეციალისტები დამსწრე აუდიტორიის წინაშე განიხილავდნენ, ხოლო მიზეზებს თურით განსხვავდება რუთის იმპლანტის სხვა დანარჩენისგან, თავად პროფესიონალები განმარტავენ. გვაძლევს საშუალებას იმ რომ მოხდეს უფრო მარტივად იმპლანტაციის ოპერაციის ჩატარება, რიგ შემთხვევაში მოხდეს ეს მცირე დროში და ასევე თვითონ კომპანია ორიენტირებულია გამარტივებაზე, ოპერაციის ნაკლებ ინვაზიურობაზე, შესაბამისად რაც ძალიან დიდ კომფორტს აძლევს ქირურგ იმპლანტოლოგებს, ასევე პაციენტებს. პირველი ინოვატორი კლინიკა კი, რომელმაც დანერგა თავის საიმპლანტაციო სისტემაში და პრაქტიკაში რუთის გამოყენება, არის Smile Care. სიახლემ საშუალება მისცა კლინიკას აემაღლებინა შესაძლებლობები იმპლანტაციის მიმართულებით და გაეზარდა შესაბამისად კმაყოფილი პაციენტების რაოდენობაც ქვეყანაში. ძალიან რთულ სიტუაციებში, როდესაც პაციენტებს არ ჰქონდათ შესაძლებლობა გაეკეთებინათ იმპლანტები და მათთვის იყო იმედის გადაწყვეტის მომენტი, სწორედ ამ დროს გამოჩნდა სისტემა, რომელიც შესაძლებლობას აძლევს ძვლის დეფიციტის არ არსებობის შემთხვევაში მოვახდინოთ იმპლანტაცია და პაციენტს მივცეთ გაღიმების და ჯანმრთელი ღიმილის საშუალება. ანუ შედეგად ძალიან მცირე დროში პაციენტებს სერიოზული ჩარევების გარეშე და კლასიკური იმპლანტაციისგან განსხვავებით ძალიან მარტივად შეუძლიათ მიაღწიონ სასურველ შედეგს და ჰქონდეთ დამსახურებული და ლამაზი ღიმილი. ორასამდე სტუმარი და TBC ბანკის წლიური შეხვედრა, სადაც კომპანიის 2019 წლის მიღწევები და შედეგები, ასევე განვითარების სტრატეგია და სამომავლო გეგმები წარადგინეს. ამ შეხვედრას ბიზნეს სექტორის მთავრობის, დიპლომატიური კორპუსის, საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების და ბიზნეს ასოციაციების წარმომადგენლები დაესწრნენ. TBC-ის მიერ 2019 წელს საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტებისგან მოზიდულმა რესურსმა $1.5 მილიარდ ლარი შეადგინა, $531 მილიონი. ვახტანგ ბუცხრიკიძესთან, TBC ბანკის გენერალური დირექტორთან ვისაუბრებთ სხვა დანარჩენ მონაცემებზე რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეთერში. TBC-ის 2019 წლის ფინანსური მაჩვენებლების მიხედვით ბანკმა წინა წელთან, ანუ 2018-თან შედარებით საბანკო სასესხო პორტფელი 22.1%-ით გაზარდა, რაც ძირითადად კორპორატიულ, მიკრო, მცირე და საშუალო ბიზნესის სეგმენტში ზრდით იყო განპირობებული. 2019 წელს ანაბრების წლიური ზრდის მაჩვენებელი 7.9% იყო. შედეგად 2019 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით ბანკის სასესხო პორტფელი ბაზრის 39.9%-ია, დეპოზიტების საბაზრო წილი კი 39%. ამ მაჩვენებლებით TBC ლიდერია საქართველოში ბანკებს შორის. ხო, TBC-ის ბანკის კაპიტალი და ლიკვიდურობა საკმაოდ ძლიერ პოზიციებს ინარჩუნებს. ბანკის საზედამხედველო კაპიტალი, საზედამხედველო და კაპიტალის ადეკვატურობის საერთო კოეფიციენტები ბაზელ 3-ის პრინციპების მიხედვით 14.6%-ია. TBC-ის მიერ 2019 წელს საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტებისგან მოზიდულმა რესურსმა $170 მილიონი შეადგინა, ეს $9 მილიარდი ლარია თითქმის, მეგობრებო. ეს რიცხვები ძალიან მოკლედ და უფრო ცვლად გასული წლის ანგარიში ბანკმა გუშინ მასშტაბურად წარადგინა. დეტალები ლევან თაღიაშვილის სიუჟეტში ვნახოთ და დანარჩენს უკვე ჩვენ სტუმართან ერთად ლეტვით. ეს TBC ბანკია, ფინანსური ინსტიტუტი, რომელიც უკვე 27 წელზე მეტია საქართველოს ეკონომიკის განუყოფელ ნაწილს წარმოადგენს. 2019 წლის მონაცემებით ბანკის სასესხო პორტფელი 22.1%-ით გაიზარდა და ბაზრის 39.9% შეადგინა. ეს იმას ნიშნავს, რომ ბანკი ყველა ქარტეხილს ღირსეულად უძლებს, რასაც რიცხვებით ცალსახად ადასტურებენ. ინოვაციები, ტექნოლოგიები და ჯამში 10 მილიონი მომხმარებელი. აი ეს მთავარი მიზნები, რასაც კომპანია მომდევნო წლებში ისახავს მიზნად. 2019 წელს ჩვენ როგორც ბანკმა ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, ახალი ტექნოლოგიური პროექტი შემოვიტარეთ და ამავე დროს მცირე და საშუალო ბიზნესში, კორპორატიულ ბიზნესში საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდა ჰქონდა. რაც შეეხება ჩვენს მომავალ განვითარებას, მომავალი წლების განმავლობაში, აქცენტს გავაკეთებთ ახალ ტექნოლოგიებზე და ჩვენ გვინდა საქართველოს გარეთ საკმაოდ სწრაფი განვითარება გავაკეთოთ. 2020 წელში ეს იქნება ძირითადი აქცენტი იქნება უზბეკეთის ბაზარზე, სადაც ჩვენ უკვე წარმოდგენილობთ როგორც გადახდების სისტემის აპლიკაცია
სადაც ჩვენ ყავს დაახლოებით 1,900,000 მომხმარებელი უკვე დღეს, გვაქვს ჩვენი სალიზინგო კომპანია და სრულფასოვანი ბანკი უკვე წლის შუაში ზაფხულში 2020 წელს დაიწყეს ოპერირებას. კორპორატიულ და საინვესტიციო საბანკო ბიზნესს ჰქონდა განსაკუთრებით წარმატებული წელი 2019-ში, ჩვენი პორტფელი 47%-ით დაახლოებით ნახევარით გაიზარდა და ეს გადაითარგმნა ასობით წარმატებული პროექტის დაფინანსებაში. ეს იყო სოფლის მეურნეობა, ტურიზმის ბიზნესი, ეს იყო აგრო, ეს იყო ენერგეტიკის სექტორები და ამის შესახებ ჩვენ მივაწოდეთ ბაზარს დეტალური ინფორმაცია. ასევე ჩვენ ჰქონდა საშუალება გვესაუბრა კაპიტალის ბაზრების განვითარებაზე, რამდენი ობლიგაცია გამოვიდა და ვაჩვენეთ ბაზარს, რომ 100%-ით არის, 104%-ით არის გაზრდილი ობლიგაციების ბაზარი. ქვეყანაში, სადაც ადგილობრივი ინვესტორების ნაკლებობაა, ბანკები ბიზნესის დაფინანსებაში გადამწყვეტ როლს თამაშობენ. ამას ბიზნესიც ხედავს და აფასებს. მათი თქმით, ისევე როგორც 2019-ში, 2020 წელსაც TBC მათი ერთგული პარტნიორი იქნება და ბიზნესისა და ფინანსური სექტორის უმსხვილესი წარმომადგენლის თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება. ის რასაც TBC ბანკს გაკეთებული 30 წლის განმავლობაში არა იმ ხნის განმავლობაში ოპერირებს, აი თქვათ ნებისმიერი ჯანმრთელობა, ტურიზმი, სასტუმრო მშენებლობა, ეკონომიკა, მილიონებით თანხის მოზიდვა და ეს შემდეგ ეს იმდენად თამბეჭდავია, რომ ამის უპატივცემლობა არ შეიძლება და ამის არ აღიარება. ჩვენ გვაქვს 20 წლიანი ისტორია TBC-სთან ურთიერთობის. TBC ბანკი და TKT Motorsi პრაქტიკულად ერთად გაიზარდა, ერთად განვითარდა თავის ინდუსტრიაში და მე ვფიქრობ, რომ ეს გაცილებით მეტია, ვიდრე ჩვეულებრივი ურთიერთობა ბანკს და კლიენტს შორის და ეს ნიშნავს ნამდვილ პარტნიორობას და TBC ბანკი ერთ-ერთი პირველი ბანკი იყო საქართველოში, რომელმაც კორპორატიული ბიზნესის მიმართულებით, საბანკო ბიზნესის მიმართულებით იყო ინოვატორი და იყო პირველი, ეს უკვე პიონერი და პირველი ნაბიჯები განვითარების თვალსაზრისით. ზოგადად ეს არის ბანკი, რომელზეც პრაქტიკულად რომლის მდგრადობა ნიშნავს ქართული ეკონომიკის მდგრადობას და სასიხარულო რომ ეს ბანკი იზრდება, ეს ავტომატურად ნიშნავს, რომ ქართული ეკონომიკა იზრდება, იმიტომ რომ ის კომპანიები, რომლებიც აქ არიან წარმოადგენლები, მათი ვერც ერთი პროექტი ვერ განხორციელდებოდა, რომ არა ეს ბანკი შესაბამისად მას აქვს უდიდესი მნიშვნელობა ქართული ეკონომიკისთვის, საქართველოში ადამიანების დასაქმებისთვის და ჩვენი ქვეყნის წინსვლისთვის. Well, obviously we work with TBC for quite a while now. უკვე საკმაო ხანია რაც TBC-სთან თანამშრომლობ და შემიძლია გულწრფელად თქვა, რომ ეს ბანკი ძალიან საიმედო პარტნიორია, ის დიდ ყურადღებას ინოვაციებს აქცევს და მომხმარებელზე ორიენტირებულია, რაშიც ჩვენი ხედვები ყოველთვის ემთხვევა. ჩემთვის როგორც უცხოელისთვის შეუძლებელია ვერ დავინახო ის ეფექტი და გავლენა, რაც მას ქართულ ეკონომიკაზე აქვს. ჩვენთვის მათთან თანამშრომლობა დიდი პრივილეგია. TBC-ს 2019 წელს ზრდა არც სხვა მაჩვენებლებში აკლდა. სრულად ციფრული ბანკის Space-ის მაჩვენებლები დღითიდღე იზრდება და მისი მომხმარებლების რაოდენობა ასეულ 1000-ს საჭარბებს. 2020 წელს კი მალე გერმანიის ბაზარზეც აქტიურად ვიხილავთ ბანკს, რომელსაც ფიზიკური ფილიალი საერთოდ არ აქვს. TBC-ისთვის გასულ წელს ასევე მნიშვნელოვანი იყო ენერგეტიკის, უძრავი ქონების, საკვები ინდუსტრიისა და სასტუმროების სექტორები, სადაც საკმაოდ მსხვილი კონტრიბუცია გაიღო. კონკრეტულად როგორი იქნება TBC-ისთვის 2020 წელი, ამას ყველანი ერთად ვნახავთ. თუმცა ფაქტია, რომ ბანკი პრინციპებს არ შეიცვლის და მომავალშიც მხოლოდ განვითარებასა და ინოვაციებზე იქნება ორიენტირებული. TBC-მ გასული წლის სრული ანგარიშისათვის გუშინ 250-მდე ბიზნესისა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები შეკრიბა. მონაგართან ერთად ცხადია იყო საინტერესო პრეზენტაციები ხედვაზე, სტრატეგიაზე, მცირე და საშუალო ბიზნესსა და ეკოსისტემის განვითარებაზე, ასევე კორპორატიული და საინვესტიციო საბანკო ბიზნესის მიღწევებზე და საუბარი მაკროეკონომიკურ გარემოზე. მოკლედ, გუშინ ძალიან დიდი პრეზენტაცია იყო, ჩვენ დღეს ცოტა შემჭიდროებულ ვარიანტს შემოგთავაზებთ. ვახტანგ ბუცხვიკი და TBC ბანკის გენერალური დირექტორია ჩვენთან ერთად და გადავხედავთ ყველა იმ მონაცემს, რომელიც ბანკმა 2019 წლის შედეგებით აჩვენა და რა თქმა უნდა ვისაუბრებთ გეგმებზე, რომელიც მას მიმდინარე წელს და არა მხოლოდ მიმდინარე წელს აქვს. მოგესალმებით პირველად. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით გეგმებით დავიწყოთ, იმიტომ რომ მონაცემები და რიცხვები საკმაოდ შთამბეჭდავია და ამაზე ბევრიც გვისაუბრეთ და კიდევ ბევრჯერ დაგჭირდება მისი მოშველიება, როცა ბანკის მონაგარს მე კოკაკოლა დავიწყებ თან დავპირდებით შემოჭრონიას და გადამაშენებს რო. შეიძლება მაშინ მე ჩემო. ხო, აი აუცილებლად ხო. მე ერთად დავპირდით, ხო? ერთად დავპირდით. ვიყურებს კარგი ვიყურებს და მოკითხვა ბატონ თემურს. მე მაშინ გეგმებზე ვიკითხავ, წელს უკვე გაცდენილები ხართ. ერთგვარად გეგმების ნაწილი, შენი კითხვების ნაწილი იყოს შედეგების სუმირება. ძალიან ბევრი გამოყოფილი თემა ქონდა საკუთარ პრეზენტაციაში. კოლეგებმა კიდევ თავთავიანთი მიმართულებებით რაღაცები გამოყოს.
მე ვიტყვი, ჩემთვის რა იყო მნიშვნელოვანი, პირადად თქვენი პრეზენტაციიდან ეს მაინც იყო ცოდნის ექსპორტი, რომელიც იყო ერთგვარად შეძდილი ბანკის გეგმებთან, ანას კითხვაზე გადავდივარ, საიმისოდ საიდკენ მიდის ბანკი. შეგვიძლია თუ არა სინთეზი, აი ამ კითხვის პასუხად გაგვიკეთო, საიმისოდ რომ რა გავაკეთეთ ისეთი მნიშვნელოვანი 2019 წლის შედეგებიდან გამომდინარე, ვახო რომ 2020 წელს უკვე შეგვიძლია ღიად განვაცხადოთ იმ ცოდნის ექსპორტზე და გამოცდილებაზე რეგიონში, მათ შორის ევროპაშიც, რაც გვათამამებს, ჩემთვის ესე პოზიციონირდება. მადლობა ამ კითხვით, საინტერესო კითხვაა და ალბათ ეს უფრო შედეგია ცოდნის ექსპორტი იმითგან გამომდინარე, თუ რისთვის არსებობს TBC. ანუ ჩვენ ბოლო 2 წელია ვამბობთ იმას, რომ ჩვენი მიზანი და რატო არსებობს ჩვენი მისია, რატო ვართ დღეს TBC ჯგუფი და რატო არსებობს ჩვენი 7000 ადამიანი და ჩვენი გამოწვევა რაც არის, რომ ადამიანებს გაუმარტივოთ ცხოვრება და საშუალო ვადაში ყავდეს 10 მილიონი მომხმარებელი. ანუ ეს ორი რაღაცა არის ჩვენი ყოველდღიური ნებისმიერი გადაწყვეტილების თამდები და თითოეული ჩვენი ნებისმიერი გადაწყვეტილება არის იქიდან გამომდინარე თუ ეს გამოიწვევს იმას, რომ გავუმარტივებთ ადამიანებს ცხოვრებას და ეს ჩვენ მიზანს მიგვაღწევინებს, რომ 10 მილიონამდე გავსდით ჩვენს მომხმარებლებს, ამ შემთხვევაში ეს გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ. აქედან გამომდინარე არის ის, რომ ტექნოლოგიებზე ვაკეთებ ჩვენ აქცენტს, შეუძლებელია მეორედან დავიწყებ ალბათ მარტივი პასუხი რო იყოს, რომ მოკლედ საქართველოს მოსახლეობიდან გამომდინარე, როდესაც ჩვენ 2 წელს ვიტყვით, რომ 10 მილიონი მომხმარებელი გვყავდეს, ელემენტარულად მარტივი იყო, ხო? თითქოს და მარტივი, მაგრამ ძალიან რთული ამოცანა, რომ ეს ვალდებულებს გვხვდი და გავსულიყავით საქართველოს ბარით. ეს ვალდებულებს გვხვდი და მოგვეძებნა ისეთ ქვეყნები, სადაც ჩვენ გავგვეჭდა რაღაც კონკურენტული უპირატესობა და შევსულიყავით. სწორედ ის არის ის, რაზეც ჩვენ გუშინ აქცენტი გავაკეთეთ 2020 წლის პირველი ასე ვთქვათ აქცენტი იქნება ის რომ ჩვენ ბანკს უკვე ზაფხულში გავხსნით უზბეკეთში, მაგრამ კარგია ის რომ ძალიან აქტიურად ვართ უკვე ამ ბაზარზე შესული უკვე 18 თვის განმავლობაში და კარგად ვიცნობთ ამ ბაზარს. და წინასწარი ლიცენზია ადგილზეა. წინასწარი ლიცენზია ადგილზეა, მაგრამ მანამდე რო გითხრათ, ეხლა ჩვენ როდესაც თქვით რომ 10 მილიონი მომხმარებელი ყავდეს, შეიძლება ძალიან ამბიციური იყო, რომ მაშინ დაახლოებით საერთო საქართველოში ვიყავით და 2 მილიონი მომხმარებელი ყავდა. დღეს უკვე თამამები ვართ, იმიტომ რომ დღეს გვაქვს უკვე 4 მილიონი მომხმარებელი. რა გავაკეთეთ ამ 18 თვის განმავლობაში, რომ ჩვენ გვაქვს გადახდების სისტემა უზბეკეთში, დაახლოებით 1.900.000 მომხმარებელი ყავს იქ უკვე. როდესაც შევიძინეთ ეს აპლიკაცია, ყავდა 1.200.000, დღეს უკვე 1.900.000. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ის, რასაც საქართველოში ვაკეთებთ 28 წლის განმავლობაში, დაახლოებით იმის 70% შევწელით იქ გავიდეთ, ბაზარი დიდი არის და პენეტრაცია არის დაბალი. დაიწყო ჩვენმა სალიზინგო კომპანიამ მუშაობა, სესხების გაცემა სულ 3 თვეა და 15 წერტილში ვარ ტაშკენტში წარმოდგენილები. და ბანკზე როგორც გითხარით, ოპერირება ზაფხულში დავიწყო და წლის ბოლოს ფაქტურად ტაშკენტში გინდა წარმოდგენილები ვიყოთ 20-დან 25 ფილიალი ოპერირებდეს, მაგრამ იქაც ტექნოლოგიებზე იქნება აქცენტი გაკეთებული. რა ვადას გულისხმობთ საშუალო პერიოდს, როცა საშუალო ვადაში გულისხმობთ 3-დან 20 წლამდე, მაგრამ კიდევ იმდენად ამბიციური მიზანია, რომ კარგი რა აქვს ეს ამბიციური მიზანს, რომ ის მოტივირებას გიკეთებს მთლიანად მენეჯმენტს და მთლიანად ადამიანებს TBC ჯგუფში, რომ ბევრ რაღაცები ვაკეთოთ, შეუძლებელია, ხო? 10 მილიონს ვერ მივახცევთ უზბეკეთთან, ეს მოც ფორმაში გვამოძრავებს, რომ კი აქცენტი გვაქვს წელს, რომ ზაფხულში გავაკეთოთ უზბეკეთში, მაგრამ ეხავე თუ საფუძველი არ ჩაუყარეთ ახალ მიზნებს და ამოცანებს, შეუძლებელია, რომ 10 მილიონს მივახცევთ. ანუ როგორც გიორგი აღნიშნე შენ, უკვე გვაქვს მოსინჯული და ვაპირებთ ევროპაში მოვსინჯოთ ჩვენი თავი. პირველი ბაზარი, რომელსაც ჩვენ შევეჭიდებით, ეს ალბათ იქნება გერმანია და იქ პირველ რიგში გვინდა მოვსინჯოთ იმ ქართველებზე, ვინც საქართველოსთან არიან წასვლები და მათთან დავიწყოთ ეს მუშაობა და რა თქმა უნდა ამით გვინდა ბაზარი გავსინჯოთ და იმის მერე რამდენად წარმატებულად შევძლებთ, იმის შემდეგ უფრო სხვა მიზნები დავისახოთ. იგივე როგორც უზბეკეთში დავიწყეთ, ანუ ჩვენ დავიწყეთ ჯერ გადახდების აპლიკაციით, ლიზინგით და იმის მერე რაც დავინახეთ, რომ ჩვენ შეგვიძლია რაღაც კონკურენტული უპირატესობა აქვს, მერე გადაწყვეტეთ ბანკის ინვესტიცია გავუკეთებინა უზბეკეთში. დაახლოებით სტრატეგიულადაც ვფიქრობთ, გერმანიაში დავიწყოთ იმ ქართველებზე, ვინც იქ ცხოვრობენ, მათთან დავიწყოთ, იმიტომ რომ მაინც განსხვავებული ბაზარია და შევისწავლოთ, როგორ შეგვიძლია ბიზნესი კეთება და ამით განავითაროთ. მაგრამ აზერბაიჯანიც მონიშნულია და ხო, ეს მე აქ გადავედი დასავლეთზე და მესამე სადაც უკვე აქტიურად მუშაობდა ჩვენ პარტნიორი ბანკი ყავს არჩეული. Yellow. ხო, Yellow ყოფილი Equal ბანკი, რომელმაც ძალიან წარმატებულად ბოლო 3 თვის განმავლობაში გააკეთა რებრენდინგი და თქვათ ფაქტურად ძალიან ახალი სახელით შევიდა ბაზარზე, რომელიც საკმაოდ განსხვავებულია იქაურ რეალობაში და
აქცენტს აკეთებს ასე ვთქვათ საცალო ბიზნესს და მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებაზე, საკმაოდ საინტერესო სტრატეგიით, მათთან ერთად ფიქრობთ საინტერესო ბაზრის განვითარება გვექნება აზერბაიჯანის ბაზარს. რაც შთაბეჭდება დამრჩა, მიუხედავად იმისა, რომ ახალ ტექნოლოგიებში TBC ძალიან სწრაფად ვითარდება და ბოლო წლებში ერთდროულად რამდენიმე პროდუქტი შესთავაზა მომხმარებელს, მაინც იგივე ევროპული ბაზრისათვის გარდა ვთქვათ აპლიკაციების ფორმისაშუალებით ტრადიციული ბანკის ფორმითაც აპირებთ შესვლას? არა, იმიტომ რომ თუ ავიღებთ ხა ბოლო 10-15 წლის ტენდენციებს, აი ყოველდღურად რო წაიკითხოთ დასავლური პრესა, იგივე დასავლური ბანკების ფილიალებს ხურავენ, ანუ ის ტრენდი ტექნოლოგია მოიტანა, რომ ფიზიკურად ფილიალების გახსნა არ არის საჭირო და ტექნოლოგიებით ფიქრობენ ბანკები ახლოს მივიდნენ მომხმარებელთან და ეს არ არის ჩვენთვის სიახლე. ანუ ეს ჩვენი ბოლო 5-7 წლის სტრატეგია, რომ ჩვენი ტექნოლოგიებით თუ ავიღეთ მაგალითად მობაილ ბანკს და სხვა ტექნოლოგიური პროდუქტებით მინდა გაცილებით უფრო ახლოს ვიყოთ მომხმარებელთან და მომხმარებელთან ვიყოთ 24 საათის განმავლობაში. ხა ფიზიკურად რაც არ უნდა ლამაზი და მაგარი შენობა გქონდეს და მაგარი ფილიალი გქონდეს, იქ მაინც ადამიანი უნდა მივიდეს, დროთა ხარჯს მისვლან, მე რიგონ შევიდეს, მე უნდა გამოვიდეს და აპლიკაცია რომ მობილური დღეს უკვე ისე ვართ რომ ავიცი. გაღვიძებიდან დაძინებამდე სულ ჩვენთან არის, ჩვენ თუ კარგად შევძელით ის რომ ჩვენი ტექნოლოგიებით შევძელით რომ ჩვენ მომხმარებელს შევაყვაროთ ჩვენი აპლიკაციები მობილურში, ეს უზრუნველყოფს იმას, რომ ფაქტიურად ადამიანის გაღვიძებიდან მის დაძინებამდე ვიქნებით მასთან ერთად, რომ ჩვენთვის სტრატეგიულად გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ტექნოლოგიებით შევძლოთ მათთან ერთად ვიყოთ, რაც ნიშნავს, რომ იტერაცია მათთან გაცილებით მეტი ვიქნება, ვიდრე რომ ფილიალების საშუალებით. ანუ აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ უცხოურ ბაზრებზე გავაკეთებთ აქცენტს თქვენ კითხვაზე რომ პასუხი გაქვს გერმანიაში ჩვენ არ გვექნება ფილიალები, რაც შეეხება უზბეკეთს. უზბეკეთი მაინც განუვითარებელი ბაზრია, პენეტრაცია დაბალია. ძირითადად რა თქმა უნდა ტექნოლოგიები გვექნება და აქცენტს ინტერნეტზე გავაკეთეთ, გვექნება პატარა ზომის ფილიალები, როგორც გითხარით 25 ფილიალი, მაგრამ ეს რო წარმოვიდგინოთ, იქნება თუნდაც არა TBC-ზე, საქართველოს TBC-ზე გაცილებით უფრო ტექნოლოგიური, ანუ რო წარმოვიდგინოთ დაახლოებით აი Apple-ის მაღაზიების ტიპის ფილიალები, სადაც მაგალითად არ იქნება სალაროები, უბრალოდ იქნება საკონსულტაციო ფილიალები, უბრალოდ ჩვენი თანამშრომლები უზბეკეთის TBC-ში დაეხმარებიან ჩვენს მომხმარებელს, როგორ მოიხმარონ აპლიკაცია და როგორ შეიძინოს ეს ხითებოზე და ესეთი პროდუქტები. ანუ იქ ნაღდი ფულის ოპერაციები არ გაკეთდება. იქნება ძალიან პატარა 50-იანას კვადრატულად წმინდად საკონსულტაციო ტიპის ფილიალებზე გვექნება საუბარი. ჩვევის გაჩენამდე ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა იქნება. თავად რას გამოყოფდი გუშინდელი პრეზენტაციებიდან, როგორც კომპანიის CEO ამ შემთხვევაში რომელიც დიდ სურათს უყურებს, აკონტროლებს და უწევს იმ შედეგებზე პასუხისმგებლობა, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი მიღწევებიდან 2019 წელს დაწყებული დივერსიფიცირებული პროექტიდან დასრულებული თუნდაც TBC research-ის და ანალიტიკური მიმართულების ამოქოქვა კაპიტალის სახით და გაქვს თუ არა რაღაცა საკუთარი, ასე ვთქვათ, უპირატესი იმ შედეგებში, რითაც აამაყობთ განსაკუთრებულად. ჩვენი ზომიდან და მასშტაბებიდან გამომდინარე არ არსებობს ხან TBC და ეკონომიკა საკმაოდ გადამულია ერთმანეთთან და შესაბამისად ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ის რომ რა გავაკეთეთ და ვცდილობდი გუშინდელ პრეზენტაციაში მეჩვენებინა თქვა რა გავაკეთეთ იმისათვის მაგალითისათვის ეკონომიკის დაში რა წვლილი შევიტანეთ მაგალითისათვის ლარის სტაბილურობას რა როგორ შევუწყოთ ხელი ალბათ მნიშვნელოვანია ორი მომენტი გამოვყოთ დაახლოებით დღესაც ვისაუბრე შენ ჩვენ ივნისის თვეში შემოვიტანეთ დაახლოებით 425 მილიონი დოლარი, რაც მნიშვნელოვანი იყო თუ გახსოვთ ზაფხულის დასაწყისში ქონდა ლარის საკმაოდ დიდი ვალუტილობა, ანუ მარტო TBC-ში შემოვიტანა 425 მილიონი დოლარი, რამაც ნაწილობრივ, ჩვენი მხრიდან რაც შეგვეძლო ეს გავაკეთეთ, რომ შესაბამისად ლარის ვალუტილობაზე ზეგავლენა მოგვეხდინა. მერე დამატებით 175 მილიონი ლარის სხვადასხვა პროდუქტები შემოვიტანეთ ეს უკვე სექტემბერიდან დეკემბრის ბოლომდე გავაკეთეთ და წლის ბოლოს დაახლოებით ბოლო 4 თვის განმავლობაში გავეცით მილიარდი ლარის ექვივალენტი უცხოურ ვალუტაში ცეცხლები, როდესაც უკვე რეფინანსირების განაკვეთი მაღალი იყო და ამ დაახლოებით ეს არის 300 მილიონი დოლარის ფარგლებში უცხოური ვალუტის ბაზარზე გასვლით მიმოქცევაში გატანით ირიბად ლარის სტაბილურობას ხელი შეუწყობთ. ანუ ეს არაწმინდა TBC-ის არამედ ჩვენი აზრით გავაკეთეთ ის, რომ ლარის სტაბილურობისა და ეკონომიკისთვის ხელი შეგვეწყო. რაც შეეხება ეკონომიკაში რა წვლილი შევიტანეთ, ჩვენ დეტალებში ქონდა გუშინ საუბარი, დაახლოებით მცირე საშუალო ბიზნესი და კორპორატიული ბიზნესი გავზარდეთ 40%-ით, ანუ ეს რას ნიშნავს, რომ
ძალიან ბევრი ინდუსტრიას ხელი შეუწყეთ განვითარებისათვის და ძირითადი ზრდა ეს ჰქონდა სასტუმროების ბიზნესის განვითარებაში. ჩვენ დავაფინანსეთ ძალიან ენერგეტიკის მიმართულებები, ბევრი ახალი სადგურის მშენებლობას ჩაუყარეთ ხელი და რამდენიმე ახალი ჰიდროელექტროსადგური გაიხსნა. აი სწორედ ესეთი საინვესტიციო პროექტების გაკეთებით გონია რომ მნიშვნელოვანი წილი შევიტანოთ. რაც შეეხება სტრატეგიას, ალბათ ესეც მნიშვნელოვანია აღნიშნო, გუშინაც ჰქონდა ამაზე საუბარი, თუ 10-15 წლის წინ აი სასტუმროს ბიზნესები იწყებოდა და სასტუმროს ბიზნესები შეიძლება მაშინ თლიან ერთობლივ ეროვნულ პროდუქტს ძალიან პატარა წილი ჰქონდა და მაშინ რთული იყო იმის წარმოქმნა, რომ დღეს რამდენად მნიშვნელოვანია ეს მიმართულება ქვეყნისათვის. მაგრამ დღეს ალბათ სტაბილურობის ერთ-ერთი გარანტია ეს სწორედ ეს არის, ხო? დღეს შეიძლება საფუძველს უყრით ჩვენ TBC და სხვა ქართული კომპანიები, იმიტომ რომ ძალიან თქვენ როგორც აღნიშნეთ 200-ზე მეტი კომპანია იყო ჩვენთან ერთად პრეზენტაციაზე. ბევრი კომპანია ფიქრობს დივერსიფიკაციაზე სხვადასხვა ქვეყნებში. ეს იქნება როგორც პროდუქტების, ასევე სერვისების ექსპორტი ამ ქვეყნებიდან. მარტო ჩვენ მაგალითად შეიძლება ითქვას, რომ 3-დან 5 წლამდე პერსპექტივაში ამ ჩვენი დივერსიფიკაციით, ხო რა შეიძლება, კითხვა შეიძლება დაიშვას, კი ბატონო, TBC წავა უზბეკეთში, აზერბაიჯანში, გერმანიაში, მე შეიძლება სხვა ქვეყნებში, მაგრამ ქვეყანა ამით რას მიიღებს? ამით მოხდება ჩვენი სერვისების ექსპორტი, რაც საქართველოს ალბათ გრძელვადიანად წლების შემდეგ ყოველწლიურად რამდენიმე ასეული მილიონი ლარის შემოსავალს შემოუტანს, რაც არა პროდუქტის ექსპორტზე უფრო უკეთესი ექსპორტია, მაგრამ ამას თავის პირობები ჭირდება. ჩვენ გვჭირდება გაცილებით მეტი IT სპეციალისტები, ჩვენ გვაქვს ჩვენი აკადემიები და სადაცვებით ასეულობით სპეციალისტ მომზადი, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ჩვენი მოლოდინი არსებობს, რომ დაახლოებით შეიძლება 5 წლის პერსპექტივაში რამდენიმე 1000 IT სპეციალისტი გჭირდებოდეს მარტო ჩვენ ამას ჩვენც გავაკეთეთ, მაგრამ ალბათ ამისათვის საჭირო იქნება სახელმწიფოსთან ერთად ვიმუშაოთ და თუ ჩვენ შეიძლება ვიყოთ კარგი მაგალითი და ჩვენთან ერთად თუ სხვა კომპანიებიც იქნება, შეიძლება კარგი მაგალითი შექმნათ იმისა, რომ 3-დან 5 წლამდე ქვეყანას გქონდეს კარგი საშუალება იმისა, თუ რა მიმართულებები განავითაროს. წინა წლის პორტფელს თუ გადავხედავთ, ბიზნეს და კრედიტება განსაკუთრებით სწრაფად იყო გაზრდილი და ამ მხრივ თქვენც ბევრი ინვესტიცია მოიზიდეთ, ბევრი პროგრამა შესთავაზეთ ბანკებს. მეორე მხრივ, წლევანდელ წელს თუ შევხედავთ და იმ ცვლილებებს, რომელიც რეგულაციებში დღეს ჯერ ისევ მსჯელობის საგანი არის და უნდა ამოქმედდეს უკვე საცალო დაკრედიტების მიმართულებით, ელოდებით თუ არა პორტფელის იგივე ტემპით გაზრდა მოხდება და იგივე პროპორციით, როგორც ეს 2019 წლის მონაცემები იყო. ჩვენი მოლოდინი არის, რომ ალბათ სტრუქტურული რეორგანიზაცია მოხდება, ცვლილებები მოხდება ამ მიმართულებით. კორპორატიულ ბიზნესში არ ველოდებით 40% არ ცვლას და ალბათ მნიშვნელოვნად მოხდება, მატერიალურად მოხდება ამ ზრდის შემცირება, მაგრამ ძირითადად აქცენტი მოხდება მცირე და საშუალო ბიზნესის ზრდაზე და დაახლოებით 20-25%-ის ფარგლებში გვაქვს მოლოდინი, აქ მოხდება ზრდა. ამ რეგულაციების ცვლილების შემდეგ ვფიქრობთ, რომ იპოთეკური სესხების გაცემების გააქტიურება მოხდება და თუ სამხაროო სესხებში წლის დასაწყისში შარშან ტრენდი იყო შემცირებით და მე მინიმალური შეჩერება და ოდნავი ზრდა იყო, ამ ახალი ცვლილებების შემდეგ უკვე ნულოვან დონეზე არის ვფიქრობ სექტორი და შესაბამისად მცირე ზრდას გულისხმობთ ალბათ 5-10%-ის ზრდა მოლოდინი გვაქვს 2020 წლის განმავლობაში. ცალკე უნდა მიაკითხო ხოს. თუმცა საქართველოში იქნება იმ პერიოდში. დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის. მადლობა წარმატებები TBC-ს. ვახტანგ გუცხრიკიძე, მე მოვაპატიეთ. ვახტანგ გუცხრიკიძე TBC ბანკის გენერალური დირექტორი სტუმრობდა საქმიანი დილაში და ახლა შემდეგ თემაზე გადავდივართ და ელენე კვენტილაშვილი შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში. წელი ცუდი შედეგებით არც RMG Gold-ს დაუხურავს, რომლის წარმომადგენლებიც რამდენიმე წუთში სწორედ ელენესთან ერთად კომპანიის 2019 წლის ფინანსურ შედეგებს საქმიან მაყურებლებს გაუზიარებენ. საქმიანი სტუდიაში ველოდებით კახაბერ ჭედრიშვილს, RMG-ის კორპორაციულ დირექტორს და გიორგი ჩხეიძეს, RMG-ის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილეს HR საკითხებში. ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრომ წარმოებლებსა და შემომტანებს პირბადეების მარაგების მკისიერად შევსება დაავალა. სამინისტრო მოუწოდებს კომპანიებს პირბადეები არ გააძვირონ. კომპანია ავერსი ამბობს, რომ სააფთიაქო ქსელს პირბადის დეფიციტი არ აქვს. PSP-ში კი აცხადებენ, რომ პირბადე ამ ეტაპზე აქვთ, თუმცა მარაგი ამოწურვადია. ფარმაცევტული კომპანიები პირბადეების გაძვირებას უარყოფენ და აცხადებენ, რომ მიღბებით 15-18 თეთრი ღირს.
საქართველოს ბანკის მხარდაჭერით უმაღლესი და პროფესიული განათლების, საზღვარგარეთ სწავლისა და სტუდენტური სერვისების მე-10 საერთაშორისო გამოფენა გაიმართება. 12 სხვადასხვა ქვეყნიდან წარმოდგენილი იქნება 80-მდე საერთაშორისო თუ ადგილობრივი უნივერსიტეტი, კოლეჯი, ასევე უმაღლესი სასწავლებელი და პროფესიული განათლების დაწესებულება. TBC-ის Mobile Bank საპენსიო დანაზოგის ნახვის ფუნქცია დაემატა. სიახლე საპენსიო სქემაში ჩართულ ყველა იმ მომხმარებელს შეეხება, რომელიც TBC-ის ინტერნეტ ან Mobile Bank-ით სარგებლობს. მომხმარებლის თანხმობის შემთხვევაში საპენსიო დანაზოგის შესახებ ინფორმაცია ინტერნეტ და Mobile Bank-ში ავტომატურად განახლდება. საქმიანი დილის ანალიტიკა, მე ამ რუბრიკის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. სანამ კორონავირუსი ჩვენამდე ოფიციალურად მოაღწევდა, მანამდე კვირის მთავარი თემა უდავოდ ლარის გამყარება იყო. ჩვენც ძალიან ბევრი გვეხმიანებოდა პრაქტიკულად ყველა სოციალურ ქსელში და გვეკითხებოდა, რა ვიცით, რატომ მყარდება ლარი. ბიზნესისგან განსხვავებული მოსაზრებები გვესმოდა, ზოგი ამბობდა, რომ მოლოდინები თამაშობს დიდ როლს, ზოგი პირდაპირ ამბობდა, რომ არ იცის და ვერ ხვდება, თუმცა ლარის გამყარებას პრაქტიკულად ყველა აფასებდა, როგორც დადებით მოვლენას, რაც ბიზნესის წარმოებას უფრო სტაბილურს ხდის. ჩვენს მაყურებელს დავპირდით, რომ დღეს კვალიფიციურ ანალიზს აუცილებლად შევთავაზებდით და პირობას, რა თქმა უნდა, ვასრულებთ. გალტენ დაკარტის ეკონომისტი ლაშა ქავთარაძე მოვიდა ჩვენთან სტუდიაში და ერთად შევეცდებით უფრო ნათელი გავხადოთ ლარის გამყარების ტენდენცია და ცოტა მომავალშიც გავიხედოთ, რა შეიძლება შეცვალოს, მათ შორის ამ მიმართულებითაც კორონავირუსმა, რომლის პირველი შემთხვევის შესახებ ამ რამდენიმე დღის წინ გავიგეთ. ლაშა, მოგესალმები, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ლაშა, მაყურებლის კითხვით დავიწყოთ პირდაპირ და რატომ მყარდება ლარი? ლარის გამყარებას აქვს რამდენიმე ფაქტორის ერთობლივი მოქმედება. აქ აუცილებლად უნდა გამოვყოთ ის, რომ გასული წლის მეორე ნახევარში ეროვნულმა ბანკმა გაამკაცრა მონეტარული პოლიტიკა და ასევე გამოიყენა სხვა ინსტრუმენტები, როგორიც არის სარეზერვო ნორმების შემცირება, ასევე ინტერვენციები განახორციელა. ამან კი დადებითი გავლენა იქონია იმ კუთხით, რომ დეკემბრის შუა რიცხვებიდან ლარვა გამყარება დაიწყო, მაგრამ მიმდინარე წელს, როდესაც ლარი უფრო მეტად გამყარდა, ამაში ლომის წილი უკავია უცხო არარეზიდენტი ინვესტორების დაინტერესებას ჩვენი ფასიანი ქაღალდებით, რადგან საპროცენტო განაკვეთი მაღალი არის. თუ შევხედავთ ახლა ისეთი ინვესტორებს, რომლებიც ფულს აბანდებენ რისკოფასიან ქაღალდებში, უცხოეთში, მაგალითად ამერიკაში ძალიან დაწეული არის ეს დოლარში საპროცენტო განაკვეთი. ახლა კიდე კორონავირუსის ფონზე საპროცენტო განაკვეთები უფრო ქვემოთ წამოვიდა, ამიტომ განსხვავება ახლა ლარისში ინვესტირებასა და უცხო დოლარში ინვესტირებას შორის უკვე სპრედი ძალიან მაღალი არის, ამიტომ თუ ის ინვესტორები შეერად, რომ მაგალითად მაკროეკონომიკური გარემო არის ნორმალური და ეს რა თქმა უნდა არის, იმიტომ რომ მათი ინტერესი გაოთხმაგებული არის მიმდინარე წლის იანვარში, აი ეს არის ძირითადი ფაქტორი, რომელიც უბიძგებს ლარს. მაგრამ არსებობს სხვა ფაქტორები, რომლებიც არ გაუარესებული და პირიქით გაუმჯობესებული არის. მაგალითად, ფუნდამენტური ფაქტორები, რომლებიც კურსზე გავლენას ახდენენ, ისინი გაუმჯობესებული არის. მიმდინარე წლის იანვარში ტურისტული შემოსავლები მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, დაახლოებით 18%-ით, ასევე გაზრდილი არის ექსპორტი, გაზრდილი არის იმპორტიც, მაგრამ სავაჭრო დეფიციტი მაინც არ არის გაზრდილი. ასევე უნდა აღვნიშნოთ ის, რომ კომუნიკაცია ეროვნული ბანკისა, რომელიც დაიწყო უკვე გასული წლის მეორე ნახევრიდან, საზოგადოებამ აღიქვა. კომუნიკაცია იყო იმასთან დაკავშირებით, რომ ეროვნული ბანკი არ განახორციელებს შესყიდვის მიმართულებით ინტერვენციების განხორციელებას მიმდინარე წელს და ეს უმალვე გამოისახა იმაში, რომ მიმდინარე წლის იანვარში უკვე მიანაბრებმა დაიწყეს თავიანთი უცხოური ვალუტის დეპოზიტების დაკონვერტირება ლარში და დოლარიზაციის დეპოზიტების დოლარიზაცია შემცირდა 64%-დან ჩამოვიდა 63%-მდე. ანუ ეს ფაქტორების ერთობლიობა არის, რომელიც ლარში კარგი მაგალითია, არა, რომ მაინც რეგულაციები შეიძლება არ იყოს საჭირო, სწორი კომუნიკაციითაც შესაძლებელია, რომ უბრალოდ ნდობა გავაგვიძოთ ლარის მიმართ და სულ ამას ჩიჩინებთ ჩვენც. იმიტომ რომ როგორც გაოფასურების მიმართულებით მოქმედებს ეს მოლოდინები, ასევე გამყარების მიმართულებით და ამიტომ ესეთ მნიშვნელოვანი არის. გაგვახედეთ ცოტა, ესე ვთქვათ, წინაც და ამ კორონავირუსის შემთხვევაშიც, რა შემთხვევაში შეიძლება შევინარჩუნოთ ეს ტრენდი, თუნდაც აი ობლიგაციების მიმართულებით, რაც თქვენ თქვით და რაც ეხმარება ამ შემთხვევაში ლარის გამყარებას. უკვე ვთქვი, რომ მაგალითად აი კორონავირუსის ფონზე კიდევ უფრო შემცირებული არის ეს საპროცენტო განაკვეთები სახაზინო ობლიგაციებზე, როგორც ამერიკაში, ისე სხვა ქვეყნებში. ამიტომ ეხლა ინვესტორები თუ შეხედავენ, რომ ვთქვათ, ისე საინტერესოდ რჩება საქართველოს და გააგრძელებენ ფასიან ქაღალდებში შემოსვლას, იმიტომ რომ მონეტარული პოლიტიკა გამკაცრებული რჩება და ჩვენი მოლოდინი არის, რომ ეს გამკაცრება დაახლოებით მეოთხე კვარტლამდე გაგრძელდება. ამიტომ
ვფიქრობ, რომ გაგრძელდება მათი ინტერესი, მათი შესყიდვები ამ მიმართულებით, ამიტომ ეს იქნება ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც გამყარებისკენ იმოქმედებს. მაგრამ არსებობს რისკები ხომ ამ კორონავირუსთან დაკავშირებით, რომელიც პირიქით არის, პირიქით უბიძგებს, მაგრამ რომელიც გადაწონის ეს დამოკიდებულია იმაზე, კორონავირუსის ეს რაც დაძაბულობა როგორ წარიმართება, რამდენად იქნება, თქვათ, მოკლევადიან პერიოდში მოთოკილი და ასე ვთქვათ, მართვადი იქნება ყველაფერი. ხო, არ უნდა ჩავიკეტოთ, ხო? არ უნდა ჩავიკეტოთ, რა თქმა უნდა. არ უნდა ჩავიკეტოთ. ძალიან დიდი მადლობა, ლაშა, მადლობა, რომ ძალიან გასაგებად უპასუხეთ ჩვენს კითხვას. იმედია დავაკმაყოფილეთ ჩვენი მაყურებელიც. ეს იყო ლაშა ქავთარაძე, მადლობა მას დეტალური ანალიზისთვის. ლარის კურსი ეკონომიკის თერმომეტრია, როგორც ჩანს, სიმშვიდე გვჭირდება, არა მხოლოდ კორონავირუსის წინააღმდეგ, იქნებ ლარის სიმკარისთვისაც. ჩვენ ახლა შემოსავლებს მივხვდებით რეკლამის და ამინდის პროგნოზის შემდეგ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ისე გამოვიდა, რომ ეთერში ჯერ მსხვილ ბიზნესს RMG-ს მომასპინძლებთ, შემდეგ კი უკვე დამწყებ ბიზნესზე გავამახვილებთ ყურადღებას, ასე რომ დაგვევლეთით. ისევ პირდაპირ ეთერში ვართ, ეს საქმიანი დილის ანალიტიკა, მე ამ ბლოგის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. Forbes Georgia's რეიტინგში, რომელიც საერთაშორისო აუდიტორულ კომპანია Grant Thornton-თან პარტნიორობით შარშან აპრილში მომზადდა, კომპანია RMG საქართველოს 100 უმსხვილეს კომპანიას შორის მოხვდა. RMG-მ თავისი ადგილი შარშან მაისში ჩვენს მიერ მომზადებულ ყველაზე შემოსავლიანი კომპანიების რეიტინგშიც იპოვა. კომპანიის კიდევ ერთ ახალ რეიტინგში მოხვედრის შესახებ კი გუშინ გავიგეთ, ამჯერად საქმე Forbes Georgia's არ ეხება. შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციის შედეგები გუშინ შერატონ გრანდ მეტეხი პალასში გამართულმა საქართველოს ნაციონალური ბიზნეს რეიტინგის რიგით მერვე ცერემონიამ შეაჯამა. კახაბერ მჭედლიშვილი და გიორგი ჩხეიძე არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ვართ. კახა, თქვენგან დავიწყებთ, როგორ ჩაიარა გუშინდელმა საღამომ და სტატისტიკური მონაცემების მიხედვით კონკრეტულად რაში გაიმარჯვეთ, როგორ გაიმარჯვეთ და ასე შემდეგ, ეს დეტალები ყველაფერი გვაინტერესებს. დაჯილდოების ღონისძიება იყო ძალიან წარმატებული და მნიშვნელოვანი კომპანიისთვის. ჩვენ კერძოდ მივიღეთ ორ სხვადასხვა რეიტინგში ჯილდო. პირველი იყო როგორც ყველაზე მაღალი საშუალო ხელფასი ჩვენ სეგმენტში, რომელიც გულისხმობს სასარგებლო წიაღისეულით მოპოვებას და როგორც ყველაზე მაღალი დანახარჯი თითოეულ თანამშრომელზე ხელფასის გარდა. ეს ორი ჯილდო მივიღეთ. კერძოდ გულისხმობს როგორც საშუალო ხელფას, ანუ გადანაწილებული ჩვენ თანამშრომლებზე, მოგეხსენებათ, რომ ჩვენ კომპანიაში მუშაობს 3000 თანამშრომელზე მეტი და ასევე იმ სოციალურ და სხვადასხვა მიმართულებებს აქტივობებს, რომელიც ჩვენ ვცდილობთ შევქმნათ. შეგვიძლია ცოტა უფრო დეტალურად ვილაპარაკოთ თვითონ ამ კომპონენტებზე და რა სტრუქტურა აქვს ამას, რადგან ამაში გაქვთ ჯილდო მიღებული. კი ბატონო. ესე იგი, ჩვენი კომპანია სახელმწიფო ფონდის გარდა დაახლოებით 10 მილიონ ლარს ხარჯავს ჩვენ თანამშრომლებზე, რომელიც არის მიმართული სხვადასხვა აქტივობებზე. კერძოდ, ჩვენ გვქონდა ამ ზაფხულში ესეთი აქტივობა დაისვენეს საქართველოში. დაახლოებით 350 ადამიანი დავასვენეთ, ჩვენი თანამშრომლები და მათი ოჯახის წევრები. გვაქვს უფასო კვების პროგრამა, სადაც 950 კაცი ყოველდღე უფასოდ იკვებება ჩვენთან.
გვაქვს სხვადასხვა კულტურული და სპორტული მიმართულებები. მოგეხსენებათ, ჩვენ კომპანიაში 80%-ზე მეტი ადგილობრივი მოსახლეა დასაქმებული და ჩვენთვის მნიშვნელოვანია კომფორტი შევქმნათ არა მარტო ჩვენ თანამშრომლებს, არამედ მათ ოჯახის წევრებსაც, მათ ჰქონდეთ საშუალება დაბაში, რეგიონში სხვადასხვა კულტურულ თუ სპორტულ აქტივობებში იყვნენ ჩართულები და ჩვენ ამას აქტიურ მხარდაჭერას უცხადებთ. ჯამში დაახლოებით როგორც თქვენ მოგახსენეთ, დაახლოებით 10 მილიონია დანახარჯი წლიური აი ამ სხვადასხვა მიმართულებებით. საშუალო თვიური ხელფასი რამდენია გაგვიმხელთ? საშუალო თვიური ხელფასი ყველა თანამშრომელზე გადანაწილებით არის დაახლოებით 1700 ლარი. ეს გარდა იმისა, რაც არის კვარტალური პრემიები, რომელიც მიბმულია მთლიანად კომპანიის წარმატებაზე და ჯამში სადღაც ჩვენს თანამშრომლებს გამოსდით 14 ხელფასი წლიურად. ანუ 1700 ლარი საშუალო ხელფასია, რომელიც წლიურად 14 ჯერ იღებენ ჩვენი თანამშრომლები პრემიებთან ერთად. გარდა ამისა, წელს გვქონდა ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობა წლის დასაწყისში. ჩვენს თანამშრომლებს, იმ თანამშრომლებს, რომელთაც დაბალი და საშუალო შემოსავალი ჰქონდათ, გაეზარდათ ხელფასები საშუალოდ 10-15%-ით, რამაც ძალიან დადებითი და კარგი мотиваცია მისცა ჩვენს კომპანიის თანამშრომლებს. კარგი, და მაშინ შევაჯამოთ 2019 წელი და მითხარით ეს мотиваციები რაში ითარგმნება და როგორი იყო ეს წელი და ასევე არ მხოლოდ შესაძლებლობების კუთხით მინდა და მიღწევების კუთხით მინდა რომ დამანახოთ, არამედ გამოწვევების კუთხითაც და როგორ ფიქრობთ 2020 წლისკენ თუ შენარჩუნდება ეს გამოწვევები თუ უკვე დაძლეულია და ესე ვთქვათ ახალი გამოწვევებისთვის ხართ მზად? რა თქმა უნდა, ახალი გამოწვევებისთვის ყოველთვის მზად ვართ, თუმცა 2019 წელი ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან წარმატებული წელი იყო ჩვენი კომპანიისთვის. ამ წელს განხორციელდა ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პროექტი კომპანიის შიგნით, შეიცვალა და გარემონტდა ძალიან ბევრი საწარმოო ობიექტი. გარდა ამისა, გაფორმდა ძალიან მნიშვნელოვანი ხელშეკრულება ფინურ კომპანიასთან, რაც გულისხმობს გამამდიდრებელი ფაბრიკის სრულ გადაიარაღებას და თანამედროვე ახალი ფაბრიკის ჩანაცვლებას, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია ჩვენი კომპანიისთვის. რაც შეეხება თანამშრომლების მიმართულებით ჰქონდა ძალიან ბევრი აქტივობა, რაც ბატონმა კახამ ახსენა, 350 თანამშრომელი დავასვენეთ კომპანიის დაფინანსებით საქართველოს კურორტებზე. გარდა ამისა, ძალიან დიდი ინვესტიცია განხორციელდა თანამშრომლების განათლებაში, მოხდა ავსტრიის ტექნიკურ უნივერსიტეტთან გავაფორმეთ მემორანდუმი, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენი თანამშრომლები თავის კვალიფიკაციას აიმაღლებენ ავსტრიაში და ეს ერთ-ერთი მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო ტექნიკური უნივერსიტეტია. საკმაოდ დიდ თანხებს ვხარჯავთ თანამშრომლების განათლებაში, გადამზადებაში, мотиваციაში და ვცდილობთ, რომ ვიყოთ ერთ-ერთი საუკეთესო კომპანია. წარმატებებს გისურვებთ და ესე ვთქვათ გადაითარგმნოს იმ შედეგებში, რა შედეგებსაც ელოდებით, ესე ვთქვათ ამ ინვესტიციით თანამშრომლებში. ამით ვასრულებთ ჩვენ სტუმრებთან საუბარს. დიდი მადლობა მათ და ახლა უნდა ვნახოთ ჩვენ თათია ჩაფიჩეძის მიერ მომზადებული სიუჟეტი, რომელიც შერატონ გრანდ თბილისი მეტეხი პალასში შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციისა და ნაციონალური ბიზნეს რეიტინგების კავშირის ერთობლივ საერთაშორისო დაჯილდოების ცერემონიაზე მოგვიყვება, სადაც საერთაშორისო ჯილდო ქართულ, ყაზახურ და აზერბაიჯანულ ბიზნეს კომპანიებს წლიური ბრუნვის, დასაქმებულთა რაოდენობისა და ბიუჯეტში შეტანილი თანხების მიხედვით გადაეცათ. RMG-ს გარდა სხვა რომელი კომპანიები მოხვდნენ გამარჯვებულთა რიგებში, პასუხი ამ კითხვაზე საქმიანი დილის ამ სიუჟეტში. RMG საქართველოში და ბონდსის რაიონში ერთ-ერთი უმსხვილესი დამსაქმებელია. კომპანია RMG სანდომი თაშრი ახალი ხედვა მედინა და ქართულ ამერიკული სკოლა. ეს იმ კომპანიების არასრული ჩამონათვალია, რომლებმაც შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციისა და ნაციონალური ბიზნესის რეიტინგების კავშირის მიერ დაწესებული ჯილდო მოიპოვეს. დაჯილდოების ცერემონიალი შერატონ მეტეხი პალასში გაიმართა. ბიზნეს კომპანიების წარდგენა კომპანიის წლიური ბრუნვის, დასაქმებული ადამიანების რაოდენობისა და სახელმწიფო ბიუჯეტში შეტანილი თანხების მიხედვით მოხდა. გავიმარჯვეთ ორ ნომინაციაში. პირველი ეს არის
საშუალო თვიური ხელფასი თვითოეულ თანამშრომელზე, რომელიც შეადგენს 1700 ლარს და აქ არის გულისხმება უმაღლესი რანგის მენეჯმენტი. მეორე არის ჩვენი სოციალური პაკეტის ფარგლებში დანახარჯი თანამშრომლებზე. ჩვენ ამ ორგანიზაციის ჯილდოს მფლობელები ვართ უკვე მეოთხე წელია. კომპანია არის აუდიტორული და საბუღალტრო მომსახურების სრული სპექტრის მიმწოდებელი ბაზარზე. ძალიან მნიშვნელოვანია ქართული კომპანიებისათვის მსგავსი ღონისძიებები. ამ ორგანიზაციასთან უკვე 5 წელია თანამშრომლობთ. ზედიზედ მეორე წელია ჩვენ ვხდებით წლის ლიდერი ნომინაციაში. ჩვენთვის ეს ჯილდო ნიშნავს იმას, რომ უფრო მეტი პასუხისმგებლობით უნდა მოვეკიდოთ ჩვენ საქმეს და უნდა ვაკეთოთ მაღალ პროფესიონალ დონეზე ჩვენი გასაკეთებელი საქმე. გავიმარჯვეთ როგორც პერმანენტული ლიდერი, რომელიც დიდი ხანია ბაზარზე ოპერირებდა, დიდი ხნის განმავლობაში ლიდერები ვართ. ეს არ არის პირველი დაჯილდოება, უკვე მესამე დაჯილდოება არის ამ ორგანიზაციის. და ვთვლით, რომ ძალიან კმაყოფილი ვართ ამ დაჯილდოებით და იმით, რომ ჩვენი შრომა დაფასდა და ვთვლით, რომ უკეთეს და უკეთეს მივაღწევთ მომავალში. შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციისა და ნაციონალური ბიზნეს რეიტინგების კავშირის ერთობლივი საერთაშორისო ჯილდოს მფლობელი 35 ქართული და 5 აზერბაიჯანული და ყაზახური კომპანია გახდა. საერთაშორისო ჯილდო ქართულ ხელოვანებს საზღვრებს გარეთ ქართული კულტურის პოპულარიზაციაში შეტანილი წვლილისთვისაც გადაეცათ. ოქროს რეიტინგში ვიყავით პირველ ადგილზე, რაც ჩვენთვის ძალიან სასიხარულო და ძალიან საპატიო ჯილდოა. ეს ჯილდო უკვე მეოთხედ გვაქვს და მე ისე ვარ მიჩვეული ჩემი მოსწავლეების წარმატებებს. მიუხედავად ამისა, როცა კომპანიის აღიარება, მოსწავლეები ძალიან გახარებულებია და ჩვენც. ძალიან გახარებული ვართ, რადგან ზედიზედ მესამე დაჯილდოვდა უკვე თაშრე ამ ასოციაციის მიერ. ეს ჯილდო ეკუთვნის თაშრეს ერთგულ მომხმარებლებს, განსაკუთრებით მათ, ვისთვისაც გემრიელი, ნატურალური და უსაფრთხო საკობი არის მნიშვნელოვანი. ეს ჯილდო ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი კომპანიისთვის, რადგან ეს არის დამატებითი мотивация და სტიმული იმისთვის, რომ მომავალ წლებშიც ჩვენ იგივე ჯილდო მივიღოთ და ვიყოთ ლიდერები საქართველოში და საზღვრებს გარეთ ასევე. ჩვენი კომპანია არის 10 წლის, არის ლიდერთა ლიდერი. ვცდილობთ ჩვენი გუნდის დევიზია, რომ ვიყოთ ლიდერები და არავის დაუთმოთ პირველობა. ეს ჩვენი დაუღალავი შრომის უდიდესი მიზანია. ეს არ არის პირველი დაჯილდოება, ეს უკვე მეორეა და მინდა მადლობა გადაუხადო ჩემ კოლექტივს, უსურო მაგარ წარმატებებს და რომ გააგრძელონ ასეთი სულ ყოფილიყო პირველ ადგილზე. საქართველოს ნაციონალური ბიზნეს რეიტინგების კავშირის წევრი 2015 წელს გახდა. 2017 წლიდან კი მისი პარტნიორი შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაცია. სწორედ ამ პერიოდიდან ნომინირებულ ბიზნეს კომპანიებს ნაციონალური ბიზნეს რეიტინგების და შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციის ერთობლივი საერთაშორისო ჯილდო წლის ლიდერი გადაეცემათ. ორგანიზაციაში 2004 წლიდან გაწევრიანებულები არიან უკრაინა, ბელორუსი, ყაზახეთი, ყირგიზეთი, უზბეკეთი, სომხეთი და აზერბაიჯანი. მერვე ცერემონია არის, რაც საქართველოში ტარდება. 2015 წლიდან საქართველო გახდა ამ კავშირის წევრი. 2017 წლიდან ჩვენი პარტნიორი გახდა შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაცია. კომპანიები ჩვენთან ჯილდოვდებიან რეიტინგების მიხედვით. ოქროს ათეულში მოხვედრილ კომპანიებს გადაეცემათ მხოლოდ ეს ჯილდო. გარდა სტატუსისა და აღიარებისა, ეს ჯილდო ხელს უწყობს კომპანიების ბიზნეს კავშირების დამყარებას უცხოურ კომპანიებთან და ზოგადად სტატუსი არის მათთვის სანდოობის და პრესტიჟულობის. შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციისა და ნაციონალური ბიზნეს რეიტინგების კავშირის ერთობლივი პროექტი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში ჩართული ბიზნეს სექტორის წახალისებას და საქართველოში ბიზნესის განვითარებას უწყობს ხელს. ამ საგაზაფხულო სესიაზე ერთ-ერთი თემა სავარაუდოდ აუცილებლად იქნება საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონ პროექტი, რომელიც მთავრობამ უკვე მოიწონა. გალდენ დაგატის შეფასებების მოვისმინეთ საქმიანი დილის ვარსკვლავების წინა კვირის გადაცემაში, სადაც ოთარ შარიქაძე ამბობდა, რომ საინვესტიციო ფონდები გრძელვადიანი დაფინანსების მოზიდვის შესაძლებლობას გააჩენს და ბაზარზე ახალ სტანდარტებს დანერგავს. მთავარი მოლოდინი, რაც ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით არსებობს, ამ ეტაპზე ასეთია. ნელ-ნელა უნდა გაჩნდეს ქართული ფონდები, უნდა გაჩნდნენ ინვესტორები უცხოეთიდან, უნდა გაჩნდეს ინსტიტუციონალური ფული. ინსტიტუციონალურ ფულს კი დიდი იდეები და გლობალური აზროვნების მქონე ხალხი უნდა დახვდეს. ადამიანები, რომლებიც იწყებენ ბიზნესს იმ ამბიციით, რომ მსოფლიო უნდა დაიპყრონ. შეიძლება ახლა ეს სიტყვები ჩემგან გადაჭარბებულად და ზედმეტად გეჩვენებათ, მაგრამ ინტერვიუები ძალიან გამოცდილ ადამიანებთან რამდენიმე წუთში დაგარწმუნებთ, რომ ასეთი აზროვნება შეიძლება გადამწყვეტი აღმოჩნდეს იმაში, მიიღებს თუ არა ფულ სტარტაპერი თავისი იდეების განსახორციელებლად. ბილ რაიჰარტმა
მარუნლიაომ და ჯონათან თაუერმა თითქმის მთელი გუშინწინდელი დღე ტერმინალში გაატარეს, სადაც ჯერ გამარჯვებული 3 სტარტაპერი გამოავლინეს და შემდეგ სტარტაპერებისთვის საინტერესო მასტერ-კლასიც ჩაატარეს. ჯონათან თაუერი დღეს კატაპულტის გენერალური პარტნიორია. ეს გლობალური ვენჩურული კაპიტალის პლატფორმაა, რომელიც სილიკონ ველიზეა დაფუძნებული. ერთ რიცხვს გეტყვით, მხოლოდ 220 მილიონი ამერიკული დოლარი ეს იმ თანხის მოცულობაა, რაც 200-ზე მეტ სტარტაპ კომპანიამდე მივიდა 3 მთავარი საინვესტიციო მიმართულებით: ელექტრონული კომერცია, საინფორმაციო ტექნოლოგიები და სერვისები და მოწინავე ტექნოლოგიები, როგორებიც არის AI, რობოტიკა და ასე შემდეგ. ჯონათან თაუერის მთავარი მახასიათებელია, რომ მის მიერ წარმართული ინვესტიციები სხვადასხვა კომპანიებში ბოლოს იმით სრულდება, რომ მათი უმრავლესობა ბაზრის ლიდერი ხდება. მაგალითად, ჯეტკომი, რომელიც Walmart-მა 3.5 მილიარდ ამერიკულ დოლარად იყიდა. Dollar Shave Club-ი, რომელიც Unilever-მა 1 მილიარდ ამერიკულ დოლარად იყიდა. ჩამონათვალი საკმაოდ ვრცელია. ჯონათან თაუერს განათლება მიღებული აქვს ვარტონის სკოლასა და ბერკლის უნივერსიტეტში. თქვენზე ასეთი რამ წავიკითხე, საკუთარი პლატფორმა გაქვთ, კატაპულტი ასე ქვია. მეტი მოგვიყევით ამ მიმართულებით. სილიკონ ველიზე იმით ვართ გამორჩეულები, რომ კატაპულტი გლობალური პლატფორმაა. თვითონ სილიკონის ველიზე ინვესტირებას პრაქტიკულად არ ვახდენთ. აქცენტს ვაკეთებთ მცირე ეკოსისტემებზე, რომელთაც სათანადო ყურადღება არ ექცევათ. სადაც არ მიდის დიდი ვენჩურული კაპიტალი, მცირე ფონდები ან ენჯელ ინვესტორები და სადაც შესაძლოა ეკოსისტემა ჯერ საერთოდ არ იყოს განვითარებული. საქართველო ძალიან ერგება ამ დეფინიციას. დიახ, ჩვენ ვაბანდებთ იქ, სადაც ვთვლით, რომ ძლიერი ნიჭიერი ხალხია და დიდია იმის პოტენციალი, რომ ამ ეკოსისტემებმა წარმატებული კომპანიები დაბადონ. ჩემი მიზანია ასეთი ბაზრები აღმოვაჩინო, ასეთი ადამიანები აღმოვაჩინო. ზუსტად იმიტომ, რომ ჩვენ სილიკონ ველიზე ვართ ბაზირებული, შეგვიძლია ხიდის როლი შევასრულოთ და იქაური ინვესტორები აქაურ კომპანიებთან დავაკავშიროთ. რამდენად არის ამ სფეროში შესაძლებელი სხვის შეცდომებზე სწავლა და ამით გარღვევის მოხდენა? ამას იმ პროგრამების ჭრილშიც გეკითხებით, რომელთაც სტარტაპერები გამოცდილების გაზიარებისთვის იგივე დაუშვათ სილიკონ ველიზე მიჰყავთ. ამას ყველა აკეთებს, ეს რაიმე განსაკუთრებული მიდგომა არ არის, თუმცა მხოლოდ ეს საკმარისი არ არის. თანამშრომლობა უნდა შედგეს, ურთიერთობები უნდა აეწყოს. ჩემი ინდუსტრია ძალიან არის დამოკიდებული ურთიერთობებზე. ვენჩურულ ინვესტორებს ძალიან გვიყვარს ერთმანეთთან მუშაობა, ძალიან ვითვალისწინებთ ერთმანეთის აზრს და გამოცდილებას. ჩვენ ვაშენებთ ნდობას, ამდენად ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა, რაც სტარტაპერს პატარა საქართველოსთან შეიძლება შეექმნას არის ის, რომ თუ აქ არიან ინვესტორები, ისინი არ იცნობენ ინვესტორებს სილიკონ ველიზე. და პირიქით, ამიტომ როცა კომპანიები საქართველოსთან სილიკონ ველიზე კარის შესაღებად მოდიან, მათ არ ხვდებათ ინვესტორები, რომლებიც მათ იცნობენ და შესაბამისად შესაძლოა შეხვედრაზე არც დათანხმდნენ, რადგან საერთო კავშირი არ იკვეთება, ინვესტორი ვერანაირად ვერ გადაამოწმებს ამ კომპანიას და ვერ შეიქმნის წარმოდგენას, უნდა ენდოს თუ არა. რადგან ჩვენ უკვე წლებია სილიკონ ველიზე ვსაქმიანობთ, ჩვენ ეს ურთიერთობები კარგად გვაქვს ჩამოყალიბებული და თუ ვთქვათ, ჩვენ დავაბანდებთ ფულს თბილისში კომპანიაში. ეს ავტომატურად ეხმარება მას გაიღოს სილიკონ ველის კარიც. იმიტომ რომ ისინი ჩვენ გვიცნობენ ამ შემთხვევაში, ჩვენ ვართ იმის სოციალური დასტური, რომ კომპანიას აქვს პოტენციალი და ღირს მისთვის კარის გაღება. რა დასკვნა გამოგაქვთ თქვენ ამ ეტაპზე? აქვს თუ არა საქართველოს ამ კუთხით განვითარების პოტენციალი? აუცილებლად სხვანაირად აქ არც ვიქნებოდი. საქართველოს ბევრი აქტივი აქვს, რაც აუცილებლად უნდა გამოიყენოს სილამაზე, კარგი ამინდი, ცხოვრების დაბალი ხარჯი. ინგლისური ენის ცოდნა ამდენად საკმაოდ ბევრი მიზეზია, რომ ეს ქვეყანა გახდეს ძალიან აქტიური ტექნოლოგიური ეკოსისტემა. თუ თავად მოინდომებს. დღეს საუკეთესო დროა, რადგან ტექნოლოგიები იძლევა იმის საშუალებას, რომ კომპანიები არ შეიზღუდონ. გეოგრაფია დაძლეულია 20 წლის წინ თუ დომინანტი გინდოდა ყოფილიყავი ჩემს ინდუსტრიაში, მართლა ფიზიკურად სილიკონ ველიზე უნდა მომხვდარიყავი, რადგან მთელი ფული იქ იყო. დღეს ასე აღარ არის, შეგიძლია სადაც გინდა იქ იყო და დომინანტის როლი მაინც მოირგო. მეტიც ვიტყვი, რომ დღეს სილიკონ ველი იმდენად ძვირია, რომ ალბათ ჯობია იქ საერთოდ არ იყო, ამდენად საქართველოს ბაზარზე ყოფნა ბევრად მომგებიანია, რადგან ხარჯები გაცილებით უფრო დაბალია, რაც დაბანდებულ კაპიტალს მეტის მოტანა შეუძლია. გამოდის შეგიძლია დარჩე საქართველოში, მაგრამ იყო გლობალური მოთამაშე. დიახ, Facebook-ი, Google-ი, Dropbox-ი. ამ კომპანიებზე არ ვფიქრობთ, როგორც სან-ფრანცისკოს ბიზნესი ან ნიუ-იორკის ბიზნესი. გლობალურად აზროვნება აქ გადამწყვეტი. პატარა ქვეყნებში სტარტაპერები უფრო თავშეკავებულები არიან, რადგან ჰგონიათ, რომ ბაზრის სიმცირე ავტომატურად მათ წინააღმდეგ მუშაობს. ამერიკელების ყველაზე მთავარი თვისება ის არის, რომ ძალიან ფართოდ ვიყურებით.
ჩემნაირ ინვესტორს სურს საქმე ისეთ კომპანიასთან დაიჭიროს, ვისაც მიაჩნია, რომ სიმაღლეებს მიაღწევს, საუკეთესო შედეგს დადებს. ვისაც დიდი ამბიცია აქვს, რადგან თუ მიზნები ძალიან მცირეა, გლობალური ვერ გახდები, ეს მენტალობაა შესაძლებელი ან ჩამოსაყალიბებელი. მარვინ ლაოს 10.5 წელი აქვს გატარებული Yahoo-ში სხვადასხვა თანამდებობებზე, ასევე ვენჩურული კაპიტალის ფონდის 500 სტარტაპსის პარტნიორი იყო და მართავდა სან-ფრანცისკოში ბაზირებული აქსელერატორის პროგრამას. მისი ინტერესის სფეროებია ციფრული მედია, მობილური და მარკეტინგული ტექნოლოგიები, ელექტრონული ჯანდაცვა, ფინტეკები. 6 წლის განმავლობაში ინვესტირებული აქვს 414-ზე მეტ განვითარების ადრეულ ეტაპზე მყოფ კომპანიაში. მოკლე მიმოხილვაში ასე გახასიათებენ ციფრული რევოლუციის დიდი ხნის დამკვირვებელი მონაწილე და მხარდამჭერი ხართ. კი, ნამდვილად უცნაური დახასიათებაა. მაგრამ სან-ფრანცისკოში 21 წელია რაც ვარ და ბუნებრივად მომიწია მონაწილე ყოფილიყავი ამ პროცესების. ამ გამოცდილებამ ჩემი ცხოვრება შეცვალა და იმედი მაქვს უკეთესობისკენ. ფიქრობ იღბლიანი ვარ, რომ ისეთი გამოცდილება დამიგროვდა, როგორც დღეს მაქვს. რა გინდათ რომ დღეს თქვენგან წაიგოს აუდიტორიამ საფიქრალად? ბევრია ასეთი გზავნილი. პირადად ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ სტარტაპი იქნება ეს თუ ჩვეულებრივი სხვა საქმე, ადამიანი მიხვდეს სინამდვილეში რისკეთება უნდა. თავარია აღმოაჩინო რაღაც მიზანი, პრობლემა და შემდეგ შეეცადო, რომ შენი საქმიანობით დადებითი გავლენა მოახდინო და მიაღწიო ამ მიზანს, გადაჭრა ეს პრობლემა. შედეგი მიიღო. ეს შეიძლება გააკეთო როგორც მეცნიერმა, როგორც საჯარო მოხელემ და რა თქმა უნდა, როგორც სტარტაპერმა. სტარტაპი ამ მხრივ უნიკალურია, რადგან თუ ამუშავდება, მისი გავლენა გაცილებით უფრო დიდია და გაცილებით მეორე მხრივ რომ შევხედოთ ტერმინოლოგიაც კი იცვლება. თუ ადრე მხოლოდ ანტრეპრენერი იყო სიტყვა, ახლა ინტრაპრენერიც გამოჩნდა. ვინც შეიძლება ბიზნესში საერთოდ არ არის, მაგრამ სადაც არის, იქ ბიზნეს აზროვნებით მუშაობს. მე ვფიქრობ, რომ ეს მხოლოდ სიტყვებია, არ აქვს მნიშვნელობა ვის რას დავარქმევთ. ვფიქრობ, ნებისმიერ ჩვენგანს იმისთვის, რომ გადარჩეს ბაზარზე მოთხოვნადი იყოს, კონკურენტული უპირატესობები უკეთ წარმოაჩინოს და გამოიყენოს, თავისი აზროვნებით ანტრეპრენერი უნდა იყოს. ეს ნიშნავს, რომ ინიციატივა გამოავლინოს, დამოუკიდებლად მოახდინოს პრობლემების იდენტიფიცირება და მათი გადაჭრა და არ დაელოდოს მითითებას. ვფიქრობ, 21 საუკუნეში ეს თვითგადარჩენის ინსტინქტია. რა უნდა იყოს სტარტაპერისთვის ამოსავალი, რაზე უნდა შეძლოს ფოკუსირება იმისთვის, რომ წარმატებას მართლა მიაღწიოს. თავარი შეცდომა, რასაც ჩემი გამოცდილებით სტარტაპერები უშვებენ, მაინც ის არის, რომ ისინი სათანადო დროს არ უთმობენ ბაზრის შესწავლას. ნამდვილად არსებობს თუ არა მოთხოვნა მათ იდეაზე და რამდენად არის შესაძლებელი ამ იდეის კომერციალიზაცია. აქ მე ვგულისხმობ არა მხოლოდ რიცხვების კვლევას, არამედ პოტენციურ მომხმარებელთან უშუალო საუბარს, რასაც თითქმის არავინ აკეთებს. შემდეგ გამოდის, რომ არასწორ დასკვნებს აკეთებენ და ეს ძალიან სახიფათოა. თითქმის არასდროს მქონია ისეთი შემთხვევა, რომ იდეა პირდაპირ გარდაქმნილიყო შედეგად. როგორც წესი, ჯერ კვლევაა საჭირო, შემდეგ ტესტირება, შემდეგ უკავშირის შეგროვება, შემდეგ უკან მობრუნება. და ხელახლაც დადა რომელიღაც ჯერზე უკვე მართლა ის შედეგი იდება, რაც ჩაფიქრებული იყო. რა შთაბეჭდილება გრჩებათ საქართველოზე? არის ის მზად სტარტაპების განვითარებისთვის? ამას იმიტომ გეკითხებით, რომ რასაც სხვა ქვეყნებში ვაკვირდები, სტარტაპებს ხელს უწყობენ კერძო ინვესტორები, იქნება ეს ვენჩურული ფონდები, ენჯელ ინვესტორები, განვითარებული კაპიტალური ბაზრები თუ სხვა. საქართველოში ამ ტიპის ეკოსისტემა გამართული არ არის, რის გამოც სახელმწიფოს უწევს ნაწილობრივ ამ ფუნქციის შეთავსებაც. რამდენად ჯანსაღია თვითონ ეს პროცესი? ასე ვერ ვიტყვით, რომ ეს ცალსახად ცუდი პროცესია. სილიკონ ველიც თავის დროზე სახელმწიფოს დიდი ძალისხმევის შედეგად შეიქმნა. წარმოდგენა, რომ სილიკონ ველი მხოლოდ კერძო ინიციატივების შედეგია, არასწორია. თუმცა სილიკონ ველის სხვა უპირატესობებიც ჰქონდა, იგივე სტენფორდი. ან თუნდაც ისრაელი ადრეულ ეტაპზე ტექნოლოგიის განვითარების მთავარი კაპიტალიზატორი ამ ქვეყანაში ისრაელის სამხედრო სფერო იყო. ამდენად მთავრობის როლი უნდა იყოს განათლების ხარისხის ამაღლება, საკანონმდებლო ჩარჩოს განვითარება და ასე შემდეგ. ყველაფერი, რაც თამაშის წესებს
ადგენს და გარემოს აუმჯობესებს. ფინეთი, ესტონეთი კარგი მაგალითებია. 10-12 წლის წინ ამ ეკოსისტემებისთვის რომ შეგეხედათ დიდი არაფერი იყო. სინგაპურიც ასეთივე მაგალითია. 10 წლის წინ არაფერი იყო, დღეს ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული ეკოსისტემაა. 10-12 years ago, like there wasn't that much stuff there. That's very interesting focus that you are stressing. საინტერესოა რომ ხას უსვამთ საკანონმდებლო ჩარჩოს გამართვას და არა ვთქვათ იგივე სტარტაპების პირდაპირ დაფინანსებას, როგორც სახელმწიფოს როლს ეკოსისტემის განვითარებაში. For example, like funding or giving money to funding money is helpful, but I think that having a regulatory framework is really ფული კარგია, მაგრამ გარკვეული თამაშის წესები კიდევ უკეთესი. ინდოეთს რომ შევხედოთ, ამ ქვეყანაში ყველაფერია იმისთვის, რომ წარმატებულ ეკოსისტემა ჩამოყალიბდეს. მაგრამ არაფერი გამოდის ზუსტად იმიტომ, რომ საკანონმდებლო ჩარჩო არ არსებობს. იგივე შემიძლია ვთქვა გერმანიაზეც, იქაც დიდი ჩამორჩენაა ამ კუთხით. Germany too. Germany is not that great. Yeah, thank you so much. Can we შევაჯამოთ, რა იქნება თქვენი რეკომენდაციები სტარტაპერებისთვის? What could help startups in Georgia? Or anywhere else in the world. I mean, the thing that I tell most founders. საქართველოს ძალიან ახალგაზრდა ეკოსისტემაა და ამასთან პატარა ქვეყანაა. მცირე ზომა როგორც წესი პრობლემა დაღიქმება ხოლმე, მაგრამ ყოველთვის ასე ნამდვილად არ არის. რეალურად დღეს საქართველოს აქვს იმის ფუფუნება, რომ სხვა ქვეყნების მაგალითებზე ისწავლოს, გამოიყენოს დაგროვილი ექსპერტიზა. თუმცა მთავარი მაინც საშინაო დავალების შესრულება, ეს ყოველთვის ყველაზე სასარგებლოა. Thank you so much. Thank you for having me. Thank you. Bill Reihardt 30 წელზე მეტი გამოცდილება აქვს როგორც ინვესტორს, თვითონ ანტრეპრენერს და მენეჯერს. მისი მთავარი ინტერესი განვითარების ადრეულ ეტაპზე მყოფი საინფორმაციო ტექნოლოგიებისა და პროდუქტების განმავითარებელი სამეცნიერო კომპანიებია. 1998 წლიდან ასოცირებულია სტარტაპ აქსელერატორთან გარაჟ, რომელიც ოტავის უნივერსიტეტის ანტრეპრენიორული ჰაბია და იძლევა როგორც კაპიტალზე წვდომის შესაძლებლობას, მენტორობას, ტრენინგებს. განათლება მიღებული აქვს ჰარვარდსა და სტენფორდში. Silicon Valley and exchange. What I've read about you is that you have over 30 years of experience. თქვენზე რაც წავიკითხე, იმის მიხედვით 30 წელზე მეტი გამოცდილება გაქვთ დაგროვილი როგორც ინვესტორს, თავად ანტრეპრენერს და მენეჯერს. შეგიძლიათ გითხრათ ბიზნესის წარმოების კუთხით თუ შეიცვალა ამ ხნის განმავლობაში გამოწვევები და შესაძლებლობები და რა არის მთავარი 21 საუკუნეში? Challenges for entrepreneurs in 21st century. Yes. So I started my career in Silicon Valley as an entrepreneur. რადგან ჯერ კიდევ სტენფორდში სწავლის დროს მოვკიდე ხელი ჩემს პირველ სტარტაპს არ გამიმართლა და მხოლოდ მარცხის შემდეგ გავაწყო ბიზნესი. გეტყვით რომ მიუხედავად იმისა, რომ შეცდომას ბოლომდე ვერ მივესალმებით, Silicon Valley ნამდვილად არის ის ადგილი, სადაც მომავლიდან არ გაგრიყავენ. სხვა შანსებს არ წაგართმევენ იმის გამო, რომ ერთხელ დამარცხდი. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამით იმას ვსწავლობთ, რომ დიდი წარმატების მისაღწევად ბევრჯერ უნდა ეცადო და ეცადო. უნდა იყო ჯიუტი და თანმიმდევრული, ზოგჯერ დაეცემი, მაგრამ ფეხზე აუცილებლად უნდა წამოდგე. უნდა გაიაზრო რა შეგეშალა და შემდეგ ჯერზე რა შეგიძლია გააკეთო სხვანაირად იმისთვის რომ აღარ დაეცე. მეც ვცადე ხელახლა და ჩემი ახალი კომპანია ახლა საჯაროდ ივაჭრება. ასე იმასაც სწავლობ, რომ შენს წარმატებასა და მარცხზე ბევრი შენგან დამოუკიდებელი ფაქტორიც მოქმედებს და სწავლობ, რა უნდა აკონტროლო და ამის ხარჯზე როგორ უნდა მართო გაურკვევლობა. So managing that uncertainty is important. Yeah, but if we come back to Georgia, მაგრამ თუ საქართველოს დავუბრუნდებით, ჩემი დაკვირვებით ორი პარალელური პროცესი იქნება სამართავი. სტარტაპები, რომლებიც ხედავენ განვითარების პოტენციალს და თავად აქვთ ეს პოტენციალი და ეკოსისტემები, რომლებიც საქართველოში განვითარებული არ არის. როგორ უნდა მოიქცეს საქართველო, რომ ძალიან არ ჩამორჩეს დანარჩენი მსოფლიოს ტემპს? As I see it, as a ჩემი შთაბეჭდილებაა, რომ საქართველოს ჭირდება უფრო ძლიერი, ფართო, ღრმა ეკოსისტემის ჩამოყალიბება, ვინც მხარს დაუჭერს ანტრეპრენერებს, ენჯელ ინვესტორები, ვენჩურ კაპიტალისტები, აკადემიური წრეები, უნივერსიტეტები, მთავრობა, საქართველოს დიასპორა, საქართველოში უცხოელი ინვესტორების მოწვევა და მათი ჩართულობა ეკოსისტემაში. საქართველოს ძალიან წინ წაწევდა საერთო მიზნისთვის ბევრი სხვადასხვა მხარის თანამშრომლობა, ბიზნესის წარმოების საუკეთესო პრაქტიკა, კაპიტალი და ინვესტორთა ქსელები, რომლებიც ანტრეპრენერებს საქართველოსთან მთელი მსოფლიოსკენ გაუხსნიდნენ კარს. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ სტარტაპერებმა საქართველოსთან უშუალოდ მოინახულონ Silicon Valley და უშუალოდ გაეცნონ საუკეთესო პრაქტიკას ასეთი პროექტი სულ ცოტა ხნის წინ შედგა საქართველოში.
So the value of having აზროვნების ტიპი საქართველოში და ნებისმიერ ახალგაზრდა ეკოსისტემაში ასეთია. იკეტება საკუთარ საზღვრებში. ავიღოთ მაგალითად ფინეთი. ფინეთში ანტრეპრენერები არ ფიქრობდნენ მსოფლიო ბაზარზე. ისინი ფიქრობდნენ მხოლოდ ფინეთზე. მაგრამ წარმოიდგინეთ, ფინურად მსოფლიოში ფინელების გარდა არავინ ლაპარაკობს, ისევე როგორც ქართულად. ამდენად საკმაოდ საინტერესოა, ვფიქრობ, ამ ანალოგიის შესწავლა, როგორ შეძლო ფინეთმა გლობალურად აზროვნების სწავლა და როგორ უნდა მიაღწიოს საქართველოს მიგივეს. And how does Georgia accomplish the same? You know. Do you have tips for that? Small tips. Well, the big tip, right? უნდა გაჩნდეს მაგალითები, ისეთი კომპანიების წარმატების მაგალითები, რომლებსაც ფესვები საქართველოში აქვთ, მაგრამ გლობალურ მასშტაბზე არიან გასულები. ფინეთისთვის ასეთი მაგალითია Nokia. პრინციპში რომ შევხედოთ, დღეის გადმოსახედით Nokia წარმატების ისტორია სულაც არ არის. უფრო მარცხის ისტორიაა ჯამში თუ შევხედავთ. მაგრამ ის ფაქტია, რომ Nokia ფინეთის ანტრეპრენიორული ისტორიის ნაწილია, რადგან მან ფინეთი შეცვალა. სილიკონის ველის გამოცდილების ადგილზე გაზიარებით გვინდა, რომ სტარტაპერებმა საქართველოსდან ის თავდაჯერება შეიძინონ, რაც მათ ათქმევინებს. მე საქართველოსდან დავიპყრობ მთელ მსოფლიოს. რატომაც არა? I can conquer the world. Why not? Right? Why not? ზუსტად, რატომაც არა. მადლობა თქვენი დროისთვის. Thank you. ფაქტია, სტარტაპერების მხარდაჭერა ჩვენს ქვეყანაში სულ უფრო პოპულარული ხდება. ისიც ფაქტია, რომ ძალიან და სასიცოცხლოდ გვჭირდება გლობალურ ბაზარზე გასვლის ლოკალური წარმატების მაგალითები. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ანალიტიკაში, მე კი დაგიტოვებთ იმ ადამიანებს, რომელთა კერძო ინიციატივაც არის, რომ მაქსიმალურად დაეხმარონ სტარტაპერებს ჩვენს ქვეყანაში. ეს ძალისხმევა, რომელიც აერთიანებს სტარტაპ გრაინდს, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს და სხვა ქართულ უნივერსიტეტებს და ამასთან მათ აკავშირებს სილიკონ ველის გამორჩეულ ინვესტორებთან და ანტრეპრენერებთან. იმედი გვაქვს, იქნება იმის გარანტი, რომ ქვეყანაში გარედან შემოვიდეს ინვესტიციები და საქართველოს გლობალურ სტარტაპ რუქაზე უფრო მკვეთრად მოინიშნოს. ჩვენი მიზანია ახალგაზრდა ანტრეპრენერები საქართველოსდან ისე მოვამზადოთ, რომ მათ ადგილობრივი თუ საერთაშორისო ინვესტორების ყველა კითხვას პასუხი გასცენ. ფოკუსირებული პრეზენტაციები მოვამზადონ და საბოლოო ჯამში ინვესტორს ათქმევინონ. ვაუ, ეს არის ის შემდეგი დიდი იდეა, რომელსაც მე ვაფინანსებ. Wow, that is the next great idea. That is where I want to invest my money. So startup grind is about Startup building grind იმისთვის არის, რომ საქართველოს სტარტაპების ეკოსისტემა დანარჩენ მსოფლიოსთან დავაკავშიროთ. ასეთი შედეგიც გვაქვს. სილიკონ ველიზე განთავსებულმა ერთმა ინვესტორმა დააფუძნა კომპანია იმ სტარტაპერთან ერთად, რომელიც ჩვენი პროგრამის ფარგლებში ყვავდა სან-ფრანცისკოში. ასეთი ტიპის კავშირები ხელს უწყობს ამ სფეროში უკეთესი შედეგების მიღებას და ეკონომიკის უფრო დიდ წარმატებას. Paving the way for knowledge-based economy. ანუ ის ნიშნავს, რომ ამერიკის საელჩო Department of State ეხმარება საქართველოს იმისათვის, რომ ეკონომიკა გადაიყვანოს თანამედროვე ციფრულ სფეროში. სამწუხაროდ საქართველოში უფრო პატარა აზროვნების სინდრომია. ანუ გვეშინია დიდი იდეების. ჩვენ ამის გამკეთებლები არა ვართ, ანუ რას ვაკეთებ, რა მარსი, რის მარსი პატარა პრობლემები გადავწყვეტოთ. აქ არიან მენტორები, აქ არიან ხალხი, რომელსაც ბიზნეს გამოცდილება აქვს, როგორც წესი ბიზნეს გამოცდილება აკლია იდეებს, ჭირდება დახმარება ამ კუთხით და ერთი side effect-ი, ასე ვთქვათ, რაც გამოვა აქედან, რომ იპოვიან გუნდს, ნამდვილ გუნდს. რომ და მე რა იცით რა მოხდება, ხო? შეგვიძლია თლიანი სტარტაპი აიწყოს ამ იდეიდან გამოვიდეს თლიანი სტარტაპი.